მოგესალმებით, 7 ივლისის საქმიან დილას ეთერს ვიწყებთ. პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე დღეს ზემიკის 2019-2020 წლის საქმიანობების შესახებ ანგარიშს წარადგენს. მთავრობაში ჯერ ვერ ამბობენ, როდის აღდგება ევროკავშირთან მიმოსვლა. პრემიერის პრესპიკერის განცხადებით, საქართველო მუშაობს ყველა სახელმწიფოსთან იმისთვის, რომ ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით იყოს შემუშავებული. ქვეყანაში შიდა საავიაციო მიმოსვლა კი უახლოეს დღეებში უკვე უნდა აღდგეს. ცნობილი გახდა გუშინ, რომ ფრენების განრიგიც უკვე შემუშავებულია, რომლითაც ევროპიდან საქართველოს მოქალაქეები დაბრუნებისთვის სპეციალურ რეისებს შეასრულებენ. ამ ფრენებს Wizz და MyWay Airlines-ი უზრუნველყოფენ. მთავრობის გადაწყვეტილებით სპორტ დარბაზები გაიხსნება. ყველაზე ხანგრძლივი მოლაპარაკება რეკომენდაციებთან დაკავშირებით სწორედ სპორტ დარბაზებთან დაკავშირებით იყო. ირაკლი ჩიკოვანი ამბობს, რომ არასრულწლოვანების საკარანტინო ზონებში განთავსებასთან დაკავშირებით ახალი რეკომენდაციები მუშავდება. მთავრობის გადაწყვეტილებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები აბიტურიენტები მათ მიერვე შერჩეულ უმაღლეს სასწავლებლებში ერთიანი ეროვნული გამოცდების გარეშე ჩაირიცხებიან და სახელმწიფო მათი სწავლის საფასურს გრანტის მაქსიმალური ოდენობით დააფინანსებს. პანდემია და ეტაპები, რომელიც კორონასთან თანაცხოვრების რეჟიმში მყოფმა მსოფლიომ და სხვა ქვეყნებთან შედარებით უდავოდ პოზიტიური სტატისტიკის მქონე საქართველომ უნდა გაიაროს. სად ვართ დღეს და რამდენად სწორი ტემპით მიდის ეკონომიკის გახსნის პროცესი წესების დაცვასთან ერთად? სანდრო ურუშაძესთან ჯანდაცვის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტთან ვისაუბრებთ საქმიან დილას ეთერში. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას შეთავაზება აქვს, რა გზავნილია დაზღვეული ტარიფი ინვესტორებისათვის და როგორ მოხდება ამ სისტემის რეგულირება. დეტალურად მარიამ ჩახვაშვილი გალტენტაგარდის უფროსი ანალიტიკოსი ისაუბრებს საქმიან დილას ეთერში. საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით გალტენტაგარდის ოფისიდან საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი დავით ნიშნიანიძეც უნდა შემოგვიერთდეს. სტუდიაში ველით ნინი ერისთავს, აქსის ტაუერსის ბრენდ მენეჯერს და ოთარ მარგველაშვილს, პროექტების მართვის დეპარტამენტის დირექტორს. ტრადიციული მიმოხილვით ეკა ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იქნება 10 საათისთვის ჩვენთან სტუდიაში და მარიამ ადამიანს მომზადებულ თემებს და სტუმრებს გაგაცნობთ გადაცემის მესამე ნაწილში. როგორია ჯავშნების რაოდენობა სასტუმროებში ამ დროისათვის? ქათული ზაკალაშვილი ჰოტსეილჯის დირექტორი შემოგვიერთდება გადაცემის მიწრულს და გაგაცნობთ 30 წლამდელთა სიის კიდევ ერთ წევრს, ქეთევან გეგენავას, MHL Hotel Collection-ის ანალიტიკოსს. საქმიან დილას ეთერს ვიწყებთ. 7 ივლისია, სამშაბათი დღე, საინტერესო ამბები, სტუმრები და თემები გვაქვს მომზადებული ჩვენი მაყურებლებისათვის და მომდევნო 3 საათი ნახევრის განმავლობაში აუცილებლად უნდა დარჩეთ საქმიან დილას მაყურებლებად. ზაფხულის მორიგი ხვათი იქნება, საკმაოდ ცხელი დღე, 7 ივლისი. ყველას მოგესალმებით, მშვიდობიან და ბარაქიან დღეს გისურვებთ. საქმიანი დილა იქოქება TV პირველზე და მთელი BMG-ის გუნდი შემოგთავაზებთ მთელი დღის განმავლობაში ტრადიციულად საინტერესო საქმიან ინფორმაციებს. იქოქება მსოფლიოც და ნელ-ნელა იბრუნებს თავის ფორმას. ძირითადი ტურისტული მდებარეობებიც, სხვათა შორის ძველ სახეს, ფორმას, მათ შორის მომნახველებსაც იბრუნებენ, ცდილობენ კვლავ მიიზიდონ შედარებით გამოკოვიდებული მომნახველები. გუშინ მუშაობა განაახლა ლეგენდარულმა ლუვრმა, რომელმაც საკუთარი დარბაზების 70% სრულად გახსნა დამთვალიერებლებისთვის, თუმცა ვისაც მოესურვება მსოფლიოს ერთ-ერთი გამორჩეული მხატვრული მუზეუმის მონახულება, ცხადია, ისინიც განსაკუთრებული რეჟიმით ისარგებლებენ, მოუწევთ დაჯავშნონ და ზუსტად დათქმულ დროს მივიდნენ ლუვრში და ეს რაღაც იუსტიციის სახლის მსგავსი პროცედურა იქნება. თუ მაგრამ აი პირდაპირ რეკავ რაღაცა შენი დრო იცი, მაგ დროს მიდიხარ და მოინახულებ ამ შემთხვევაში დაახლოებით 70%-ს იმ ნაცნობი დარბაზებისა, რაც იყო. თუ ცხადია ლუვრის ადმინისტრაცია არ შენიშნავს, რომ გარკვეული მომნახულებელთა ნაკადები არ არის, მაშინ შეიძლება ასე ვთქვათ დაჯავშნის გარეშეც შეხვიდეთ. მთავარი ამბავი არის კიდევ ის, რომ ეს ნაკადები ივლის მხოლოდ ერთი მიმართულებით ლუვრში, ანუ მომნახულებლებს არ ექნებათ საშუალება გადაადგილდნენ სხვადასხვა დარბაზებში თავისუფალ რეჟიმში. რაც მათ მისცემთ საშუალებას, რომ არც გადაიკვეთოს ამ შემთხვევაში ეს ნაკადები. წარმოქმნილი შესაძლო ნაკადები დარბაზებში და ხო, რაც მთავარია, შესასვლელი, რომელიც ლურში გამორჩეული იყო, ანუ გვერდითა შესასვლელი, სწრაფი, რომელიც სწრაფ ნაკადს და სწრაფ შესვლას უზრუნველყოფდა, დახურულია და მხოლოდ შუშის პირამიდის ქვეშ შეძლებენ მომნახველები, ასე ვთქვათ, დარეგისტრირებას, დადეზინფიცირებას და იმ არაჩვეულებრივი მოგზაურობის დაწყებას ლეგენდარულ ლურში, რომელმაც შარშან იცით რამდენ მნახველს უმასპინძლა? 9,600,000. აი ეს არის ნაღდი 9,600,000 და არა ვთქვათ ის სტატისტიკა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო და ტურიზმის დეპარტამენტი 24 საათიან გაჩერებაზე გვთავაზობენ საქართველოში, რომელიც შესაძლოა ტრანზიტის ნებისმიერი ასე ვთქვათ მძღოლიც იყოს, თუმცა ამ დათვლას აქვს თავისი საქმიანი არგუმენტები და ლურზე შემიძლია კიდევ ერთი გითხრათ, რომ ჟან-ლუკ მარტინეზი, ესე ქვია ჩემო ბატონო ლურის დირექტორს, რომელიც ჩემი ინფორმაციით მისი ბებიის მამი და უფრო სწორად ქართველი იყო, ლაპიაშვილი იყო გვარად. ხო და აი ამ ჩვენმა სიძემ, რომელმაც მთლად ლური ჩაიბარა, ისიც გვითხრა, რომ აი ამ თითქმის 10 მილიონიანი მომნახულებლებისგან 75% უცხოელები იყვნენო. ძალიან ცოტა ქართველები ამ უცხოელებშიო და დანარჩენები სულ დაახლოებით 20-დან 25%-ამდე ადგილობრივებიო, საფრანგეთის მკვიდრიო. აი ესეთი ამბავია. ლურის დირექტორის ქართველი ნათესავი არ მოგაკლებთ ყურადღებას ბიზნესზე და ეკონომიკაზე, მანამდე ცოტა ხანი მეგამიძელით. წარმოუდგენელია დარჩე მხოლოდ მიმდინარე თუნდაც ექსტრემალურ ამოცანებზე კონცენტრირებული და არ გადახვიდე შედარებით გრძელვადიან დაგეგმვაზე. წერს და მოუწოდებს მთელ მსოფლიოს პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ეკონომისტი ჯოზეფ სტიგლიცი. იგი ნობელიანტიც არის, ვინც არ იცით და თავის საავტორო სვეტში, რომელიც Project სინდიკატისთვის გამოაქვეყნა, კვლავ იმეორებს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ვირუსის გავრცელების შეჩერება, შემდგომ მნიშვნელოვანია დაეხმარო განსაკუთრებულად გაჭირვებულებს და დაზარალებულებს და თავიდან მოხდეს მნიშვნელოვანი კომპანიების გაკოტრებების აცილება. და რა თქმა უნდა შენარჩუნდეს თანამშრომლებთან კომუნიკაცია და კავშირი, ანუ საუბარია კომუნიკაციაზე და კავშირზე დამსაქმებელს და თანამშრომლებს შორის, რაც თავის მხრივ მალევე მოახდენს ეკონომიკის შემოbrunებას და გააქტიურებას. სტიგლიცი მიიჩნევს, რომ ვირუსი გააგრძელებს ყველაფრის შეცვლას, ქცევის მოთხოვნის მოდელების წარმოების და გამოიწვევს ფართო სტრუქტურულ ტრანსფორმაციას, ხოლო ბაზრები და ბიზნესები მარტო და სახელმწიფოს დახმარების გარეშე ვერც ჩაეწერებიან და ვერ შეცვლიან ამ სტრუქტურებს, რადგან აი ესეთი ხატოვანი შედარება მოჰყავს სტიგლიცს. შეუძლებელია სწრაფად და დაუყოვნებლივ ავიაკომპანიების თანამშრომლებისგან შეკრა მაგალითად Zoom-ის ინჟინერთა გუნდიო. ეს სრულიად სხვადასხვა ხალხი, ტომი და წარმომადგენლები არიან პროფესიული წრეებისაო. სტიგლიცი ვარაუდობს, რომ არ ღირს დახმარება ბიზნესებზე და მიმართავს მთავრობებს, რომ მათ და იმ ბიზნესებს, რომელთაც პანდემიამდეც მძიმე ფინანსური თუ სხვა მძიმე ვითარება ქონდა კომპანიებს, ამ კომპანიებს არ უნდა დაეხმარო და ის ძირითადად შედარებით ძველმოდულ რიტეილერებს გულისხმობს და იმავდროულად ის ასევე ამბობს, რომ არ უნდა დაეხმარო კომპანიებს, რომლებიც ისედაც გადატვირთული იყო ვალდებულებებით და ამ ვალებს ვერც ემსახურებოდა. სტიგლის ამერიკული საყოველთაო დახმარების პროგრამა მაინც უფრო შეცდომად მიაჩნია, რადგან აი ვციტირებ, სახელმწიფომ არ უნდა დაიცვას კომპანიები საკუთარი უგუნურებისგან და არასწორი გადაწყვეტილებისგან. ძალიან კარგი სვეტია და გირჩევთ, რომ გაეცნოთ ჯოზეფ სტიგლიცის მორიგ საავტორო სვეტს. არასწორ გადაწყვეტილებებს კიდევ ბევრს ნახავთ, თუმცა ვნახავთ სწორად გაგონილსაც და შესმენილსაც. აი მაგალითად საქართველოს მთავრობის პრესპიკერმა გუშინ თქვა გაცილებით მეტი, ვიდრე მთელმა ეკონომიკურმა გუნდმა ერთად აღებული ტურიზმის თემებზე ბოლო ერთი თვის განმავლობაში. ამაზე სულ მალე დაახლოებით 8 საათისთვის უკვე ამას დეტალურად გვეტყვის ანა. მანამდე კი ჩემგან ერთი ამბავი LinkedIn-მა, ჩემმა გამორჩეულმა საყვარელმა სოციალურმა ქსელმა დაასახელა 10 პროფესია, რომელთაც არ სჭირდება უმაღლესი განათლება. ესენია პროგრამული უზრუნველყოფის დეველოპერი, გაყიდვების წარმომადგენელი, პროექტების მენეჯერი, IT ადმინისტრატორი, მომხმარებელთა მომსახურების სპეციალისტი, ციფრული მარკეტოლოგი, IT სპეციალისტი, მონაცემთა ანალიტიკოსი, ფინანსური ანალიტიკოსი და გრაფიკული დიზაინერი. აი ეს არის ის 10 სპეციალობა, რომელსაც LinkedIn-ზე მიიჩნევს და ამ ყველაფრის მიუხედავად LinkedIn-ი აცხადებს, რომ მაგალითად დიდ ბრიტანეთში შრომის ბაზარი სამჯერ უფრო კონკურენტუნარიანი გახდა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და აღნიშნულმა სოცქცელმა სხვადასხვა პლატფორმაზე განთავსებული სამუშაო ადგილების შესახებ მონაცემების გაანალიზებით გლობალურ ბაზარზე ესეთი ყველაზე მოთხოვნადი სამუშაო პოზიციები გამოავლინა, რომელთაც განათლების შესაბამისი, ანუ უმაღლესი ხარისხი არ სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ რთულად და ნელი ტემპით, მაგრამ პროფესიული განათლება იბრუნებს პოზიციებს და რაც თავარია სახელს, რომელიც 10 წლეულები და მეტი გვარიანად იყო დისკრედიტირებული საქართველოში ჯერ წითელი ხელისუფლების და შემდგომ სრული უპატრონობის ნიადაგზე, შედეგად მივიღეთ, რომ ყოველწლიურად გვყავს მაგალითად იმაზე მეტი იურისტი, ექიმი, ბიზნესმენი თუ ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრები, ვიდრე ინჟინერი, ვეტერინარი, რა ვიცი, ყველაზე პოპულარულად რასაც მაგალითებად ასახელებენ, შემდუღებელი თუ, რა ვიცი, პროგრამული უზრუნველყოფის მართვის სპეციალისტებია. პროფესიული განათლება და დუალურ მოდელთან დაახლოება კიდევ ცალკე გამოწვევაა, რომელიც ენერგიული და დღეს ის გუმხურვალე ადამიანების ხელშია, როგორც კარმასავით თავს დასტრიალებს განათლებას მის ყოველჯერ რეფორმაზე, თუ აქაც ბოლომდე მიაყვანინებენ პროფესიული განათლების მესვეურებს, დღევანდელ გუნდს აქვს ყველანაირი უნარი, რომ დადონ შედეგი. მით უმეტეს პანდემიის ფონზე და რატომ პანდემიის ფონზე და როგორ ეს სხვა დროს უფრო დეტალურად ვისაუბროთ და თუნდაც დავთვალოთ. რატომ არის უფრო სარფიანი იყო მაღალპროფესიონალი, მაგალითად წყალგაყვანილობის სპეციალისტი, ვიდრე რიგითი კლერკი რომელიღაც კომპანიაში. დავთვალოთ და ავწონოთ მნიშვნელობა პროფესიებისა, რომელზეც საბოლოო ჯამში დგას ქვეყანა, ფორმაცია თუ გნებავთ პოლიტიკური რეჟიმები. რეჟიმში ცუდი სიტყვა არც ადრე და არც ეხლა არ მეგულისხმია, მაგრამ ნამდვილად გულისხმობ და საქმიანი დილის ეთერიდან კიდევ ერთხელ ვეგებები მათ, ვინც თავისი პროფესიით უზრუნველყოფენ ჩვენთვის დენის, წყლის, გაზის სერვისების უზრუნველყოფას, სრულად არ იზარებენ და ჩვენთან არიან ნებისმიერი სერვისის წარმომადგენლები ღამის თუ უთენია საათებში და ყველაზე დიდი ავარიების მოხდენისასაც კი არ დაგავიწყდეთ, რომ ამ პრობლემებს გვიგვარებენ აი ეს პროფესიონალები, რიგითები, რომლებიც შრომობენ ლიანდაგებზე, მეტროსა თუ რკინიგზაში, წყალმომარაგებაში, ელექტროსისტემაში, გაზის სისტემაში და მათზეა დამოკიდებული ჩვენი კეთილდღეობის უწყვეტობა და არა ჰალსტუჰიან თუ, რა ვიცი, უჰალსტუჰო ჩინოვნიკებზე, რომლებიც ხელმძღვანელობენ თქვათ ამ პროცესს, ხო და მადლობა მათ, მადლობა რიგითებს, თუმცა დროა ახალი თაობის პროფესიონალები წამოვიდნენ და მე ჩემს მცირედ და მოგზალებულ წვლილს ყოველთვის შევიტან ამ მიმართულების პროფესიული განათლების გაძლიერებაში, რის საშუალებაც არაერთხელ მოუწია განათლების სამინისტროს და მის მესვეურებს, მათ შორის მილენიუმის პროექტსაც და მადლობა კიდევ ერთხელ მის ქართველ ხელმძღვანელს მაგდა მაღრაძეს ამ შესაძლებლობისთვის. საქართველოში კი COVID პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ აი პიკურ მაჩვენებელს მიაღწია. კომუნიკაციის კომისიის სტატისტიკის თანახმად და კომუნიკაციის კომისიაზე ვატყობ ამ კვირაშიც საკმაოდ ბევრი და თბილი საუბარი მოგვიწევს გაგანია სიცხეში. საგანგებო მდგომარეობის პიკური პერიოდი იდგა, მოკლედ მოსახლეობამ 10-დან ნაკლები 15,670 ტერაბაიტი მობილური ინტერნეტი მოიხმარა. ეს წინა წლის პერიოდთან შედარებით ამ ხანაგებო არც მეტი და ნაკლები თითქმის 168%-ით მეტია. მობილური ინტერნეტით მოხმარების ზრდა სოციალური დახმა, დისტანცირებისა და საგანგებო მდგომარეობის მკაცრმა მოთხოვნებმა განაპირობა, რის გამოც მოქალაქეებს შორის კომუნიკაციის მთავარ წყაროდ სწორედ ინტერნეტი იქცა. კომუნიკაციების კომისია სტატისტიკას აქვეყნებს, რომ მობილური ინტერნეტის მოხმარების დის პარალელურად ქვეყანაში ხმოვანი ზარებისა და SMS შეტყობინებების რაოდენობა საგრძნობლად შემცირდა. კერძოდ აპრილში სულ ყოფილა 333,951,351, ამდენი 51 როგორ დაემთხვა უბრალოდ, სატელეფონო საუბარი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 31%-ით ნაკლები, ხოლო SMS-ების რაოდენობა 156 მილიონს აჭარბებდა, რაც ასევე 40%-ით ჩამორჩება წინა წლის მაჩვენებელს. აი ამ ფაქტორების გამო ოპერატორების საცალო შემოსავლებმა აპრილში 34 მილიონი ლარი შეადგინა, ეს 2019 წლის მაჩვენებელს 0.12%-ით ჩამოუვარდება. ესეთი ამბავი არის კომუნიკაციებში. სხვა შორის ასევე გამოიკვეთა 10 საუკეთესო აქციის ფასი, კომპანიების აქციებზეა საუბარი და ეს ათეული საუკეთესოდ მოვაჭრე აქციებისა იძლევა წლის პირველ ნახევარში თითქმის 70%-იან ზრდას. ეს ათეული უკვე გამოკვეთილია და ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ეს ჩამონათვალი, რომელიც წარმოადგენს, ცხადია, ფარმაცევტულ კომპანიებს, აქ ასევე არის საუბარი ინტერნეტ ვაჭრობაზე, ორი საგადამხდელო კომპანია, სოციალური ქსელია, სტრიმინგ სერვისი, გრაფიკული პროცესორის მწარმოებელი და ნუ რაღა თქმა უნდა ილონ მასკის ტესლა, რომელმაც ეს ათეული გახსნა და დამსახურებული ლიდერი არის და პირველ ადგილზეა. მოკლედ, ამ ათეულში მგონი მართლა ყველა სერვისი და პროდუქცია, რომელიც მოთხოვნადი იყო და არის კიდეც პანდემიურ ვითარებაში. ტესლას ასეთი ზრდა ერთგვარად მაინც იწვევს გარკვეულ კითხვებს ექსპერტებს შორის, თუმცა სრულიად ყველა თანხმდება, რომ ფასი ნამდვილად არ არის სპეკულაციური და ბევრ ფაქტორებს შორის უმთავრესი მაინც ფალკონის ღია კოსმოსურ სივრცეში გაშვება არის და კერძო სექტორის უკვე ბიზნესის, ანუ ასე კერძო სექტორი, ბიზნესის გაკოსმოსება. ტესლამ როგორც კომპანიამ ორნახევარჯერ მოიმატა, ორნახევარჯერ გაიზარდა წელს, რაც გამყარებული იყო იანვრის და აპრილის კარგი შედეგებით, რამაც მხოლოდ გააძლიერა ინვესტორების ოპტიმიზმი და ნდობა ამ კომპანიის მიმართ. მეორე ადგილზე ჩინური ინტერნეტ რიტეილერი JD.com-ია უკაცრავად. აქაც მარტის და მაისის საჯარო მონაცემებზე დამატებით ან ძველი მიმართება გაამყარეს ინვესტორების მხრიდან კომპანიის მიმართ და ჯამში კომპანიის აქციების ფასმა თითქმის 71%-იანი მატება მისცა. მესამე არის Square. ეს არის სხვათა შორის კომპანია, რომელიც ამზადებს სპეციალურ ონლაინ სისტემებს ელექტრონული გადახდებისთვის. ამის სოფტებს, პროგრამებს და აი ყველაფერს, რაც ელექტრონულ გადარიცხვებს და გადახდებს ეხება. ცხადია, კარანტინმა სუპერ გაზარდა ამ ტიპის კომპანიის პროდუქტებზე მოთხოვნა, შედეგით სახეზეა Square-ის აქციები 68%-ამდე არის გაზრდილი და ათეული კი გამოიყურება, როგორც შეგახსენეთ, ამ წლის თვის ლიდერები არიან აქციებზე ფასის ზრდის მიმართულებით ის კომპანიები, რომელთა ნახვა თქვენ უკვე შეგეძლებათ Forbes.gz-ზე. აი იქ ნახავთ ამას ყველაფერს. სწორად გამოჩნდა ახალგაზრდა კაცი, რომელიც ჩვენი თანაწამყვანია. მეც გვეტყვის დღეს ამაზე ყველაფერზე დავით ნიშნიანიძე. იგი გალდენ ტაგარტის სათაო ოფისიდან ჩაგვერთვება სიახლეებით და მათ შორის გასული კვირის დეტალური შეჯამებით და ველოდებით დავით დაახლოებით საათ 9:30-ში. პანდემიურ ვითარებაში კი პირველი მსხვილი ინვესტიცია, მადლობა დავითს, განახორციელა, ეხა მისი წყალი გადმოსხმოდეს ყველას, განახორციელა ვორენ ბაფეტმა და მისმა Berkshire Hathaway-მ, მათ ამერიკულ ენერგოკომპანია Dominion Energy-ს აქტივები 4 მილიარდ დოლარად შეიძინეს. ნუ პრინციპში ჯერჯერობით განზრახვა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ვიცი უკვე ეს ამბავი გადაწყვეტილია. ეს ნიშნავს, რომ Berkshire Hathaway ყიდულობს დაახლოებით 12390 კილომეტრის სიგრძის ბუნებრივი აირის ტრანსპორტირების ხაზებს და საუბარია თითქმის 26 მილიარდ კუბური მეტრის მოცულობის გაზის მარაგზე. უფრო კონკრეტულად გარიგების შედეგად ბაფეტის კონგლომერატი შეისყიდის Dominion Energy Transmission-ის და Questar-ის მილსადენს, ასევე საუბარია Carolina Gas-ის Transmission-ზე და 50%-ს შეიძენს ყველა ამ კომპანიაში და ასევე მერილენდში მდებარე თხევადი ბუნებრივი აირის ობიექტის Cove Point-ის 25%-ს. თავად ამ ძირითად კომპანიებში ინარჩუნებს Dominion-ი 50%-ს, დანარჩენში კი 25%-ს უკვე Brookfield, უმსხვილესი Brookfield Asset Management-ი გააკეთებს თავის საკუთრებას. ძალიან ამაყია Warren Buffett-ი, რომ ბუნებრივი აირის ესეთი დიდი აქტივების პორტფოლიო შევმატეთ ჩვენს უკვე ისედაც ძლიერ ენერგო ბიზნესსო. ესეთი განცხადება გაავრცელა გუშინ ლეგენდარულმა ინვესტორმა და ბაფეტის კონგლომერატი Berkshire Hathaway ენერგომიმართულების ბიზნესის Berkshire Hathaway Energy-ს 91%-ს აკონტროლებს, რომელშიც შედის Mid-American Energy, NV Energy, Pacific Corp-ის ენერგოობიექტები, გასადენები, ქარის ენერგიის აქტივები და ელექტროენერგიის სხვა ბიზნესები, სხვა შორის მათ შორის კანადასა და დიდ ბრიტანეთში და ამაზე ამ მიმართულებაზე 2019 წელს Berkshire-ის საოპერაციო სარგებლის 12% მოდიოდა. ოღონდ ეს 12% თუ იცით რამდენია? 24 მილიარდზეა საუბარი, არც მეტი და ნაკლები, აი ესე. ბაფეტის ნაირი მსგავსი მთლად მასშტაბის არ გამოდის და მეორე არც ვიცი ისეთი მსხვილი და ამდენად მრავალპროფილური საერთო გაერთიანების წარმომადგენლობა რო იყოს, მაგრამ მე პატარა სიახლე მაქვს. ძალიან ბევრი აკლია ბაფეტამდე, თავის მხრივ ბიზნეს მედიისათვის მაინც საინტერესო გარიგება იყო და ამიტომ ყურადღება არც ამას მოვაკიდეთ. კიმ კარდაშიანმა თავისი კოსმეტიკის მწარმოებელი კომპანია KKW Beauty-ს 20% კონგლომერატ Coty-ს 200 მილიონ დოლარად მიყიდა და Business Insider-მა დაწერა, რომ ეს კომპანიები პროდუქციის გლობალურ გავრცელებაზე იქნებიან ერთობლივად ორიენტირებული. ერთად ფოკუსირებულები ვიქნებით სილამაზის პროდუქტების ახალი საშუალებების შექმნაზე და უკვე არსებული ხაზების უფრო გლობალურ გავრცელებაზე, წერია განცხადებაში. 20%-იანი წილის გაყიდვის შემდეგ კარდაშიანი მაინც კომპანიის მთავარ მფლობელად რჩება, რადგან მას 72%-იანი წილი აქვს, აი 8% კი უკვე მის დედას ეკუთვნის. გამოცემა სხვათა შორის აღნიშნავს, რომ ეს კარდაშიანების და ჯენერების ოჯახის მეორე თანამშრომლობაა Coty-სთან. იქვე უნდა შეგახსენოთ, რომ გასულ წელს კაილი ჯენერმა კარი კოსმეტიქსის 51%-იანი წილიც ამავე კომპანიას 600 მილიონ დოლარად მიყიდა. მოკლედ, პანდემიაში ბევრი კომპანიის გაკოტრებაზე ვისაუბრეთ. კარდაშიანების წინაშეც დგას ძალიან ბევრი პრობლემა, მათ შორის გამოჩნდა ზოგ შემთხვევაში ტყუილებთან დაკავშირებული განაცხადები, რომელიც სხვადასხვა სიაში მოხვედრისთვის თუ სხვა ბევრი მიზეზით იყო გაკეთებული, თუმცა ზოგიერთმა კომპანიამ მაინც მოახერხა და იხეირა. მაგალითად, Uber Technologies საკვებები წოდების სერვისს ამერიკული Postmates იყიდულობს და Bloomberg-ი წერს, რომ შეთანხმება ამასთან დაკავშირებით შედგა, შესყიდვის ღირებულება კი 2 მილიარდ 650 მილიონ დოლარს შეადგენს. გამოცემა იქვე აღნიშნავს, რომ Uber-ის დირექტორთა საბჭომ დაამტკიცა ის და შესაძლოა ოფიციალურად უახლოეს დღეებშიც უკვე გამოცხადეს. გავრცელებული ინფორმაციით კი გაერთიანებულ ბიზნესს Uber Eats-ის მოქმედი აღმასრულებელი დირექტორი პიერ დიმიტრი გორკოტი უხელმძღვანელებს და ამ მიმართულებითაც უფრო მეტად იქნება კომპანია გააქტიურებული. პიერ დიმიტრი გორკოტი. ხო, მსხვილი ბრენდების ღირებულებაში ბოლო კვირეებში კორექცია მხოლოდ კოვიდის გავლენით ცხადი არ დაფიქსირებულა. Facebook-ის წინააღმდეგ დაწყებული კამპანია, რომელიც კომპანიის შემოსავლებს გარდა მისი აქციების ღირებულების კლებისა, ეს ზარალის მხოლოდ ერთი მაგალითია. ამის მიუხედავად, მარკ ცაკერბერგის შექმნილი ბრენდი ყველაზე ძვირად ღირებულთა ჩამონათვალში არე პოზიციებით არის წარმოდგენილი, არინერვიულოდ ზედმეტად Facebook-ის კაპიტალიზაციაზეც, მათ შორის ბრენდ Z-ის 2020 წლის მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული მიმდინარე რეიტინგი მინდა გაგაცნოთ და ვიდრე პირველ ათეულს ჩავეკითხავთ, გეტყვით, რომ 2020 წლის რეიტინგის ასეულში ასევე TikTok-ი მოხვდა, რომელმაც 79 ადგილი დაიკავა და გაუსწრო ისეთ ბრენდებს, როგორიც არის KFC, Uber-ი და Adidas-ი. თუმცა მას უკვე სერიოზული პრობლემები აქვს ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ინდოეთშიც კი აკრძალეს, მგონი. არა, TikTok-ი ინდოეთში არ არის აკრძალული. მოკლედ, ამაზე ცალკე. მსოფლიოში ძვირად ღირებული ბრენდების რეიტინგში პირველ სამ ადგილს კვლავ Amazon-ი, Apple-ი და Microsoft-ი იკავებს და ბრენდ Z-ის მიხედვით 100 ყველაზე ძვირად ღირებული ბრენდის ღირებულებამ ჯამში 5 ტრილიონი დოლარი შეადგინა და ასევე ბრენდების ღირებულება ჯამურად 277 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი და ცხადია გაზრდილი გასული წლის პერიოდთან შედარებით. ბრენდ Z-ის მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული ტოპ-ათეული აი ასე გამოიყურება. ეს არის Amazon-ი, რომელიც თითქმის 416 მილიარდ დოლარად არის შეფასებული, Apple-ი 352 მილიარდ 200 მილიონი, Microsoft-ი 326 მილიარდი, Google-ი 323 მილიარდი, Visa ბრენდის ღირებულება 186 მილიარდად არის შეფასებული, Alibaba 152-ად, Tencent-ი 150 მილიარდი, Facebook-ი 147, McDonald's-ი 129 მილიარდი და Mastercard-ი 108 მილიარდი დოლარი. სჩემტა არის 100 მილიონი. Visa-ც და Mastercard-ც ორივე ხვდებიან პირველ ათეულში, თუმცა გუშინ ყვებოდით, რომ ზუსტად ევროპული ბაზრის მცდელობა არის გააქტიურებული, რომ Mastercard-ი და Visa-ს დომინაცია დაასრულონ და ამისთვის 2 წელიწადში ევროზონაში გადახდეს ერთიანი სისტემა European Payments Initiative-ის ამოქმედება იგეგმება. ამ ახალი გადახდის სისტემის მომზადების შესახებ საფრანგეთის, გერმანიის, ბელგიის, ესპანეთის და ნიდერლანდების წამყვანმა 16 ბანკმა იმუშავა და განცხადებაც გააკეთეს. ამ პროექტის ინიციატორები ამბობენ, რომ გადახდის ახალი სისტემით European Payments Initiative-ის ყველა ტიპის ტრანზაქციის განხორციელება იქნება შესაძლებელი და შეეცდებიან სწორედ რომ ამერიკული კომპანიები დაჯაბნონ. ასევე საერთაშორისო გადარიცხობის საკუთარ თავზე აღებაც სურთ. მოკლედ, ასეთი ამბები აქვთ ევროპაში. ისე ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი საბანკო სისტემა როგორ და რა ფორმით შეიძლება რომ უკვე ამ ევროპულ სისტემას გადაეწყო და დარწმუნებულია რომ ტემპის და სიახლეების შეთავაზების პრობლემა პრინციპში არც უნდა დადგეს. გამოცდილება მშვენიერ პრაქტიკას აჩვენებს, რომ არც ჩვენ გამოვაკლდებით ხოლმე არანაირ ინოვაციას და ფაქტია მომდევნო 2 წელშიც და მერეც ბევრი გვექნება მათზე და სიახლეებზე მოსაყოლი. დღეისთვის კი შეზღუდვების მოხსნის ახალ ეტაპზე გვაქვს ამბები თქვენთვის გამზადებული, რომელზეც რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. იქამდე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. დღეს ყურადღების ცენტრში ყვავილების ბიზნესია. კორონავირუსის კვალის დატყობაზე არც ამ შემთხვევაში იყო დანდობა და როგორც თბილისის მასშტაბით ყვავილების რეალიზატორები ამბობენ, დატვირთულობა ფაქტობრივად განახევრებულია. ეს კი იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში ამ დრომდე არ არის დაშვებული მასობრივი ღონისძიებები, რომელიც მათი შემოსავლის 50%-ს ავსებდა. რა ხდება ბაზარზე? როგორია რეალიზატორთა მდგომარეობა და რას ამბობს ბიზნესი? ანუკა ჯოხაძის მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. რადგან ყველაფერი იყო დაკეტილი, მოთხოვნა ონლაინ მომსახურებაზე იყო გაზრდილი, მაგრამ პრობლემა იყო ის, რომ ამ პერიოდისთვის ყვავილის მოწოდება აღარ ხდებოდა ჩვენამდე. ან ჩაიკეტა ტერიტორია, ესე ვთქვათ, გზები და შიდა ბაზარს, რასაც მოეწოდება ადგილობრივი ყვავილი არ იყო ფიზიკურად ვერ შემოდიოდა, ნუ იმპორტი ამ ეტაპზეც, ასე ვთქვათ, ცოტა გაჭირვებით არის და მხოლოდ რაღაც გარკვეული ქვეყნების ყვავილი შემოდის. ყველაზე დიდი თვე, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ქორწილებისთვის მოთხოვნადი პერიოდი, ეს არის ივნისის თვე, ან 2 თვე არის, აი, ასე ვთქვათ, ბუმი რაზეც არის, ეს არის ივნისის თვე მარხვის დაწყებამდე და ეს არის სექტემბრის თვე. ივნისის თვე მთლიანად ჩავარდა რეალურად. ჩვენ გარკვეულ, ასე ვთქვათ, ქორწილები, უცხოური ქორწილები გადავჯავშნეთ სექტემბრის თვეზე და უკვე აი ამ თვეს, ანუ ივნისის თვე გვაქვს მინუსში, ესე ვთქვათ. გარდა ამისა, ჩვენ ქორწილი ვინც გაგვიუქმა, დავაბრუნეთ ბ, ანუ პრობლემა არ შეგვექმნია ამებთან დაკავშირებით და შესაბამისად ესეც ჩვენთვის საკმაოდ დიდი დარტყმა იყო. ქონდა იჯარები, ანუ ფართები, ესე ვთქვათ, სადაც ვინახავთ ინვენტარს, საოფისე ფართები, ამათ დაკეტვა მოგვიწია. ცუდი მდგომარეობა იყო, ბევრი ზარალი მივიღეთ, იმიტომ რომ მოუდონელად დავიკეტეთ, აგვაფორი აქ ეს რო იყო, აგვაყრენეს, ეს ყვავილი გადავყარეთ, ვერაფერი გამოვიყენეთ. არავის შეღავათი არ გაგვიკეთა იმის თაობაზე, რომ ის მაინც ამოგვეყიდა იმის საშუალება, რომ მაინც მოეცათ, შემციდა კი, თითქმის განახევდა. ძალიან შემციდა, ძალიან ხალხს გაჭირვება აქვს უჭის ყვავილი, ვის რა თუნდა. ქორწილებზეც მუშაობდით, შეკვეთებზე, დარბაზებზე, მაგრამ ეს ყველაფერი აღარ აგვაქვს. ჩვენც რაღაც გარკვეულ მომენტში გაჩერებულები ვიყავით და ფიზიკურად ვერ მუშაობდით. რა თქმა უნდა, ამ პერიოდმა იმოქმედა ძალიან, იმიტომ რომ რაღაცები, ანუ აი ხა ამდენი ყვავილი რო გვაქვს ადგილზე და უცებ იხურება მაღაზია და უნდა გადავყაროთ, რა თქმა უნდა, ეს ვალში მიდის. ზოგადად დიდი ზარალია, იმიტომ რომ ძალიან მინუსში არ მივდივარ ამ წუთას, მაგრამ ის რომ რაღაცა სასარგებლო იყოს, ცოტა ნაკლებად ხდება ეს. ანუ ვართ ყოველდღიურობად, ანუ გაგვაქვს ეს მომენტი, რომ იქნებ უკეთეს სიტუაციას დავხვდეთ, ზოგადად რომ დავხვდეთ და არ დავიხუროთ. ადგილობრივი ბაზარი არის, ასე ვთქვათ, ცოტა მოყოჩაღებულ მდგომარეობაში, ანუ მაქსიმალურად ცდილობენ, თუნდაც ის, რასაც შარშან ამ სეზონზე, როდესაც იმპორტული ყვავილი უფრო, ასე ვთქვათ, ძლიერდებოდა ხოლმე, ანუ მოთხოვნა რაც არ იყო დიდი, ადგილობრივი ბაზრის ყვავილი მაინც ცდილობდა, რომ ნაკლები მიწოდება ქონოდა და არ წვალობდა, ესე ვთქვათ, დიდი ყვავილის, ასე ვთქვათ, მოყვანით. ეხა უკვე აქვთ, ანუ საკმაოდ დიდი არ გაზრდილა ფასები. პატარა მინდვრის ბალახიც კი გაძვირებულია, იმიტომ რომ შემოტანა ნაკლები არის, არ შემოდის ყვავილი და ისედაც მამ ვირუსმა ისე იმდენად შეაშინა ეს გლეხიც, რაც იმას მოყავდა, ისიც აღარ მოიყვანა, რისთვისო ბაზარში ვერ წავიღებ, ვერ გავყიდი, ვერ დავამუშავებო და გაორმაგდა ყველაფრის ფასი და ყვავილის ფასი გაორმაგდა, გაყიდვები შემცირდა და ასე ძალიან ამ შემთხვევაში თანამშრომლებიც შემცირდით. ვერ შემოდიოდა თვითმფრინავები, არ იყო ფრენები და აქედან გამომდინარე დღესაც ჭირს. დღესაც არის შეზღუდული რაოდენობით შემოსვლა ყვავილის და არის კატასტროფულად გაზრდილი ფასი, იმიტომ რომ იქვე არის მოთხოვნა გატანაზე ყვავილის და რაოდენობრივად როგორც ჩანს ამ პანდემიის დროს მათაც გადაყარეს ყვავილები, მოიცილეს და ანუ შესაბამისად ახლა უკვე გაძვირებული აქვს. ის რომ ამოვიღოთ წინა დავალიანება, ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ გაძვირებულ ყვავილს მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იგივე ფასში მივაწოდოთ, რაც იყო შედარებით იაფი, რომ ვიღებდით ამ ყვავილს და შესაბამისად ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. ჩვენთვის ახლა ყველაზე კარგი ვარიანტია ის, რომ დაიშვას ივენთები, ღონისძიებების გაკეთება, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი შემოსავალი, ანუ ზედმეტ, ასე რომ ვთქვათ, ეს თავისთვის არის მაღაზია სიტყვას და ძირითადად მაინც მოგება ჩვენთვის იყო ამ ღონისძიებებიდან. ღონისძიებები არ არის და შესაბამისად ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. იმედი მაქვს, რომ სიტუაცია დასტაბილურდება ამ ვირუსის ფონზე და პანდემიის ფონზე და ისევ რაღაც მსგავსი გადაწყვეტილება არ იქნება საჭირო. მაშინ სექტემბრიდან სავარაუდოდ სექტემბრი-ოქტომბერი უკვე ისევ მსგავს რეჟიმში დავბრუნდებით და მე მგონი კიდევ უფრო დატვირთული, იმიტომ რომ ვინც თავი შეიკავა აქამდე ქორწილების და ღონისძიებების ჩატარებისგან რაღაც იმით უფრო დავიტვირთებით, ჩემი აზრით, არ ვიცი. იმედი ასე იქნება. ერთადერთი გამოსავალი ჩვენ რო გავაგრძელოთ ოპერირება ბაზარზე და ჩვენნაირმა ასე ვთქვათ, არამშრომლობა არის ქორწილი რო დაიშვას. ერთადერთი პრობლემა გვაქვს ეგ ამ ეტაპისთვის. სხვა მხრივ ყვავილებთან დაკავშირებით, როგორც ვისაუბრე, ასე ვთქვათ, როგორც იყო, იგივე დოზით არის მოთხოვნა. თუნდაც მცირე მოცულობით რო გავაგრძელოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში საკმაოდ გაგვიჭირდება, არა, არ ვიცით როგორ მივალთ მომავალ წლამდე. ალბათ ვერ მივალთ. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ და მათი ობიექტების დადგმული სიმძლავრე 5 მეგავატზე მეტი იქნება, მთავრობა მათთვის 10 წლის განმავლობაში, 8 თვე თითო გაყიდულ კილოვატზე 1.5 ცენტრს გასცემს. კუშმან ენდ ვაიკფილდ ჯორჯიას მიერ ჩატარებული ბათუმის რეზიდენტული ბაზრის კვლევის შედეგებით გაყიდვებთან დაკავშირებით პესიმისტური მოლოდინების მიუხედავად ბათუმში უძრავ ქონებაზე ფასის კლება არ არის მოსალოდნელი. 2019 წელს ტექნიკური ინსპექტირება საქართველოში მოქმედმა 1,116,086 ავტომობილმა გაიარა. ინსპექტირება წარმატებით მთლიანი მოცულობის 59.5%-ის შემთხვევაში დადგა. 2145 ავტომობილი კი დახარვეზდა. ავტოპარკი 2019 წელს წლიურად 4 პროცენტული პუნქტით არის გაზრდილი, 62% მსუბუქ ავტომობილებზე მოდის, უმეტესობა კი აქედან 20 წლის და მეტი ასაკის გახლავთ. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით 300 ახალი მიკროავტობუსის შეძენის თაობაზე გამოცხადებული 29,800,000-იანი ტენდერი, რომელიც მეორედ იყო გამოცხადებული, კიდევ ერთხელ შეჩერდა. საქართველოს მოსახლეობის 50%-ს კანალიზაციას წვდომა არ აქვს. ბოლო წლების განმავლობაში რეგიონებში წყალმომარაგების და წყალალინების სისტემების განვითარების შედეგად რეალობა მხოლოდ 5 პროცენტული პუნქტით გაზრდილ აბონენტებს ითვლის. BBC-მ საქართველოს მიერ კორონავირუსის წინააღმდეგ გაწეული სამუშაოს შესახებ სტატია გამოაქვეყნა. როგორ დაეხმარა სამი მუშკეტერი საქართველოს ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. დარწმუნებულია, რომ გუშინ სადმე მაინც გადაწყდებოდით ამ სტატიას ქართულად ან შესაძლოა დედანით, მაგრამ გადაწყვეტე, რომ საქმიანი დილის მაყურებლებს მაინც შევთავაზო პატარა ამონარიტები ამ მასალიდან, რომელშიც საუბარია იმ ღონისძიებაზე, რის საფუძველზეც საქართველო ევროკავშირის იმ 15 არაწევრ ქვეყანას შორის მოხვდა, რომლებიც უსაფრთხოდ მიიჩნევა განსაზღვრა და რომელთაც საზღვრებს უხსნია. ავტორი წერს BBC-ს ამ მასალაში, რომ 3,700,000 ადამიანი ცხოვრობს საქართველოს ტერიტორიაზე და კორონავირუსის 1000-ზე ნაკლები შემთხვევაა დაფიქსირებული, გარდაცვალებათა რაოდენობა კი სამწუხაროდ 15-ია. სტატიაში აღნიშნულია, რომ ამ კავკასიური სახელმწიფოს მიერ პანდემიაზე რეაგირების გამო აქებენ მეცნიერთა ჯგუფს, რომელსაც სამ მუშკეტერსაც უწოდებენ. სამეულში შედიან დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორი ამირან გამყრელიძე, ლუგარის ლაბორატორიის ხელმძღვანელი პაატა იმნაძე და მთავარი ვირუსოლოგი თბილისის შიცის და ინფექციური დაავადებების ცენტრის დირექტორი თენგიზ ცერცვაძე. სტატიაში აღნიშნულია, რომ ლუგარის ცენტრი რუსეთის დეзинფორმაციის მუდმივი სამიზნე ხდება, მაშინ როდესაც დაავადებათა კონტროლის ცენტრის მეცნიერებმა საზოგადოების ფართო პატივისცემა დაიმსახურეს. შედარებისთვის BBC-ს მეზობელი სომხეთი მოჰყავს, მეზობელ სომხეთში, რომელიც თითქმის საქართველოს ზომის არის, კორონავირუსი მძვინვარებს, ყოველდღურად ასობით ახალი შემთხვევა რეგისტრირდება, საერთო რაოდენობა კი 26,000 საჭარბებს, გარდაცვლილთა რიცხვი დაახლოებით 500-ია, წერს გამოცემა. სხვათა შორის BBC ყურადღებას ამახვილებს იმ ზომებზე, რომლებმაც საქართველოს პოზიტიურ შედეგებამდე მიიყვანა და მათ შორის არის სკოლების, უნივერსიტეტების, არააუცილებელი ბიზნეს ობიექტების დროული დახურვა, საგანგებო მდგომარეობის შემოღება, შიდა გადაადგილებაზე შეზღუდვების დაწესება და კომენდანტის საათიც. BBC ასევე წერს, რომ ქვეყნისთვის დიდი ტესტი იყო აღდგომის დღესასწაული. არსებობდა შიში, რომ ღამის საეკლესიო მსახურებას ათასობით ადამიანი დაესწრებოდა, მაგრამ საზოგადოებამ მეცნიერების რჩევა გაითვალისწინა და სახლში დარჩა. იქვე აღნიშნულია, რომ მთავრობა იმედოვნებდა, რომ საერთაშორისო მოგზაურებისათვის საზღვრებს 1 ივლისიდან გახსნიდა. მაგრამ ეს გეგმა გადაიდო, ასე რომ ქვეყნის ტურიზმის სექტორისათვის მიმდინარე წელს პერსპექტივები არასახარბიელოა. ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, ვისთანაც საქართველო მიმოსვლას დაიწყებდა, ეს ისრაელი იყო. უკვე BBC-ს სტატიის მიღმა ჩვენს არქივსაც რომ გადავხედოთ და იმ განცხადებებს, რომელიც მთავრობის მხრიდან კეთდებოდა და აქვე უნდა გითხრათ, რომ სხვათა შორის კორონავირუსების შემთხვევის ზრდის გამო მთავრობამ ისრაელში სავარჯიშო დარბაზების, ბარების, კლუბებისა და საზეიმო დარბაზების დაუყოვნობრივი დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. ისრაელის მინისტრთა კაბინეტმა გუშინ კორონავირუსის გავრცელების შეკავების საკითხზე გამართა სხდომა და სწორედ იქ იყო ეს გადაწყვეტილება საზოგადოებისათვის გაცნობილი. ამ ეტაპზე ისრაელის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პლაჟები იყოს ღია, თუმცა პლაჟებზე სანიტარული ნორმების შესრულების ზედამხედველობა გამკაცრდება. ივნისის დასაწყისიდან ქვეყანაში კორონავირუსის ახალი შემთხვევების მატება ფიქსირდება და ეს საკმაოდ დიდ პრობლემას უქმნის ქვეყანას. ამ რეალობაში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენსკენ დაგვიანებით, მაგრამ ეს ალბათ სუბიექტური შეფასება იქნება, აუზები და ფიტნეს ცენტრები უახლოეს დღეებში უკვე ხელმისაწვდომი იქნება. საკოორდინაციო საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა გუშინ ბექა ფერაძემ გააკეთა განმარტება და ის ამბობს, რომ ის წესები, რომელიც უნდა დაიცვას ბიზნესმა, დეტალურად იქნება მათთვის გაცნობილი, შეთავაზებული და დეტალური გაიდლაინები ასევე გამოქვეყნდება შესაბამის ვებგვერდზე. 6 კვადრატულ მეტრზე მოხდება ერთი ადამიანის დაშვება. ვენტილაციას მიენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. უპირატესობა ენიჭება ბუნებრივ ვენტილაციას. საშქაპეები უნდა იყოს შესაბამისი ტიხრებით გამოყოფილი ერთმანეთისგან, ასევე კარადები უნდა იყოს გამოტოვებული ერთის მეშვეობით თითოეული ადამიანისთვის. პირსახოცები უნდა იყოს ერთჯერადი შეფუთვით და წესდება ლიმიტი ჯგუფური ვარჯიშების განხორციელებისას არა უმეტეს 10 ადამიანით მოხდება პროცედურის წარმართვა. რაც შეეხება აუზებს, ამ შემთხვევაში წყლის ლაბორატორიული კვლევა იქნება კოლიბაქტერიებზე მოთხოვნა და გადახრის შემთხვევაში უკვე მიკრობიოლოგიური კვლევა სრულფასოვანი განხორციელდება თუ რაიმე გადახრა დაფიქსირდება. აუზები და ფიტნეს ცენტრები მუშაობის განახლებას რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ მხოლოდ მას შემდეგ მოახერხებენ, როგორც ეს განთავსების ობიექტების შემთხვევაში მოხდა, როცა თითოეულს ადგილზე შეამოწმებენ და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები გასცემენ რეკომენდაციას, რომ დეტალურად არის ყველა წესი დაცული და შესაძლებელია ამ ობიექტმა იფუნქციონიროს. აი, რაც შეეხება სარესტორნო ბიზნესების შემოწმებას და სასტუმროებს, რომელიც რამდენიმე კვირით ადრე დაიწყო, ბექა ფერაძემ გუშინ თქვა, რომ შემოწმებული 79 კვების ობიექტიდან მოთხოვნები 52-მა დააკმაყოფილა და ნებართვა ფუნქციონირებაზე 736 სასტუმროზეა გაცემული. აქვე მე მოგახსენებთ იმ მონიტორინგის შედეგებს, რომელსაც ასევე იცით რომ ვახორციელებთ. დღის მდგომარეობით შემოწმებული არის 79 კვების ობიექტი, მოთხოვნები დააკმაყოფილა 52-მა, ვერ დააკმაყოფილა 27-მა და შესაბამისად სანქცირების მექანიზმი იქნა გამოყენებული. რაც შეეხება განთავსების სექტორს, ჯამში 1818 ობიექტი არის შემოწმებული, რომელთაგან მოთხოვნები და დადებითი დასკვნა გაცემული არის 736 სასტუმროზე. ბევრად ტრადიციულია შემოწმების ის მიმართულება, რომელზეც ახლა მინდა რომ სტატისტიკას ჩავხედოთ. არაფერი განსაკუთრებული, თუმცა კიდევ ერთხელ მეიქცია ყურადღება განსაკუთრებით ამ პანდემიის დროს ბევრჯერ გაკეთებულმა განცხადებებმა გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით და იმ შეზღუდვებმა, როცა აკრძალვებზე ვსაუბრობთ და რატომღაც მარტივ გამოსავლამდე მივდივართ ხოლმე. თუმცა ის რომ პრობლემა ბევრად მასშტაბურია, ამას ის რიცხვებიც მოწმობს, რომელსაც საქსტატი ანახლებს. საქართველოს საერთო ავტოპარკის სიბერეს კორონას ნამდვილად ვერ დავაბრალებ. თუმცა ფაქტია, რომ უმეტესად ჩვენსკენ მოძველებული ავტომობილები ჭარბობს. უფრო მეტიც გასული საუკუნის რარიტეტული მანქანები ჩვენთან გზებზე აქტიურად გადაადგილდებიან, ოღონდ რა თქმა უნდა, მათზე არ შეიძლება ითქვას, რომ ეს ანტიკვარული ნივთია ან რომელიმე კარგად შენახული სერია თუ მოდელი, რომელიც შესაძლოა შემდეგ აუქციონებზეც კი მოხდეს. აქ მიზეზი სულ სხვა, რატოც ისინი გზებზე გადაადგილდებიან. განახლებულ სტატისტიკას თუ ვნახავთ, ბოლოს ყოველ შემთხვევაში ავტოპარკი 2019 წელს წლიურად 4% პუნქტით არის გაზრდილი. 62% აქედან იყო მსუბუქი ავტომობილები, უმეტესობა 20 და მეტი წლის. თუმცა იმპორტირებულებში 7 და 10 წლის ავტომობილების დომინირება გაიზარდა და 32%-იანი წილით არის ის ბაზარზე წარმოდგენილი. 20-ზე მეტი წლის ასაკის ავტომობილების წილი იმპორტირებულებში არის 1.8%. ანუ ძველ მანქანებს იშვიათად ვყიდულობთ, მაგრამ სამოგეროდ გვაქვს ავტოპარკი, რომელიც ძველდება და გამოცვლა ხშირად გვიჭირს ხოლმე. მანქანების 48%, რაც საქართველოშია, გასულ საუკუნეშია ნაწარმოები. 11-20 წლის ავტომობილების წილი მთლიან ავტოპარკში არის თითქმის 39%. 7-დან 10 წლამდე ავტომობილების წილი 7.3%-ია. 4-დან 6 წლამდე ავტომობილებისა 3.8% და 1-დან 3 წლის ავტომობილების მხოლოდ 1.7%. პირველი იანვრის მდგომარეობით საქართველოში სულ რეგისტრირებული 1 წლამდე ასაკის 6795 სატრანსპორტო საშუალება იყო. ვერ გეტყვით აქედან რამდენი იყო მთავრობის ბალანსზე, რამდენი კერძო საკუთრებაში, მაგრამ საერთო ჯამი ამდენი არის. უმეტესობა ამერიკიდან, გერმანიიდან და იაპონიიდან შემოვიდა საქართველოში. 2019 წელს წინა წელთან შედარებით ჰიბრიდული იმპორტირებული ავტომობილების წილი 30.3% იყო და ეს შემცირებას ნიშნავს. მაშინ როცა ბენზინზე მომუშავე მანქანების 32.4% წილით არის წარმოდგენილი და აქ ზრდა იყო. დიზელზე მომუშავეების წილი კი 27%-იანია. 2019 წელს სხვათა შორის მარჯვენასაჭიანი ავტომობილების იმპორტი 25%-ით არის შემცირებული. ამაზე შეიძლება ჩვენი დასკვნებიც გავაკეთოთ და შეიძლება ითქვას, რომ ამაზე გავლენა იქონია იმ ცვლილებებმა, რაც გამბაჟების წესსა თუ კოეფიციენტებში შევიდა და ასევე ტექინსპექტორების ის სავალდებულო წესების გათვალისწინება არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომლის მიხედვითაც მაგალითად გადატანილსაჭიანი ავტომობილები ტექდათვალიერებას ვერ გაევლიან და ასე შემდეგ. ტექნიკური ინსპექტირების დინამიკას რაც შეეხება, ბარემ ესეც მივაყოლოთ. 2019 წელს 1,136,086 ავტომობილმა გაიარა ტექინსპექტირება. სხვათა შორის ეს ის წელი იყო, როდესაც სავალდებულო იყო ყველა ტიპის ავტომობილისათვის ტექინსპექტირების გავლა და ამ რაოდენობიდან 1,136,086-დან 59.5%-მა დადებითი შეფასება დაიმსახურა. 2155 ავტომობილი კი დახარვეზდა და ინსპექტირების შედეგად გამოვლენილი ხარვეზების გამო საერთო სარგებლობის გზებზე მოძრაობა მათ აეკრძალათ. პირველ ჯერზე ავტომობილების ასეთი რაოდენობა იყო 69% და მეორე ეტაპზე 94% დარჩენილებისა. დახარვეზებული ავტომობილები ასაკობრივი ნიშნით აი ასე ნაწილდება. გზაზე მოძრაობა 20 წელზე მეტი ასაკის 1123 ავტომობილს, 11-დან 20 წლამდე ავტომობილების შემთხვევაში 790 და 7-დან 10 წლის შემთხვევაში 86 ავტომობილს აეკრძალა. დანარჩენი წილი კი არის 7 წელზე ნაკლები ასაკის ავტომობილებზე განსაზღვრული. აქაც სხვათა შორის ტექინსპექტორების წესში განსხვავებული ვითარება მოქმედებს, როდესაც ვთქვათ, ახალი არის ავტომობილი, მას ყოველწლიურად არ სჭირდება, რომ ტექინსპექტირება გაიაროს. თუმცა ტექდათვალიერების გავლის წესის დარღვევისათვის ჯარიმებიც უხვად გამოწერილა შარშან. 2019 წელს 229,584 ჯარიმა გამოიწერა და უმეტესობა 91% ფიზიკურ პირზე მოდიოდა და 9% იურიდიულ პირებზე. როგორც ჩანს, კომპანიები უფრო მეტად ორგანიზებულები იყვნენ. ჯარიმების ყველაზე დიდი წილი თბილისზე მოდის, კერძოდ დედაქალაქში გასულ წელს ტექინსპექტირების წესის დარღვევისათვის 168,000-ზე მეტი ჯარიმა გამოიწერა. აქ რთულია იმის თქმა, რომ მაგალითად დაუმორჩილებელი მძღოლები უფრო მეტნი არიან თუ შემოწმების ხარისხი იყო უფრო მეტად აქტიური, მაგრამ ერთი შეგვიძლია მაყურებელს შევახსენოთ, რომ პანდემიის გამო დროებით შეჩერებული ტექინსპექტირებები და გადავადებების ეტაპი სავარაუდოდ ყველასთვის სულ რაღაც რამდენიმე კვირაში უნდა ამოიწუროს და თუ მაგალითად დავიწყებული გაქვთ, რომ ეს ვალდებულება შესასრულებელი გაქვთ და ავტომობილს ფლობთ, მაშინ აუცილებლად ჩახედეთ თარიღებს, სავარაუდოდ თქვენთვისაც წელს ეს მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება, ისე რომ ჯარიმებს ასდეთ. რაც შეხება ბრენდების და წლების მიხედვით ავტომობილების მიმართ განსაკუთრებულ სიყვარულს, შეგვიძლია გითხრათ, რომ განსაკუთრებით პოპულარული ავტომობილების ზუსტი ჩაშლა არც ისე ადვილია, მაგრამ რიცხვები აჩვენებს, რომ რეგისტრირებულ ავტომობილებში შარშან მაგალითად Toyota ლიდერობდა და 2019 წელს რეგისტრირებული ავტომობილებიდან 40% წილით სწორედ Toyota იყო წარმოდგენილი. მსუბუქ მანქანებზე სხვათა შორის საქართველოს მთლიანი ავტოპარკის 62% მოდის. მაგრამ როგორც გითხარით, აქედან ავტომობილების უდიდესი ნაწილი 20 წელზე მეტის არის. წინა საუკუნემდეც კი ჩავდივართ. 11-დან 20-მდე ავტომობილების წილი კი არც კი 39%-ია. საქართველოში გავრცელებული ყველაზე პოპულარული ბრენდების ჩამონათვალსაც თუ ჩავხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ Toyota თანდათან იკრებს ძალებს მოწონების მხრივ, Mercedes-Benz-ი მაინც ლიდერი არის. 2019 წელს მათი რეგისტრაციის რაოდენობა კიდევ დამატებით 2.2%-ით გაიზარდა. აი ეს არის სტატისტიკა და ის რეალობა, რომელიც თბილისის ქუჩებში ხშირად დისკომფორტს გვიქმნის ხოლმე, მაგრამ ამ დისკომფორტებსაც თავისი მიზეზი აქვს და პრობლემის გადაწყვეტა ზოგჯერ სწორი კომუნიკაციის გარდა მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი მიზეზების გამოკვლევით იყოს დაწყებული. დანარჩენ სიახლეებს რაც შეეხება, ამას უკვე BMG-ის გუნდის დახმარებით შემოგთავაზებთ და აი კომუნიკაციის კომისიის კიდევ ერთი სტატისტიკა იყო განახლებული, რომლის თანახმადაც COVID-19 პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ პიკურ მაჩვენებელს მიაღწია. საქართველოში მოქალაქეთა სამშობლოში დასაბრუნებლად ავიარეისებს უნგრული ავიაკომპანია Wizz Air და ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი შეასრულებენ. ამ რეისებზე ბილეთის ფასი მაქსიმუმ 200 ევრო უნდა იყოს, Georgian Airways-ში კი აცხადებენ, რომ ეს მათთვის გაკოტრების ტოლფასი ხდება. საქართველოში პირველი დრაივინ კინოთეატრი 9 ივლისს ლისის ტბასთან გაიხსნება. გიორგი გახარია გუშინ უნგრეთის საგარეო საქმეთა და ვაჭრობის მინისტრს მასპინძლობდა. ამ შეხვედრაზე მხარეებმა უნგრულ ავიაკომპანიაზე Wizz Air-ზეც ისაუბრეს და მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტეს შეხვედრისას, რომ Wizz Air-ის საქართველოში წარმატებული ოპერირება ხდება. ამასთან ადმინისტრაცია იმასაც აღნიშნავს, რომ უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სწორედ ქვეყანაში არსებულ ხელსაყრელ ბიზნეს გარემოს და უნგრულ კომპანიების სურვილებზე საქართველოში ბიზნესების წარღვებასთან დაკავშირებით დააფიქსირა. დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრის ცენტრალურ დეტალებზე, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციის მხრიდან ღია პასუხები არ მიგვიღია, თუმცა, როგორც ითქვა, Wizz Air-თან დაკავშირებითაც ცხადია იყო საუბარი. უნგრულ კომპანიებს საქართველოში ყოველთვის ჰქონდათ ხელსაყრელი გარემო იმისათვის, რომ ეწარმოებინათ ბიზნესი და რა თქმა უნდა, ამის მაგალითად ასევე იქნა მოყვანილი Wizz Air-ის მაგალითი, რომელიც არის უნგრული ავიაკომპანია. პრემიერ-მინისტრმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა ასევე ისაუბრეს, რომ საქართველოსა და უნგრეთს შორის ტურიზმის თვალსაზრისით არის ძალიან მზარდი დინამიკა და მას შემდეგ, რაც პანდემიის პირობები დამარცხდება, ასევე იქნება შესაძლებელი, რომ ეს დინამიკა განახლდეს და უნგრეთის მხრიდან ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი უნგრეთის მოქალაქე დაინტერესებული იმისათვის, რომ ჩამოვიდეს საქართველოში, თუმცა საგარეო საქმეთა მინისტრმა და პრემიერ-მინისტრმაც ხაზმასწით აღნიშნეს, რომ რაც შეეხება საერთაშორისო მგზავრობის პირობების შემსუბუქებას, ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად, თანმიმდევრულად და ფრთხილად, რათა ამ გადაწყვეტილებებმა არ დააზიანონ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ადრე იქნა მიღებული და რომლებმაც მოგვცა თვალსაჩინო შედეგი და პოზიტიური შედეგი კოვიდის მართვის თვალსაზრისით. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს სხდომის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, მოქალაქეთა სამშობლოში დასაბრუნებლად ავიარეისებს უნგრულ ავიაკომპანია Wizz Air-თან ერთად ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი შეასრულებენ. რეისებზე ბილეთის ფასი მაქსიმუმ 200 ევრო უნდა იყოს. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი, რომელიც COVID-19-ის პირობებში ქვეყანამ სახელმწიფომ განახორციელა და საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე სახელმწიფო, რომელმაც შეძლო თავისი მოქალაქეების რეპატრიაცია და დაბრუნება საკუთარ სამშობლოში, კვლავ განახლდება და ივლისის თვეში უკვე არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ ორი ავიაკომპანია, Wizz Air და MyWay Airlines-ი განახორციელებს სპეციალურ ჩარტერულ რეისებს რამდენიმე მიმართულებით და ეს მიმართულებები და თარიღები არის შემდეგი: 13 ივლისი ვარშავა, 15 ივლისი ბარსელონა, 17 ივლისი რომი, 22 ივლისი პარიზი და 28 ივლისი ათენი. ამ მიმართულებებზე როგორც აქამდე ხაზგასით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მოქალაქეებისათვის მგზავრობის საფასური არ აღემატებოდეს იქნება 2 ევროს. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისათვის კვლავ სავალდებულოა 14 დღიანი კარანტინის გავლა, მას შემდეგ რაც ევროკავშირმა საქართველო 15 უსაფრთხო ქვეყანაში შეიყვანა და გასცა რეკომენდაცია მათთვის საზღვრების გახსნისა, მთავრობა ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან საზღვრების გახსნის თაობაზე ინდივიდუალურად ორმხრივ მოლაპარაკებებს აგრძელებს და ჯერჯერობით კონკრეტული ქვეყანა, ვისთან შეუძლია საქართველოს რომ კომუნიკაცია ჰქონდეს, მიმოსვლის სახით არ ვიცით. საკოორდინაციო საბჭოს განცხადებაში აღნიშნულია, რომ ამჟამად რიგ ქვეყნებთან, რომლებმაც უკვე გამოთქვეს საზღვრის გახსნის მზაობა, დეტალურად თანხმდება ყველა ის პროცედურა, რომელთა გავლაც მოქალაქეებს მგზავრობის შემთხვევაში ორმხრივად მოეთხოვებათ. შიდა ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს განწყვეტილებით უახლოეს დღეებში კი შიდა ავიარეისებიც უნდა აღდგეს. ევროკავშირის მხრიდან 15 ევროში საქართველოს დასახელებას მთავრობაში მადლიერებით ხვდებიან, თუმცა როდი შეიძლება საზღვრები გაიხსნას, კითხვაზე ჯერ პასუხი მაინც არ არსებობს. ირაკლი ჩიკოვანი ამბობს, რომ საქართველო მუშაობს ყველა სახელმწიფოსთან იმისთვის, რომ შემუშავდეს ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით. რეკომენდაცია, როგორც იცით, არ არის სავალდებულო და თითოეულ სახელმწიფოს ევროპული საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით აქვს თავისუფლება დააწყვეტოს კონკრეტული პროცედურა მიმოსვლასთან დაკავშირებით. ჩვენ საქართველო ამ შემთხვევაში გულისხმობ მუშაობთ ყველა სახელმწიფოსთან იმისათვის, რომ შევიმუშაოთ ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელიც დაკავშირებული იქნება იმ პროცედურებთან, რომელი პროცედურებიც საშუალებას მოგცემს ამ ქვეყნებთან მიმოსვლის აღდგენის. ეს ერთი მხრივ და რა თქმა უნდა, ასევე არის გარკვეული ლოჯისტიკური ტექნიკური საკითხები, რომელსაც როგორც წარმოგიდგენიათ, იმ რამდენიმე თვის შემდგომ, რაც ჩვენ პრაქტიკულად გაჩერებულ რეჟიმში, მსოფლიო გაჩერებულ რეჟიმში იყო, სჭირდება მოწესრიგება და მოგვარება. ეს მოლაპარაკებები არის ძალიან ინტენსიური და რა თქმა უნდა, ეს ინდივიდუალურ მიდგომას მოითხოვს და ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული შედეგები, რომელზეც დამატებით იქნება კიდე მსჯელობა და ასევე კონკრეტულ მიმართულებებთან დაკავშირებით და კონკრეტულ ვადებთან დაკავშირებით შეგვიძლია ვისაუბროთ მოგვიანებით და ამას საზოგადოებას ჩვენ გავაცნობთ. სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭო მოქალაქეთა მიერ დაზოგილი პენსიების ინვესტირების პროცესის შესახებ სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და საბჭო აღნიშნავს, რომ ამჟამად საინვესტიციო პროცესის ფარგლებში თანხები მხოლოდ ნაკლებად რისკიან საინვესტიციო პორტფელებში იდება. იქვე აცხადებს, რომ კანონმდებლობის შესაბამისად სისტემის ამოქმედები და პირველი 5 წლის განმავლობაში თანხები მხოლოდ ასეთ პორტფელებში იქნება განთავსებული და საქართველოში ნაწილობრივ სავალდებულო დაგროვებით საპენსიო რეფორმის ამოქმედებიდან 1 წლის და 5 თვის შემდეგ ფონდში მოქალაქეთა დანაზოგების ჯამური ოდენება 839 მილიონ ლარს ცდება. სისტემის აქტიურ მონაწილეთა რაოდენობა კი 1 მილიონია, რაც მთლიანი საქართველოს მოსახლეობის 27%-ს უტოლდება. ეროვნული ბანკის ოფისს შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანი სტუმრობდა, რომელსაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გონეტაძემ უმასპინძლა. პრესამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე საუბარი ორი ქვეყნის პარტნიორობისა და ურთიერთობების გაღრმავების შესაძლებლობას ეხებოდა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის იყო და რჩება საქართველოს უმნიშვნელოვანეს სტრატეგიულ პარტნიორად. მხარებმა თავის მხრივ საფინანსო სექტორში ამ შეხვედრაზე არსებული აქტუალური საკითხები განიხილეს და მიმდინარე პროექტები. გონეტაძეს მხრიდან პანდემიასთან ბრძოლის კუთხით ეროვნული ბანკის მიერ გატარებულ ღონისძიებებზე, COVID-19-ის საფინანსო სექტორზე უარყოფითი ზეგავლენის შერბილებაზე და ეკონომიკის ახალესების მიზნით გადადგმულ ნაბიჯებზე იყო საუბარი. შეხვედრაზე პრესამსახურის ინფორმაციითვე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის პროგრამაც განიხილეს, რომელიც ხელს დონორი ორგანიზაციებიდან საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსის მოზიდვას უწყობს. გასული წლის დეკემბერში საქართველოს სასამართლომ ერთი წლით გააგრძელა საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი გაფართოებული დაფინანსების სამწლიანი პროგრამა და ის 2021 წლის აპრილში დასრულდება. განვიხილეთ რამდენიმე საკითხი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს მიმდინარე თანამშრომლობის შესახებ, ეკონომიკური განვითარების, ეკონომიკური ზრდისა და მართვის კუთხით. აღსანიშნავია, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ძალიან კარგად გაართვა თავი ქვეყანაში არსებული მძიმე სიტუაციის მართვას და უზრუნველყო ის სტაბილურობა, რომელიც ქვეყანას და მის ეკონომიკურ მართვას ასე სჭირდებოდა. მოხარულნი ვართ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გუნდს შემოდგომაზე ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის წარმომადგენელი შეუერთდება კაპიტალის ბაზრის მართვასა და განვითარებაზე მუშაობისთვის. ეს არის სფერო, სადაც დამატებითი სამუშაოა განსახორციელებელი, რაც მოგცემს შესაძლებლობას უფრო გავაფართოვოთ ჩვენი თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან ასევე ვისაუბრეთ სხვა შესაძლებლობებზე კავშირების გაფართოების მიმართულებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იყო გაცნობითი ამერიკის ელჩთან. ვისაუბრებთ ბევრ საკითხზე, მათ შორის ეკონომიკურ საკითხებზე, პანდემიის გავლენაზე საქართველოს ეკონომიკაზე, იმ გეგმაზე, რომლითაც საქართველო უმკლავდება ამ გამოწვევას, ფინანსურ დახმარებაზე, რომელსაც უკვე იღებს საქართველო, ვისაუბრეთ ფინანსურ სისტემაზე და ასევე გავლენას, პანდემიის გავლენაზე ფინანსურ სექტორზე, ფინანსურ განათლებაზე და თანამშრომლობაზე სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენ ცოტა ხანში გვეყოლება მრჩეველი ამერიკის ხაზინიდან, რომელიც კაპიტალის ბაზრის განვითარებაში გაგვიწევს დახმარებას, რისთვისაც მადლობა მოუხადე ქალბატონ ელჩს და მომავალშიც თანამშრომლობა, ძალიან ახლო თანამშრომლობა გაგრძელდება. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო მარცვლეულის ექსპორტზე კვოტას ყოველ წელს დააწესებს. რუსული მედია მინისტრის დიმიტრი პატრუშევის განცხადებაზე დაყრდნობით წერს, რომ ყოველ წელს კვოტის პარამეტრები მოსავლის აღების შემდეგ დადგინდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელის განმარტებით მსოფლიოში რუსულ მარცვლეულზე დიდი მოთხოვნაა, ხოლო საკონტროლო ზომების არარსებობამ შესაძლოა მისი დეფიციტი უკვე შიდა ბაზარზე გამოიწვიოს. მინისტრმა თქვა, რომ სოფლის მეურნეობის წლის პირველ ნახევრისათვის ასეთი ღონისძიებების გამოყენება არ არის მოსალოდნელი. აი, რაც შეეხება უკვე საექსპორტო გადასახადის დაწესებას, იქვე ითქვა, რომ ამოცანა მთავარი გაიზარდოს მოსავლის წარმოება. გარდა ამისა, გადასახადი არ იცავს შიდა ბაზარს, ძალიან აქტიური ექსპორტისაგან და ჩვენ ვერ ვხედავთ ამ ინსტრუმენტის გამოყენებას. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო 2021 წლებში სეზონზე 45 მილიონი ტონა მარცვლეულის ექსპორტს პროგნოზირებს, მათ შორის 35 მილიონი ტონა ხორბალი იქნება. ამ წელს სანავთობო სფეროში გლობალური ინვესტიციები ნავთობზე მოთხოვნილების ძლიერი დაცემის ფონზე მესამედით არის შემცირებული. რუსეთის ფედერაციის ენერგეტიკის მინისტრი საუბრობს ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ მოთხოვნების დაცემა 25-28%-ით. რა თქმა უნდა, ეს სერიოზულად აისახა საწვავ ენერგეტიკულ კომპლექსში ინვესტიციებზე. ინვესტიცია შემცირდა დაახლოებით მესამედით და მიმდინარე წელს შემცირდება კიდევ. ამბობს ის, გლობალური მოთხოვნების შემცირებამ გამოიწვია თავის მხრივ ნავთობის მარაგების ზრდაც. მარაგების ზრდამ 1 მილიარდი ბარელი შეადგინა ამ პერიოდისათვის და როგორც ნოვაკი ამბობს, რუსეთის ენერგეტიკის სამინისტრო არ გამორიცხავს, რომ ივლისის თვეში სანავთობო ბაზარზე მცირეოდენი დეფიციტის შექმნის შესაძლებლობა დადგეს მსოფლიოში ეკონომიკური აქტივობის ზრდის შედეგად. ამასობაში კორონავირუსის პანდემიის შემდეგ გერმანიის ეკონომიკამ შესაძლოა აღდგენა უკვე ოქტომბრიდან დაიწყოს, ეს გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა თქვა როიტერთან და როგორც სააგენტო წერს და აღნიშნავს, ციტატა არის ესეთი: დარწმუნებული ვარ ჩვენი ეკონომიკის რეცესიის შეჩერება ზაფხულის შესვენების შემდეგ, რომ ოქტომბრიდან ეკონომიკა კვლავ დაიწყებს ზრდას გერმანიაში სრულიად რეალისტურიაო, ამბობს ბილდ ამ ზონთაგთან ინტერვიუში მინისტრი. მისი თქმით, მართალია წელს ეკონომიკა 6%-ით შემცირდება, 2021 წელს კი 5%-ზე მეტი იქნება ზრდა, თუმცა როგორც ალტმაიერი აღნიშნავს, მისი მიზანია, რომ პანდემიამდე არსებული დასაქმების მაჩვენებელი ქვეყნისთვის 2022 წლისთვის უკვე მიღწევადი იყოს. პანდემიის დროს დისტანციური სამუშაო რეჟიმის შედეგად მიღებული გამოცდილების საფუძველზე Fujitsu გეგმავს საოფისე სერვისის განახევრებას და 80,000 თანამშრომლისათვის მოქნილი სამუშაო გრაფიკის შეთავაზებას. დასაქმებულებს პანდემიის დამთავრების შემდეგაც შეეძლებათ, რომ მუშაობა დისტანციურად გააგრძელონ. ახალი სამუშაო რეჟიმი უკეთეს პირობებს შექმნის თანამშრომლებისათვის და გაზრდის კომპანიის პროდუქტიულობას. მიაჩნიათ Fujitsu-ში დასაქმებულები კი სახლიდან მუშაობას გააგრძელებენ, რაც მისცემთ მათ საშუალებას, რომ სამუშაოსა და ცხოვრების სპეციფიკიდან გამომდინარე უფრო ეფექტურად გამოიყენონ დრო. Fujitsu-ს მიაჩნია, რომ გაზრდილი დამოუკიდებლობა თანამშრომლების პროდუქტიულობას ერთივრად აამაღლებს და კომპანია აღნიშნავს, რომ დასაქმებულებს შეიძლება თავად აირჩიონ, სად ურჩევიათ მუშაობა: სახლში, ოფისში თუ საერთო სამუშაო სივრცეში. ახლა ამერიკის ხმის მიერ მომზადებული რეპორტაჟი უნდა გაჩვენოთ, სადაც იგივე რეალობას შეხვდებით, როგორც პრინციპში ქართულ ყოველდღიურობაშია. შესვლამდე ადამიანებს სიცხეს უზომავენ და მუშაობენ ახალ ტექნოლოგიებზე, რათა შემცირდეს შეხების წერტილები. იქნება ეს კარის სახელურებთან თუ ლიფტებში. შეერთებულ შტატებში ოფისების უმეტესობა ჯერ ისევ ცარიელია, მაგრამ არქიტექტორები მუშაობენ ახალ პროექტებზე COVID-19-ის შემდგომი ცხოვრებისათვის. ამერიკის ხმის სიუჟეტი ვნახოთ. შეერთებული შტატების დედაქალაქთან ახლოს კომპანია Amazon-ი ახალ ოფისს აშენებს. მშენებელმა კომპანიამ JBG Smith-მა წარადგინა გეგმა თუ როგორ უნდა დაუბრუნდნენ COVID-19 შეზღუდვების შემდეგ თანამშრომლები ოფისებს. ჩვენს გეგმას თუ შეხედავ, ის სპეციალურად არის ისე გაწერილი, რომ თანამშრომელთა ნაწილობრივ დაბრუნებას შეესაბამებოდეს. სპეციალისტები ყველაზე მეტად საჯარო სივრცეებზე ღელავენ. ყოველდღე ასობით ადამიანი იყენებს ლიფტის ხილაკს, კარის სახელურებს და ოფისის საერთო სივრცეებს. ამის თავიდან ასაცილებლად ახალი აპლიკაციები თანამშრომლებს ეხმარებათ, მაგალითად ლიფტი ტელეფონიდან აკონტროლონ. სამუდამოდ ცვლილებებს ვიხილავთ, ხომ? ერთ-ერთი მთავარი, რასაც ვცდილობთ ყურადღება დავუთმოთ, შენობების საერთო შეხების წერტილებია, როგორიცაა შესასვლელები, ლიფტები და სააპირფარეშუები. ვცდილობთ შევამციროთ საერთო შეხების წერტილები. პანდემიის დასაწყისამდე დეველოპერთა მთავარი საზრუნავი ოფისებში უფრო მეტი სამუშაო ადგილის განთავსება იყო. ახლა ეს პრიორიტეტები იცვლება. თანამშრომლებს შესაძლოა მოუწოდონ, რაც შეიძლება ბევრჯერ გავიდნენ სუფთა ჰაერზე. პოსტპანდემიური ოფისების დიზაინში ერთ-ერთი ტენდენცია, რისკენაც უკვე მივდივართ, უფრო მეტი გარე სივრცეების შექმნა იქნება. დეველოპერებს აქამდე არ უნდათ, რომ გარე სივრცეზე ფული დაეხარჯათ, რადგან არსებობდა წარმოდგენა, რომ მას არ იყენებდნენ, განსაკუთრებით ტეხასში, სადაც ზაფხულში ტემპერატურა 40 გრადუსს აღწევს. უძრავი ქონების ექსპერტები ამბობენ, რომ მოთხოვნა საოფისე ფართებზე შემცირდება, რადგან ბევრი ადამიანი გააგრძელებს სახლიდან მუშაობას და არსებულმა საოფისე სივრცეებმა შესაძლოა სხვა დანიშნულება შეიძინონ. Twitter-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ჯეკ დორსიმ უკვე განაცხადა, რომ სოციალური პლატფორმის ყველა თანამშრომელს შეუძლია სახლიდან მუშაობა პანდემიის დასრულების შემდეგაც გააგრძელოს. მას მიბაძა სხვა ტექნოლოგიურმა გიგანტებმაც, როგორიცაა Microsoft-ი და Zillow. ჩვენ ცოტა ვღელავთ იმაზე, რომ ახალი შენობები აღარ აშენდება. სავარაუდოდ, ხალხი არსებული საოფისე ფართების დანიშნულების შეცვლაზე გაამახვილებს ყურადღებას. საოფისე სივრცეების შეცვლასთან ერთად სავარაუდოდ შეიცვლება საცხოვრებელი სახლების დიზაინიც. პანდემიის დროს ადამიანთა უმეტესობა საკუთარი საძინებელი ოთახებიდან და სამზარეულოდან მუშაობდა. არქიტექტორები სავარაუდოდ უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობენ საოფისე სივრცეებს ახალი ბინების და სახლების დაპროექტებისას. პანდემია და ეტაპები, რომელიც კორონასთან თანაცხოვრების რეჟიმში მყოფმა მსოფლიომ და სხვა ქვეყნებთან შედარებით უდავოდ პოზიტიური სტატისტიკის მქონე საქართველომ უნდა გაიაროს. სად ვარ დღეს და რამდენად სწორი ტემპით მიდის მათ შორის ეკონომიკის გახსნის პროცესი წესების დაცვასთან ერთად. სანდრო ურუშაძესთან ჯადოქრის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტთან ერთად ვისაუბრებთ საქმიან დილას ეთერში რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ლუდი რავი. ახალი სიტყვა ლუდის ბაზარზე. რადგან ის არის ყველაზე ლუდის გემოიანი ლუდი. ყველაზე ოქროსფერი მადის აღმძვრელი სითხე, რომელიც ისმება ყველაზე გამჭვირვალე ბოთლში. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, კაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. მე ვურჩევ ყველას, ვისაც უნდა რომ გარანტირებულად ჰქონდეს კარგი ვენახი და კარგი ღვინო დააყენოს, რომ გამოიყენოს აი ეს პრეპარატი, რომელსაც ქვია დორბეკვინავე. აი კატლისის, რომელიც არის ერთადერთი შემომტანი და უკეთესი პრეპარატი არაერთ დღეს საქართველოში. ძალიან ვენდობი და ძალიან მიხარია, რომ ესეთი კომპანია არსებობს, როგორც კატლისია. ჭრაქი, ფაქტიურად ჩვენ ჭრაქი დავამარცხეთ. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 2 35 66 33. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. თუ ჯერ კიდევ ფიქრობ, სად გაატარო ზაფხულის ცხელი დღეები, ესტუმრე ციბენას რაჭაში და დაისვენე კომფორტულად მწვანე ზონაში. გამოგვყევი Instagram-ზე და Facebook-ზე და გაიფერადე ზაფხული ჩვენთან ერთად. სასტუმრო ციბენა, თქვენი ბედნიერი დღეებისთვის. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 მეგაჰერცი. პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 506. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გარდაცვლილი პატარა ბიჭის უმძიმესი ფოტოები, დაზიანებები თავზე, ზურგზე, ხელზე, გემატომები და ბლაგვის საგნის კვალი. ასეთ მდგომარეობაში იპოვეს 19 წლის გიორგის ფეხშიშველი ცხედარი. დღეს გიყვებით კიდევ უფრო მეტ ამბავზე, რომელმაც საქართველო შეძრა. და მაგრა უნდა ვიგულაო. რაღაცა მე ეკრანზე ავძვრებით. გამოძიების ბოლო იმედი ის მეგობრისგან ნათხოვარი შავი ჩანთა, სადაც 19 წლის ფეხბურთელს მხოლოდ სავარცხელი და თმის ჟელე ედო. ახლა გამოძიებამ ამ ბოლო მტკიცებულებით უნდა გვითხრას, ვისი დნმ ამოვა ამ ჩანთიდან. საბედისწერო დაბადების დღე, რომელიც კრამიტებით ცემით და ჯგუფური ჩხუბით დასრულდა. პირველივე წამიდან არ დაიწყეს გამოძიება, თუ ეს განზრახ არ იქნა გაკეთებული, წარმოუდგენელია, რომ იმ წამსვე არ მიემართა, მეორე დღესვე არ მიემართა შესაბამის ორგანოებს კამერების ამოღების შესახებ. კითხვა პირველი, ვინ მოკლა შაქარა? კითხვა მეორე, როდის გვეტყვიან, ვინ არის მკვლელი? კითხვა მესამე, ვინ აფარებს ხელს მკვლელებს? ჩვენ ან უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა და მოვითხოვოთ პასუხები და გადაწყვეტები, ან უნდა ვიყოთ მოლოდინის რეჟიმში, ვისი შვილი იქნება შემდეგი. ის მოწმეები, რომლებიც ამ საქმეში ფიგურირებენ, ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრია ასეთი და შესწავლილი აქვს ჩვენებები, არიან თუ არა ჩასმული მოწმეთა დაცვის პროგრამაში. შესაძლო დანაშაულის ადგილზე რატომ იყვნენ 10 გარდაცვლილი შაქარაშვილის მეგობრები დილის 4 საათამდე და რას აკეთებდნენ იქ? ბავშვებს რა უნდა მოვთხოვოთ იმ დროს, როდესაც ადამიანები ჩადიან, მოყავს მარტო თავისი შვილი, პოლიციას არ შეატყობინა და არც ბავშვები, ასე ვთქვათ, არ დააშოშმინა. როდესაც უკვე დღეები გადის და უკვე დანაშაულში არსებული პიროვნებები ერთმანეთს ხვდებიან, იქ უკვე ხდება მოლაპარაკება, ვინ როგორ უნდა თქვას და ვინ რა უნდა უარყოს და ვინ რა უნდა დაადასტუროს. ვინაიდან არანაირი ნდობა აღარ არსებობს ამ სამართლებრივი სისტემის მიმართ, მოახდინონ იდენტიფიცირება მოქალაქეებისა, იქ ვინც იყვნენ. და უფრო მეტი გამჭვირვალეობა შესძინონ აი ამ საქმეს. სიცოცხლის მოსპობის ფაქტი არ არის სათანადოდ გამოძიებული. უკვე ჩატარებული გამოძიებიდან შეგვიძლია ამის თქმა. საღამოს 8-ზე საზოგადოების რეაქცია უკვე ახალი დეტალებით. რაც დრო გადის, უფრო მეტი კითხვა გვიჩნდება. რაც დრო გადის, უფრო ნაკლები პასუხი გვაქვს. სიმართლე უნდა გაირკვეს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გობა. საცურაო აუზები და სპორტდარბაზები, რომლებიც ინსპექციას წარმატებით გაავლიან, ფუნქციონირების განახლებას დაუყოვნებლივ შეძლებენ. თითქმის 4 თვიანი პაუზის შემდეგ მთავრობამ გახსნის გადაწყვეტილება მიიღო. გაწერილი რეკომენდაციების შესაბამისად, შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტი ობიექტების შემოწმებას უკვე დღეიდან იწყებს. რამდენად დროულად იხსნება ეკონომიკის მომდევნო ეტაპები, ამ თემაზე საუბარს უკვე სტუდიაში გავაგრძელებთ. თათია ჩაფიცაჩაძე შემოგვიერთდება სტუმართან ერთად. თათია, დილამშვიდობის, ისევ მოგესალმებით. სანა კიდევ ერთხელ დახურულა. და მაინც ძალიან ველოდები დღეს, როცა ჩემი გვარი სწორად წარმოიქმნება ამ და სხვა სტუდიებში. დახურულ სივრცეში ტრენინგების, კონფერენციებისა და კოლეჯებში სასწავლო პროცესის განახლების შემდეგ გუშინ მთავრობამ სპორტ დარბაზების და საცურაო აუზების გახსნის გადაწყვეტილება მიიღო. ის ობიექტები, რომლებიც დღეიდან დაწყებული ინსპექციის შედეგად დადებით შეფასებას მიიღებენ, სამუშაოს განახლებას დაუყოვნებლივ შეძლებენ. აღნიშნული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მოქმედებმა აუწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭომ გუშინდელ სხდომაზე თითქმის 4 თვიანი ლოდინისა და საპროტესტო ტალღის შემდეგ მიიღო. საბოლოო ჯამში მხარეებმა 6 კვადრატულ მეტრზე ერთი პირის დაშვებაზე შეთანხმდნენ, ასევე რეკომენდაციების მიხედვით სპორტულ დარბაზებში ჯგუფურ ვარჯიშებზე ადამიანთა მაქსიმალური რაოდენობა 10-ით განისაზღვრა. ასევე გუშინდელი სხდომის დასრულების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ უახლოეს დღეებში აღდგება შიდა საავიაციო მიმოსვლაც. სანდრო ურუშაძესთან ჯანდაცვის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტთან და გავაგრძელოთ ახლა თემაზე სტუდიაში საუბარი. მოგესალმებით ბატონო სანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რამდენად საჭიროებს საქართველოში არსებული ეპიდსიტუაცია, რამდენად იძლევა იმ საშუალებას, რომ ამ ტემპებით და ასეთი დაყოვნების შემდეგ გაიხსნას, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის საქმიანობები? არასპეციალისტთვისაც ცხადია, რომ დღეში 1-2 შემთხვევა არ არის ის რაოდენობა, რომელიც შეშფოთებას უნდა იწვევდეს, ხო? მადლობა ჩვენ ეპიდემიოლოგებს და იმ ადამიანებს, ვინც მოახერხა სწორი ეპიდრეაგირება და ამ შემთხვევების მართვა, რომ სხვა ქვეყნებთან შედარებით ვართ კარგ მდგომარეობაში. ხო, მეორე საკითხია, უნდა გამოვიყენოთ ეს კარგი მდგომარეობა, ხო? არ ამგონია, რომ ვინმე ველოდებით, რომ მინუს ნიშნით იქნება, ხო, რიცხვები. ანუ ამაზე კარგი მდგომარეობა იმისთვის, რომ ეკონომიკა აღდგეს, არ გვექნება. ახლა, იმიტომ რომ ყველა ეპიდემიას აქვს ორი მხარე, ხო? ერთი არის სამედიცინო მხარე, რაც დაკავშირებულია ჯანმრთელობის და სიცოცხლის შენარჩუნებასთან. მეორე მხარე არის სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა. ორივე ერთნაირად მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ეკონომიკა არ არის ეს რაღაც განყენებული რაღაცა, ეს პირდაპირ ეხება ადამიანების ჯანმრთელობასაც, მათ შორის სიცოცხლესაც. ამიტომაც ორივე მხარეზე ერთნაირად უნდა ვისაუბროთ. თუ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე და გვაქვს კარგი მდგომარეობა, ასევე უნდა ვისაუბროთ ეკონომიკაზე, ასევე უნდა ვისაუბროთ იმ ადამიანების კეთილდღეობაზე, მათ შორის იმ სამუშაო ადგილებზე, რომელიც თითოეულ ობიექტთან არის დაკავშირებული და მისი მნიშვნელობა მინდა დაგარწმუნოთ, არანაკლებია, ვიდრე ის მიღწევები, რაც ჯანმრთელობის სფეროში გვაქვს. ანუ თქვენ თქვით, რომ მადლობა ეპიდემიოლოგებს სწორად მართული სიტუაციის გამო, თუმცა ყველა ეტაპზე, რომელიც ამ პერიოდში ჩვენ გავიარეთ, მათ შორის იყო ხოლმე კრიტიკული განცხადება და კრიტიკული დამოკიდებულებები, იქნებოდა შეზღუდვების ვთქვათ, ვადაზე ადრე დაწესება თუ დაგვიანება, ყველას განსხვავებული შეხედულება ჰქონდა, მათ შორის კომენდანტის საათის გამოცხადება და ასე შემდეგ. ამ გადმოსახედიდან რიცხვები ახლა თავის მხრივ თავის სათქმელს ამბობენ, როცა შემოტანილ შემთხვევებზე ვსაუბრობთ, როდესაც ვთქვათ იგივე ავტომობილების მძღოლებზე ფიქსირდება ბოლო დღეებია მხოლოდ ინფიცირების შემთხვევები. ამ გადმოსახედიდან ეს გზა სწორად არის გავლილი? ბუნებრივია, რომ არა მარტო საქართველო, ძალიან ბევრი ქვეყანა ვერ აცდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ეპიდემიის მართვის დროს. ანუ ერთია, რასაც ეპიდემიოლოგიური, თქვათ, საჭიროება და სიტუაცია გვკარნახობს, ერთია, რასაც მეცნიერული საფუძველი აქვს, თქვათ, ეს არის ფიზიკური დისტანცირება, ხო, პირადი ჰიგიენის დაცვა, ეს არის მასობრივი თავშეყრის ადგილების შეზღუდვა, ეს არის გარედან შემოსული ნაკადების შეზღუდვა. მეორეა შეზღუდვები, რომელიც ადამიანებმა და ქვეყნებმა, ამ შემთხვევაში პოლიტიკოსებმა დააწესეს იმისთვის, რომ გარკვეული ზომები და რეაგირება გაეკეთებინათ. და ეს გადაწყვეტილება კითხვებს ბადებს არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრ ქვეყანაში. არის იმის შეეჭვის, რომ გამოიყენა ბევრმა მთავრობამ ეს მეტი ძალაუფლებისათვის, ხო? მეტი შეზღუდვისათვის. თქვათ, არა გონივრული და შეუზღუდავი შეზღუდვისათვის, მაგრამ არის ერთი გამოთქმა, ხო? გამარჯვებულებს არ ასამართლებენ. ამიტომაც უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა იმ მცირე ქვეყნების რიცხვში, რომელიც მათ მინიმალური დანაკარგით გაიარა ეს ეპიდემია. ანუ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება და უფრო ადრეც გახსნილიყო, უფრო ნაკლებად დაზარალებულიყო ეკონომიკა, რომ არა ის რაღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილებები. ჩვენ ორი ეპიდემია გავიარეთ აქამდე. რო გაგახსენოთ, ეს იყო ხათმის გრიპის და ღორის გრიპის და ორივე შემთხვევაში გეგმას ეპიდემიის მართვის ახლდა ობიექტური ციფრები. ბევრმა ქვეყანამ მათ შემოიღო, თქვათ, კვირაში რაოდენობა შემთხვევების განაპირობებს მთავრობის და ამ შემთხვევაში ეპიდემიის სიტუაციაზე რეაგირებას. მაგალითად, გერმანიის კანცლერმა განაცხადა, რომ თუ არის კვირაში 50 შემთხვევაზე ნაკლები, ეს შეშფოთების საფუძველს არ იძლევა. ეს არის გარკვეული წითელი ხაზი. ესეთი წითელი ხაზები პერიოდში, რაღაც პერიოდულობით ინტერვიუებში ჩანს ხოლმე, მაგრამ ცხადი არ არის ჩვენთვის რა შემთხვევის, რამდენი რაოდენობის შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა რა რეაგირებას გააკეთებს. დამოკიდებული ვართ მხოლოდ გადაწყვეტილებაზე იმ ადამიანების, ვინც გარკვეულ სამთავრობო სტრუქტურებში ან საკოორდინაციო საბჭოებში მონაწილეობენ და მოქალაქისთვის ბევრი ეს გადაწყვეტილება რჩება გაუგებარი. ადამიანს სჭირდება მეტი ახსნა მიიღოს იმ კითხვებზე, აი რა შემთხვევაში დაიკეტება ან გაიხსნება, ხო? მაგრამ მარტო იმიტომ, რომ რაღაცა ცნობის მოყარეობა აქვს, იმისთვის, რომ დაგეგმოს საკუთარი საქმიანობა, საკუთარი ბიზნესი, თუნდაც საკუთარი ოჯახთან დაკავშირებული რაღაც სამკურნალო ღონისძიებები, ხო? ამიტომაც ეს კომუნიკაცია, რომელიც არის და იყო, ხო, ალბათ მოითხოვს გადახედვას. ბევრი გაკვეთილი, რომელიც მივიღეთ ჩვენ ამ წარმატებული შედეგის მიუხედავად. ეს ბევრი გაკვეთილი საჭიროა, რომ გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მომავალში ეს შეცდომები აღარ იყოს დაშვებული. აი, ჩემთვის მაგალითად პრემიერ-მინისტრის პარლამენტში გამოსვლიდან რამდენჯერმე შეძლება ვახსენე კიდეც ეთერში და მის მიღმა ნამდვილად მქონდა ამაზე საუბარი, რომ მთავარი წინადადება პანდემიასთან ბრძოლის იყო ასეთი, როდესაც პრემიერმა თქვა, რომ ჩვენ შევაფასეთ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, რომელიც გერმანიის მსგავსი არ იყო და ამიტომ მივიღეთ ჩაკეტვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. რაც აბსოლუტურად ხსნიდა ყველა იმ გადაწყვეტილებას, რაც მთავრობის მხრიდან იყო მიღებული, სრულიად ჩემი გადმოსახედიდან მათ შორის გულწრფელადაც, როდესაც ვთქვათ ვიღაცების მხრიდან ისმოდა კრიტიკა გადამეტებულ ამ შეზღუდვებთან დაკავშირებით, მაგრამ აი გაკვეთილებს როცა ახსენეთ, გაკვეთილი მივიღეთ თუ რეალურად ამ ჩაკეტვის დროს ჩვენ გაკვეთილები გამოვტოვეთ და გადავწყვეტთ, რომ უბრალოდ არ გქონოდა ამ დროისათვის რაღაცა გამოცდები ჩვენი თავისთვის მოწყობილი. როცა მეორე ტალღის მოლოდინზე ვსაუბრობთ, რამდენად არის სისტემა დღეს ისე აწყობილი, რომ გქონდეს მოლოდინი, რომ ვისწავლეთ მათ შორის უფრო მეტად გახსნილ ეკონომიკაში მართოთ ეპიდემია. ჯანდაცვის სამინისტრომ წარმოადგინა გეგმა ზოგადად. თუმცა ეს გეგმა არის უფრო დეკლარაციული ხასიათის და დარწმუნებული ვარ ამის უკან დგას. განხორციელება რეალობაში არ დაგჭირვებია, იგივე იყო ეს საველე ჰოსპიტალების მოწყობა თუ ასე შემდეგ, ანუ რეალურად არ გვინახავს ეს გეგმა რამდენად მუშაობს. სხვა მიმართულებებიც არის ამ გეგმაში. აი გეტყვით ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მე როგორ უყურებ ამას, იმიტომ რომ ძნელია ეხა ვიღაცის მაგივრად საუბარი, თქვათ, მით უმეტეს ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ჩემი შეხედულებიდან არის სამი ძირითადი მომენტი, რომელიც ჩემი აზრით მოითხოვს გადახედვას. ხო, პირველი ეს არის, როგორც მე გითხარით, გადაწყვეტილებების დროს გახსნილობა და გამჭირვალობა. ხა გამჭირვალობა მარტო ის არ არის, რომ ვიცოდეთ რა გადაწყვეტილება მიიღეს, ხო? ის რაც ტრანსპარენტულობას ვეძახით ჩვენ ჯანდაცვის პოლიტიკაში, ნიშნავს იმას, რომ ადამიანებისთვის გასაგები იყოს, რატომ იყო მიღებული ეს გადაწყვეტილება და თუ ჩაკეტვაზეა საუბარი, როდის იქნება ჩაკეტვა და როდის არ იქნება ჩაკეტვა. იგივე სპორტულ დარბაზებზე რო ვსაუბრობთ, ხო? ხა ლოგიკა მისი ჩაკეტვის არ არსებობს. ჯობია ადამიანებმა ივარჯიშონ, ჯანმრთელი ცხოვრებით იცხოვრონ, ჯობია ისეინონ, მეტი დრო გაატარონ სუფთა ჰაერზე, ამიტომ რომ იმუნიტეტის გაძლიერება ერთ-ერთი ღონისძიებაა, ხო, რომელიც ადამიანს აძლიერებს თუნდაც ნებისმიერი ვირუსული ინფექციის დროს. მაგრამ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც იყო მიღებული, მე ასე ვფიქრობ, ახსნის გარეშე, კომუნიკაციის გარეშე, დასაბუთების გარეშე, ჩემი აზრით ეს არის არასწორი ფორმა გადაწყვეტილებების მიღების. რაც არ უნდა სწორი იყოს და კარგი შედეგი მიიღოს, ეს არის პატივისცემა იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ეზღუდება თავისუფლება, ვისაც ეზღუდება გარკვეული საქმიანობის უფლება, ხო? მეორე, ეს არის თვითონ შემთხვევების მართვის ლოგიკა, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ იყო ცხელების ცენტრები, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ვირუსი არ მოქმედებს მინისტრის ბრძანებების მიხედვით, ხო? ანუ ყველა სამედიცინო დაწესებულება პირველადი რგოლიდან, ყველა იმ სამატყოფოს ჩათვლით, სადაც მსგავსი პაციენტი შეიძლება მოხვდეს, გინდათ საეჭო, გინდათ არასაეჭო, გინდათ აბსოლუტურად სხვა ჩივილებით, ხო? მზად უნდა იყოს ამისთვის. არ ვიყავით დარწმუნებული ყოველ შემთხვევაში, რომ ასე არის. იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი დრო გავიდა და ისეთი შემთხვევებიც კი, რომელიც ჩვენი აზრით შეიძლება ეჭვის ქვეშ ყოფილიყო, მხოლოდ რამდენიმე დღის და გარკვეული პერიოდის ხდებოდა მათი ასე ვთქვათ ტესტირება, ხო? ხა ტესტირებაზე არ შევეხები, იმიტომ რომ მე მგონი ეს თემა ყველასთვის კარგად ცნობილია და მესამე ეს არის კომუნიკაციის პრობლემა. ხა თქვენ ჟურნალისტები ბრძანდებით და ხვდებით რა მნიშვნელოვანია ეფექტური კომუნიკაცია, ხო? მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა ყველა ექიმის მიმართ, ხო? ექიმს აქვს თავისი ვალდებულება და თავისი მოვალეობა. მას აქვს თავისი პროფესიული ცოდა, რომელსაც პატივი უნდა ვცეთ. მაგრამ კომუნიკაცია ოდნავ განსხვავებული რაღაც არის, ხო? ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ადამიანებს აცილებს თავს პანიკას, შფოთვავს, ხო? აძლევს კონკრეტულ ინფორმაციას მთავრობის მიერ გადასადგმელ ნაბიჯებზე, ხო? ამავე დროს სასიამოვნოა, როცა ვიცით ძალიან დაწვრილებით, სად რამდენი პაციენტი წევს, მაგრამ ზოგადი ინფორმაცია რამდენად კარგად არის და სწორად არის ორგანიზებული, დროულად მიეწოდება, კარგად არის ორგანიზებული თუნდაც ჟურნალისტებთან მუშაობა, ხო? ამას ყველაფერს დარწმუნებული ვარ, ხო, რომ ის ადამიანები, ვინც ამ თემაზე მუშაობენ და ვერ დავარქმევ, რომ ეს ადამიანები პროფესიულად რაღაცა შეიძლება სხვაზე უკეთესები არიან და უარესები არის, მე მგონი ამას უნდა მიაქციონ ყურადღება. ეს ჩემი პირადი რჩევებია. რაც შეეხება რეკომენდაციებს და იმ გაიდლაინებს, რის მიხედვითაც ხდება, რამდენად ახლოს არის იმასთან, რასაც საერთაშორისო პრაქტიკა აცხადებს, იგივე 8 კვადრატული, 6 კვადრატული ეს რიცხვები გვესმის და დიდი საპროტესტო ტალღა სანამ არ მოყვა, იქამდე არ შემცირდა თუნდაც ეს მოცემულობები. როგორია თქვენი შეფასება? პირობითია. ძალიან ხა 8 კვადრატულ მეტრსა და 6 კვადრატულ მეტრს შორის, ხო? აი, რაღაც რა ლოგიკა აი ამ არის, ცხადია ხა უმრავლესობა ამ რეკომენდაციებისა, რასაც შევადარებთ, წამოსული ამ საერთაშორისო მათ შორის რეკომენდაციებისა, მაგრამ ეს რეკომენდაციები ძალიან პირობითია. ნებისმიერი რეკომენდაცია უნდა იყოს ჩვენ პირობებს უნდა შეესაბამებოდეს ჩვენს საჭიროებს და პირობებს. ხა პირველი რაც არის აუცილებლად ითქვას, რომ ხა არც ჩვენი ეკონომიკა და არც ჩვენი ქვეყანა იმისი ფუფუნება არა აქვს, რომ დიდი ხნის განმავლობაში ჩავიკეტოთ, ხო? მეორე, არც იმისი რესურსი გვაქვს, რომ ამ ჩაკეტვის პერიოდში ადამიანებს საკმარისი ფინანსური ან სხვა ტიპის დახმარება მივცეთ. ანუ ყველაზე მთავარი დახმარება ამ ხალხისთვის, მათ შორის ის საცურაო აუზებში მუშაობს, არის რაც შეიძლება დროზე მივცეთ მუშაობის შესაძლებლობა, ხო? ეს ეხება სასტუმროს თანამშრომლებსაც, ეს ეხება რესტორნების თანამშრომლებსაც. ის აუცილებელი მინიმალური პირობები, რაც ნებისმიერი ვირუსული ინფექციის დროს არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფიზიკური დისტანციის დაცვა, ხო? ეს არის პირადი ჰიგიენის დაცვა. თუნდაც პირბადე გარკვეულ შემთხვევებში, ხო? თუ ეს ყველა დისტანცირება, თუ ეს ყველაფერი დაცულია, ხო? ამ შემთხვევაში ამ პირობების დაცვით გაცილებით უფრო ადვილია გაიხსნას უამრავი ობიექტი და რაც შეიძლება სწრაფად. ჩვენი ამოცანა ის კი არ უნდა იყოს, რომ ნული შემთხვევა არ იქნება. ანუ ის რომ ჩვენ ვირუსი დავამარცხეთ და ეს ვირუსმა დაიწყო ცირკულირება, იქნება ყოველ წელს, იქნება მუდმივად და როგორც ყველა სხვა ვირუსები, ჩვენ შევძლებთ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრებას, მაგრამ ეს ცხოვრება უნდა დავიწყოთ დროულად. მინდა დაგარწმუნოთ, რომ 1 ივლისსა და 1 აგვისტოს შორის რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილება არ იქნება ამ ჩვენს ეპიდსიტუაციაში. ამიტომაც რაც უფრო დროული რეაგირება მოხდება და დროულად მოხდება ამ წესების დაცვით ობიექტების, ყველა იმ ობიექტის გახსნა, სადაც ადამიანები მუშაობენ და სადაც ადამიანები დადიან, ეს მხოლოდ კარგი იქნება ჩვენი ეკონომიკისთვის. ჩემ ბოლო კითხვა არის ესეთი, რამდენად მზად არის დღეს საქართველოს ჯანდაცვის სისტემა? თქვენ იკრიბებით პერიოდულად ჯანდაცვაზე მომუშავე ჯგუფი PRC-ში. რამდენად მზად არის დღეს ჯანდაცვის სისტემა ერთის მხრივ მიიღოს და მეორეს მხრივ გაუმკლავდეს იმ შესაძლო ნაკადებს, რომელიც გასაგებია, რომ ნებისმიერი გახსნისას ბუნებრივად მატულობს, რადგან აქამდე, яг მეგრე წოდებულ პირველ თუ რომელიღაც რაც იყო ტალღა, ანუ პირველ იმაზე, მეხუთე დიდაც არ დატვირთულა საბოლოო ჯამში ისეთი შედარებით წირი რესურსების მქონე ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა, როგორც ჩვენ ვართ. რამდენად მზად ვართ ჩვენ ამისთვის, რომ ეს მივიღოთ და მათ შორის იმ ინფრასტრუქტურისთვისაც, რომელიც 1 ივლისს უნდა ყოფილიყო მზად, იგულისხმება ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფნები და ტესტების ადგილზე მოწყობა. გაცილებით უფრო მზად ვართ ვიდრე წინა ეპიდემიების დროს და თუნდაც ვიდრე მარტში. ეხა ეს მზადყოფნა არა მარტო ტესტების რაოდენობასთან არის და თვითონ ამ ტესტებიც რო არსებობს უკვე, ხო? დასაწყისში, ეპიდემიის დასაწყისში ძალიან ბევრი რამე არ ვიცოდით არც ჩვენ და არც არავინ ამ ქვეყანაზე, ამ ვირუსის ბუნებას გულისხმობთ, ხო? ჩვენი წარმოდგენები სიკვდილიანობასთან დაკავშირებით, დაავადების მართვასთან დაკავშირებით, ცალკეული მედიკამენტების ეფექტურობასთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად შეიცვალა, ხო? და უფრო გაცილებით ჩვენმა ექიმებმაც ისწავლენ ამ შემთხვევებში მართვას. თუ ამას გულისხმობთ მზადყოფნაში, დიახ, მზადავართ. ზოგადად თუ ვისაუბრებთ, არ არსებობს ჯანდაცვის სისტემა, რომელიც მხოლოდ იმ რაოდენობის შემთხვევებისთვის უნდა იყოს მზად, რაც საწოლების რაოდენობასთან არის დაკავშირებული. ანუ ამ ეპიდემიის მართვას იმისგან გამომდინარე, რა სცენარით მიმდინარეობს ეპიდემია, ხო? სხვადასხვა კონკრეტული სხვადასხვა პასუხი აქვს ამისთვის ჯანდაცვის სისტემას და ჯანდაცვის სისტემის პასუხი არ შემოიფარგლება მხოლოდ სამედიცინო ინფრასტრუქტურით. აქედან გამომდინარე, ყველა ის რესურსი, რომელიც არსებობს და ჩვენ გვაქვს ბინაზე მკურნალობის პროტოკოლიც, ჩვენ გვყავს ძალიან კვალიფიციური რეანიმატოლოგები, რომელსაც ინტენსიური თერაპიის გამოცდილება შეიძინეს ამ შემთხვევაში პაციენტებთან ურთიერთობის. გვყავს ინფექციონისტები და ეპიდემიოლოგები. ჩემი აზრით, ხო, ჩვენი ჯანდაცვის სისტემის მიმართ რაღაცა ნეგატიური და ესეთი დამოკიდებულებას მე არ ვიზიარებ. მე მგონია, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე ვთქვათ იგივე ჩვენი მეზობელი ან ყოველ შემთხვევაში ყოფილი აი საბჭოთა რო ვეძახით ხოლმე ქვეყნების ჯანდაცვის სისტემები, როგორც ეპიდემიური სამსახური, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურები, ისე კლინიკური სამსახურები. და იმის ფონზეც თუნდაც რაც ახდება სამეზობლოში. აი, მე ჩემგან ბოლო კითხვა იქნება სწორედ სამეზობლოს და გლობალური სურათის დანახვა. ამოუხსნელადაც შეიძლება ჩანდეს არაპროფესიონალის გადმოსახედიდან, რატომ არის სამეზობლოში ის მსხვილი პრობლემები, რაც არის ყოველდღიურ რიცხვებში გამოხატული სიკვდილიანობა იქნება თუ ახალი ინფიცირებული და მაშინ როცა ჩვენ რაღაცა ფორმით მოვახერხეთ, რომ დღეს გამარჯვებას ვეძახით იმ შედეგებს, რაც გვაქვს ასია თუ ისია. და ზოგადად როცა იგივე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიმართ კრიტიკა ისმოდა ხოლმე და დღესაც არ წყდება და ძალიან ერთმანეთისგან გამომრიცხვა მათ განცხადებებსაც ვიღებთ დღეში ხან რამდენჯერმე. მსოფლიო მოზამერთ საუკუნეში რო გვექონა, რომ მარსზე მივფრინავთ ხვალ რაღაცა სალაროში ნაყიდი ბილეთებით, ონლაინ შეძენილი ბილეთებით, აღმოჩნდა ეს პრობლემის წინაშე, როცა სურათი საერთო პირობითი რაღაცა შეზღუდვების რეალობაში ვცხოვრობ, სადაც იგივე 6 მეტრი თუ 8 მეტრი მხოლოდ პირობითი შეიძლება იყოს და მეტი არაფერი. ანუ რამდენად ჩანს, რომ აი ამ სისტემას საქართველოსზე არ ვსაუბრობ, მთელი მსოფლიო რაღაცა სისტემატიზებას უკეთებს. და სამეზობლო განსაკუთრებით არის საინტერესო ჩვენთვის პირდაპირ მნიშვნელობით. მე არ დავიწყებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კრიტიკას, ისედაც ძალიან ბევრი სამართლიანი ხო და თავისი ხელმძღვანელობის ჩათვლით, ნუ აბსოლუტურად მზად ვერ აღმოჩნდა ამ გამოწვევებისთვის. ამას ბევრი პიროვნული ფაქტორიც განაპირობებს, ხო? ხელმძღვანელზე ბევრი რამეა დამოკიდებული. ვერ გაუძლეს მათ ამ გამოწვევას და საბედნიეროდ გამოჩნდა ის ნაკლოვანებები, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ყველა უარყოფით გამოცდილებასაც თავისი შედეგი მოაქვს, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ მსოფლიოში, მათ შორის, საერთაშორისო რეაგირების მექანიზმები ევროპაშიც, მათ შორის, არ იყო საკმარისი ამ ეპიდემიისთვის. ნუ ყოველ შემთხვევაში ნაციონალურია უფრო ეს ჯანდაცვის სისტემები და ეს საერთაშორისო მექანიზმები არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ ამ პანდემიისთვის რაღაც ერთობლივი პასუხი გაეცათ. ეხლა ყალიბდება ეს პასუხები და იგივე ის სამუშაოები, რაც დაკავშირებულია ვაქცინების წარმოებასთან, მედიკამენტების გამოცდასთან, მათ შორის გამოცდილების გაზიარებასთან, ეს ყველაფერი ამ საერთაშორისო ურთიერთობის მექანიზმები მხოლოდ დააჩქარებს. ერთი რამე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. ჩვენი სისტემის სიძლიერე, მათ შორის არის იმ ჩვენი მეგობრების დახმარებით, რომლებსაც დღეს არ აქვთ ჩვენზე უკეთესი სიტუაცია. იგივე ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით შეიქმნა ის ლაბორატორიული ქსელი, ევროკავშირის დახმარებით შეიქმნა რეგიონალური ლაბორატორიული ქსელი, მომზადდა და ძალიან სერიოზული მომზადება გაიარეს ჩვენმა თანამშრომლებმა, რომლებიც უშუალოდ დაავადება და კონტროლის ცენტრში არიან დასაქმებულები. ანუ ის შესაძლებლობები, ის უნარები, რომლებიც დღეს ჩვენ სამსახურებს აქვს, დიდწილად დამოკიდებულია, სწორედ დამოკიდებული იყო და შედეგი არის იმ დახმარებისა, რომელიც ჩვენი დასავლეთი პარტნიორებისგან მივიღეთ. ესეთი დახმარებას მიღებასთან ერთად გამოყენებაც უნდა. მე ვფიქრობ, რომ საქართველომ სხვა ქვეყანაზე უკეთესად შეძლო ამისი გამოყენება. მე ვფიქრობ, რომ აი ეს პირველი განსხვავებაა ჩვენ სამეზობლოსთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობები და გავაძლიერეთ რა საზოგადოებრივ ჯანდაცვასთან არის დაკავშირებული. ჩვენთან ნაკლები კორუფცია იყო და არის ამ სისტემაში. ჩვენთან უფრო მეტად არის ეს სისტემა ორიენტირებული თავის საქმიანობაზე, ხო? და უფრო სწრაფად მოახერხა რეაგირება და ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეპიდემიის გავრცელება სხვადასხვა გარე ფაქტორებზეც იყო დამოკიდებული. ხა სომხეთს თუ შევადარებთ ჩვენს მეზობელს, ხო? იქ ძალიან ბევრი ემიგრანტი დაბრუნდა, ხო? თავისი სამუშაოს ადგილის დაკარგვის გამო. რაოდენობა ამ დაბრუნებული ადამიანებისა და შემთხვევებისა ალბათ ისიც რომ თქვათ საკარანტინო ღონისძიებები ვერ იყო ისე ეფექტურად განხორციელებული, ამან თავისი დაღი დაასვა. იმიტომ რომ საკარანტინო ღონისძიებებს მარტო ჯანდაცვის სამინისტრო არ ახორციელებს, ხო? ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს არის უშიშროების სამსახურები, ეს არის თუნდაც ის პერსონალი, რომელიც ადგილზე იცავს, რომ ადამიანი იყოს კარანტინის პირობებისში იზოლირებული, ხო? და არ ქონდეს კონტაქტი და არ იყოს გადაცემის შესაძლებლობა. მე მგონი აი ბევრმა ფაქტორმა და მათ შორის ის რომ ჩვენი სამსახურები გაძლიერდა ჩვენი დასავლელი პარტნიორების დახმარებით, გამოიღო ის პოზიტიური შედეგი, რითაც ჩვენ დამსახურებულად ვამაყობთ. გაგრძელდება იმ შემთხვევაშიც თუ კი ღმერთმა დაგქონა დაგიფაროს და კიდევ იქნება მეორე ეტაპი, ჩაკეტვის გარეშე შევძლებთ ამ ეპიდსიტუაციის მართვას. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი სანდრო ურშაძე, საერთაშორისო ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში პასუხობდა საქმე მოწვევისთვის. მადლობა საუბრისათვის. ჩვენ კი ვემზადებით უკვე შემდეგი ბლოკისათვის, ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოს ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას აქვს შეთავაზება. რა გზავნილია დაზღვეული ტარიფი მათთვის და როგორ მოხდება ამ სისტემის რეგულირება? დეტალურად უკვე მარიამ ჩახვაშვილთან გალტენტაგარდის უფროს ანალიტიკოსთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გობა. გარანტირებული პრიზები ყოველდღე. ითამაშე იჯითის ლოტები, დაატრიალე საჩუქრების ბორბალი ყოველ შესრულებულ პროგრესზე და მიიღე საჩუქრები მომენტალურად. ბეტლაივი გაერთე შენს გემოზე. გვიყვარს პარამბო. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. მყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. გსურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთა კარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული კარი. მეგადორს იქ თავაზობთ პირისით დაფარულ ან შეღებილ ოთახ შორის კარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო კარს, ცეცხლმედეგ კარს. მეგადორსი, ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ კარს. გასტროტეკი. ჰორეკა სახჯურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეპცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირავოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენტი დაზოგეთ დრო და თანხა. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გობა. სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭო მოქალაქეთა მიერ დაზოგილი პენსიების ინვესტირების პროცესის შესახებ ავრცელებს განცხადებას და აღნიშნულია ამ განცხადებაში, რომ ამჟამად საინვესტიციო პროცესის ფარგლებში თანხები მხოლოდ ნაკლებად რისკიან საინვესტიციო პორტფელებში იდება. კვების 27 ობიექტზე მოთხოვნების დარღვევისათვის სანქციები გაიცა. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ განთავსების 1818 ობიექტი ამ დროისთვის შემოწმებული და დადებითი დასკვნა 736-ზე დადებული. 2020 წლის განმავლობაში თბილისის მერიამ დასრულებული სამშენებლო ობიექტების 23.9% ექსპლუატაციაში არ მიიღო. თბილისის მერიის მუნიციპალური ინსპექციის ინფორმაციით საუბარია ჯამში 117 ობიექტზე. ქვეყანაში შიდა საავიაციო მიმოსვლა უახლოეს დღეებში აღდგება. ამასთან ცნობილი ხდება, რომ ფრენების განრიგიც უკვე შედგენილია, რომელთაც ევროპიდან საქართველოს მოქალაქეების დაბრუნებისთვის სპეციალური რეისები დაენიშნა. ამ ფრენებს Wizz Air და MyWay Airlines-ი შეასრულებენ. რეისებზე ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისათვის 200 ევროზე მეტი არ უნდა იყოს. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისათვის კი კვლავ სავალდებულოა 14 დღიანი საკარანტინო პროცედურის გავლა. გაყიდვებთან დაკავშირებით პესიმისტური მოლოდინების მიუხედავად ბათუმში უძრავ ქონებაზე ფასის კლება არ არის მოსალოდნელი. ეს უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია Cushman & Wakefield ჯორჯიას მიერ ჩატარებული ბათუმის რეზიდენტული ბაზრის კვლევის შედეგებშია ნათქვამი. ამ კვლევის თანახმად ბათუმში მოქმედი დეველოპერული კომპანიების მოლოდინები წელს პესიმისტურია. მათი უმრავლესობა აცხადებს, რომ პანდემიის პერიოდში გაყიდვები 50%-ით, რიგ შემთხვევებში კი 100%-ით შემცირდა. გამოკითხვის თანახმად ბათუმში ბინის მყიდველთა 64%-ს უცხოელები წარმოადგენენ, 36%-ს კი ადგილობრივი მაცხოვრებლები. დეველოპერების მოლოდინები მიმდინარე ზაფხულის სეზონთან დაკავშირებითაც არ არის ოპტიმისტური. გამოკითხული კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მოსალოდნელია გაყიდვების 30%-ით შემცირება, თუმცა ზოგიერთი მათგანის ვარაუდით ვარდნა წინა წელთან შედარებით შესაძლოა 80%-საც მიაღწიოს. საქართველოს მოსახლეობის 50%-ს კანალიზაციასთან წვდომა არ აქვს, როგორც ირკვევა, ბოლო წლების განმავლობაში რეგიონებში წყალმომარაგების და წყალარინების სისტემების განვითარების შედეგად 5% პუნქტით მათი რაოდენობა გაიზარდა, ვისაც სისტემაზე წვდომა უკვე აქვს. საქართველოს მხოლოდ 1,830,000 მოქალაქეს აქვს საკანალიზაციო სისტემაზე წვდომა, ეს უკვე საქსტატის ანგარიში დაზუსტებული რიცხვია. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით 300 ახალი მიკროავტობუსის შეძენის თაობაზე გამოცხადებული 29,800,000-იანი ტენდერი, რომელიც მეორედ გამოცხადდა, ხელახლა შეჩერდა სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში გამოქვეყნებული დოკუმენტაციის მიხედვით. შეწყვეტის მიზეზი მიკროავტობუსების ტექნიკური მოთხოვნების კორექტირებაა, რაც კონკურენტული გარემოს შექმნას ემსახურება. მიკროავტობუსების შესყიდვაზე გამოცხადებული 29 მილიონიანი ტენდერი, შეგახსენებთ, რომ აპრილის დასაწყისში შეჩერდა. მიზეზად ქვეყანაში არსებული ვითარება დასახელდა, ხელახლა ტენდერი 22 ივნისს გამოცხადდა, ახალი ტენდერით სატენდერო წინადადებების მიღების დასრულება კი 3 აგვისტოს იგეგმებოდა. მე საქართველოს ჯარისკაცი ვარ, თავდაცვის სამინისტრომ 20 Steps Productions ახალი სერიალი დაუკვეთა. ამ სათაურით კომპანია სრულმეტრაჟიან დოკუმენტურ მხატვრულ ფილმს 7 სერიად გადაიღებს. პროექტის ბიუჯეტი 299,994 ლარია. სერიების გადაღება შემოგვადებითი ჯგუფის მიერ აგვისტოს ბოლომდე მოხდება და მისი მიზანია ჯარის პოპულარიზაცია, ასევე თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმების ანალიზი და საზოგადოების ინფორმირება ქართველი ჯარისკაცების მიერ სამხედრო ოპერაციების წარმატებით შესრულების მისიების შესახებ. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას შეთავაზება აქვს. დამტკიცებულია მხარდაჭერის სქემა, რომლის თანახმადაც 5 მეგავატზე მეტი სიმძლავრის ელექტროსადგურები ყოველ გაყიდულ კილოვატ-საათზე გარკვეულ თანხას სახელმწიფოსგან მიიღებენ. შეღავათება ასე გამოიყურება: თუ საინვესტიციო ობიექტის დადგმული სიმძლავრე 5 მეგავატზე მეტი იქნება, მაშინ ოპერირების დაწყებიდან პირველი 10 წლის განმავლობაში წელიწადში 8 თვე, გარდა მაისი-აგვისტოს პერიოდისა, ენერგეტიკულ ბირჟაზე გაყიდულ ყოველ 1 კილოვატ-საათზე პრემიალურ ტარიფს 1.5 ცენტს მიიღებენ კომპანიები. ეს იმ შემთხვევაში, თუ ფასი ეგრეთ წოდებულ წონასწორულ ფასზე 5.5 ცენტზე ნაკლები იქნება. სწორედ ასეთ დროს მიიღებს დანამატს მაქსიმუმ 1.5 ცენტის ფარგლებში კომპანია. ბიზნეს ასოციაციიდან ლევან მეფხოძე ამბობს, რომ შემოთავაზებული მიდგომა დადებითი სიგნალი იქნება ინვესტორებისათვის, თუმცა ამ ზღვრული ფასის დადგენისას მნიშვნელოვანი თბოსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის ფასიც არის გასათვალისწინებელი, რაც თავის მხრივ გაზის ხარჯზე იქნება დამოკიდებული. უკვე როდესაც ინვესტორს აქვს მკაფიო სიგნალი და მას შეუძლია მარტივად დათვალოს საკუთარი შემოსავალი და ხარჯი, უკვე ნიშნავს იმას, რომ ხვალ და ზეგ მას ექნება შესაძლებლობა დაიწყოს და არა მარტო მისთვის არის ეს მნიშვნელოვანი, ეს მნიშვნელოვანია ბანკებისთვისაც, იმიტომ რომ ბანკებმა უნდა იცოდნენ რა ფორმით დაფინანსდება, რა ფორმით მოხდება ანგარიშსწორება კონკრეტულ ელექტროსადგურად, რომ გაუჩნდეთ სურვილი, შევიდნენ და საინვესტიციო, ასე ვთქვათ, პორტფელები გააფართოვონ ენერგეტიკაში. კომპანია Energy Solutions-ის ხელმძღვანელი, რომელიც დასავლეთ საქართველოში რამდენიმე ჰესის პროექტს ახორციელებს, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით ამბობს, რომ შემოთავაზებული მიდგომა ინვესტორებისათვის მიუღებელია და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მთავრობის ამავე დადგენილებაში ჩანაწერია, რომ ცალკეული სადგურის სპეციფიკის გათვალისწინებით შესაძლებელია რომელიმე ინვესტორს ამ მხარდაჭერის სქემისგან განსხვავებული პირობები შესთავაზონ, რაც გამჭვირვალობას კითხვის ნიშნის ქვეშ წინასწარ აყენებს. მე მგონია, რომ ეს ახალი ხელშეწყობის მექანიზმი იმ კონფიგურაციაში, როგორც ახლა იქნა წარდგენილი და დამტკიცებული, პრობლემებს შეუქმნის ახალი ინვესტიციების მოზიდვას, სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. დადგენილებაში 413-ში არის განსაზღვრული, რომ საქართველოს საავტომობილო გადაწყვეტილებით სადგურის სპეციფიკის და მნიშვნელობის გათვალისწინებით შესაძლებელია შემოშავებული იქნას ამ მხარდაჭერის სქემისგან განსხვავებული მხარდაჭერის პირობები. რაც პრინციპში აქვე ახაწყლებს ამ პირობას, იმიტომ რომ ნუ შესაბამისად მერე ხდება პრობლემა გამჭვირვალობის. შესაბამისი დადგენილება უკვე ძალაში ენერგეტიკული ბირჟა კი, სადაც ამ მხარდაჭერის სქემებით სარგებლობის მსურველი ჰესების დეველოპერებმა ელექტროენერგია უნდა გაყიდონ, სატესტო რეჟიმში მუშაობს და ის წელს უკვე ამოქმედება. მოკლედ, რა გზავნილია ეს ინვესტორებისათვის და როგორ მოხდება ამ სისტემის რეგულირება, დეტალურად უკვე მარიამ ჩახოშვილთან, გალტენ ტაგარტის უფროს ანალიტიკოსთან გავაგრძელებთ საუბარს, რომელიც საქმიანდილა სტუდიაში შემოგვიერთდა. მარიამ, დილამშვიდობისა, მადლობა იმის, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მიუხედავად იმისა, რომ დავით ჯალაღონიასთან გუშინ მოკლე კომენტარი მოვისმინეთ შენი ამ საკითხთან დაკავშირებით, მოდი დავიწყოთ იმ განსხვავებული შეფასებებით, რომელიც ამ ჩანაწერს მოყვა ერთის მხრივ კომპანიების მხრივ და მეორის მხრივ ის გათვლა, რაც მთავრობას აქვს. კარგია თუ ცუდია კომპანიებისათვის დათქმა, რომლითაც 5.5 ცენტიან ეგრეთ წოდებულ წონასწორ ფასთან ერთად შეიძლება რომ მიიღონ გარანტირებული მაქსიმუმ 1.5 ცენტი. ეს საბოლოოდ რაზეც ჩამოყალიბდა, ანუ 3 წლის განმავლობაში მიდიოდა მოლაპარაკება და მუშაობა იმაზე PPA-ის ნაცვლად რა უნდა ყოფილიყო. და ეს საბოლოოდ რაზეც ჩამოყალიბდნენ არის ასე ვთქვათ შუალედური ვარიანტი იმას შორის, რაც თითოეულ მხარეს უნდოდა. დავუშვათ ახლა მთავრობის უარყოფითი მხარე PPA იყო ადრე, ხო, რომელიც პირდაპირ 5.5 მოჭრილ ტარიფს აძლევდა ინვესტორს. ინვესტორისთვის ეს იყო ყველაზე კარგი გარანტია, იმიტომ რომ ფაქტიურად სახელმწიფო უდგებოდა თავდებათ, რომ ამ შემოსავალს მომავალი 10 წლის განმავლობაში მიიღებდა და მისი cash flow, ასე ვთქვათ, გარანტირებულად იცოდა მომავალი 10 წლის ბიზნესში რისკები დადიოდა. შემოსავლის რისკები დადიოდა მხოლოდ ზაფხულის 4 თვეზე, რომელიც ატანადი რისკი იყო ინვესტორებისთვის. ამაზეც წუწუნავდნენ, მაგრამ ასე თუ ისე ეს 8 თვე მაინც დაზღვეული შემოსავალი ჰქონდათ. მეორეს მხრივ მთავრობა ამას ესე უყურებდა, რომ ეს მთელი 5.5 ცენტი ან 6 ცენტი, ბოლოში უკვე 6 ცენტს აძლევდნენ, აღიქმებოდა როგორც სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ამ ინვესტორებისთვის ეს თანხა გადაეხადა. და ამ ხელა სახელმწიფო ვალდებულება უკვე გადადიოდა სახელმწიფოს ბალანსზე და ქვეყნის სესხუნარიანობას ზღუდავდა. ამიტომ რაღაც შუალედი იქნა ნაპოვნი, სადაც უკვე მთავრობა ვალდებულებას იღებს ცენტნახევარზე და არა მთლიან ბიუჯეტზე. მეორე მხრივ ბიზნესი იღებს რაღაც საბაზრო რისკებსაც. დავუშვათ ბაზრის ფასი როგორიც იქნება, იმას გარკვეულწილად მიყვება, თუმცა ეს 5.5 ცენტზე ნაწილობრივი გარანტია ექნება. ასე ვთქვათ, შუალედი იქნა ნაპოვნი, სადაც მთავრობასაც ცენტნახევარზე მეტის ვალდებულების აღება არ უწევს და ინვესტორიც ამ კუთხით დაზღვეულია. ხა საბაზრო ფასს გრძელვადიანად რო უყურებთ, ხო, ანუ 4 ცენტზე დაბალ ტარიფს მაინც არ ველოდებით, რომ ჩამოდიოდა. დღეს ეს ფასი 5.5 ცენტი რეალურად არის არსებულ ფასთან ახლოს. მაგრამ როცა 10 წელზე ვსაუბრობთ, აი თუნდაც დღეს რომ შედიოდეს რომელიმე სადგური თქვათ ექსპლუატაციაში და იმ ყველა პირობას აკმაყოფილებდეს, რაზეც ვსაუბრობთ, 10 წლის ვადაში ბაზარი რა ტენდენცია შეიძლება ამზადებდეს და იყო აქ თბოელექტროსადგურების მიერ გამომშვებული ელექტროენერგიის ფასიც გასათვალისწინებელ საკითხად დასახელებული. აი რა მოლოდინები შეიძლება იყოს? სამწუხაროდ ჯერ ვერ მოხერხდა, რომ ბაზარი ჩამოგვეყალიბდეს, რომ გამოჩნდეს საბაზრო ფასი რეალურად რამდენი არის ამ ელექტროენერგიის. როგორც კი ბირჟა დაიწყებს ფუნქციონირებას და მომავალი წლის ივლისში არის უკვე სრული გაშვება დაგეგმილი, იქამდე სატესტო რეჟიმი არის დაწყებული, როგორც კი ეს ფასი ასე თუ ისე გამოჩნდება, რა გვიღირს ელექტროენერგია და მერე შეგვიძლია ტენდენციები დავინახოთ. თუმცა ხა მსოფლიოს ტენდენციებს რო ვუყურებთ, საკმაოდ დაბლა მოდის ფასები და ეს ბირჟის გახსნა დადებითი ტენდენციები იყო ფასისთვის სხვადასხვა ბაზრებზე. PPA რასაც აძლევდა ინვესტორს იყო, რომ თავიდანვე მემორანდუმში ჰქონდა ჩაწერილი მას გრძელვადიანი ტარიფი. ალბათ ამის იმპლემენტაციასაც ისე გააკეთებენ, რომ ეს ცენტნახევარი ჩაეწერება ბაზარზე. მაგრამ მაინც ესე იგი საბაზრო რისკს ინვესტორი თავის თავზე იღებს, რომელიც დღეს უცნობია და 2-3 წელიწადში ცოტა მეტად ცნობილი იქნება, მეტად პროგნოზირებადი. მაინც გრძელვადიანად რო უყურებთ ხა იმპორტის ფასი, გაზის ფასის პროგნოზს და დაახლოებით აქედან რომ გამოგვყავს, მოლოდინი რომ ძალიან დაბლა ჩამოვა არ გვაქვს. ეხლა რატო ვამბობ 4 ცენტს რა, თუ ცენტნახევარს გიმატებს, 5.5 გარანტირებულად რო ქონდეს, მინიმუმ ანუ 4 ცენტს არ უნდა ჩამოცდას საბაზრო ფასი, თორე 5.5-ს ჩამოცდება ინვესტორისთვის მისაღები შემოსავალი და არ ამგონია რომ 4 ცენტს ჩამოცდას 10 წლიანი პერსპექტივითაც, იმიტომ რომ დღეს სადღაც 5-დან 5.5 შორის მერყეობს იმპორტის ფასი, თბოსადგურების ფასი და დაახლოებით მაგ არეალში უნდა დაჯდა საბაზრო ფასიც სავარაუდოდ. რაც შეეხება ფასს, რომელსაც თბოელექტროსადგურების თავაზობენ, ეს რამდენად შეიძლება იყოს ისეთივე ვთქვათ განსაზღვრის და შეფასებების ნაწილი, როგორც დღეს შეგვიძლია, რომ ელექტროენერგიის თუნდაც იმპორტზე ვისაუბროთ. თბოსადგურის ფასი დამოკიდებულია გაზის ფასზე და გაზის ფასი დამოკიდებულია მსოფლიოში ნავთობის ფასზე მιμული და რომელიც დღევანდელ რეალობაში არც თქვათ კარგი შესაფასებელია. დღევანდელ რეალობაში საერთოდ რთულია რამის პროგნოზირების გაკეთება გრძელვადიანად, მაგრამ მაინც ელექტროენერგია უფრო გრძელვადიანი ბიზნესია და ეს დროებითი შოკი, რაც არის კოვიდით გამოწვეული, გრძელვადიანად გავლენას მაინც არ მოახდენს. ერთი დადებითი ამ თქვათ დოკუმენტს ის თავისთავად აქვს, რომ ინვესტორებისათვის უკვე ცნობილი არის თამაშის წესები. ანუ მათ იციან, რომ PPA-ის გაუქმების შემდეგ არ არიან რაღაცა მოლოდინის და ვაჭრობის რეჟიმში რა შეიძლება იყოს. წინ გადადგმული ნაბიჯია ესეც, ბაზრის კონცეფციაც, რომელიც 2 თვის წინ დაამტკიცა მთავრობამ და ბაზრის წესების დრაფტები არსებობს და ეხლა საჯარო განხილვა არის. ანუ ნელ-ნელა ყალიბდება ის თამაშის წესები, რომელშიც ინვესტორს მოუწევს მომავალი 10 წლის განმავლობაში ყოფნა. ან მიიღოს, ან არ მიიღოს, ეს უკვე ხო, ანუ აქამდე იყო სრული გაურკვევლობა, ინვესტორებს ჰქონდათ აღებული მემორანდუმები და ელოდებოდნენ, რომ ეს პირობები ჩამოყალიბდებოდა. ჩამოყალიბდა ჰესებისთვის ეს პირობები, ხა მალე ველოდებით ქარის და მზისთვის ამ პირობებსაც მსგავს. კარგია, რომ ბაზარზე ვინ ივაჭრებს, ვინ არა, ეს განისაზღვრა კონცეფციით და მაინც არის რეგულირების რაღაც დონე ამ ბაზრის მოდელში, მაგრამ ნელ-ნელა გადავდივართ სრულ თავისუფლებაზე და ესეც ჩადებულია წლების მიხედვით და არ მგონია შეიძლება. სანამ ქარზე და მზის ენერგიაზე გადავალთ, მე კიდევ იმ შენიშვნაზეც მინდა რომ ვკითხო, თქვენ როგორ ხედავთ შენი გადმოსახედიდან, რამდენად აქვს არსებობის უფლება იმ ეჭვებს, რომ ბუნდოვანება რჩება ამ ჩანაწერში და შესაძლოა აქ იყოს, თქვათ, კითხვის ნიშნები მათ შორის, ხომ არ შეიძლება ზოგიერთი კომპანიისათვის გარიგებები იყოს სხვა ფორმით შეთავაზებული და ვიღაცებისთვის არა სხვა ფორმით. იმ ჩანაწერის, რაზეც Energy Solutions დირექტორი ამბობდა, იმ ჩანაწერის ალტერნატივა იყო, რომ თავიდანვე განსაზღრულიყო, ვის აძლევენ ცოტა მეტ პირობას. სავარაუდოდ ეს ეხება იმ სადგურებს, რომლებსაც აქვთ რეგულირების საშუალება, რომლებიც დაუშვათ მეტ ზამთრის გენერაციას გვაძრავენ და ალბათ უფრო მსხვილ ჰესებზე არის საუბარი. ალბათ კარგი იქნებოდა, რომ განსაზღრულიყო, ვინ შეიძლება მოხვდეს გამონაკლისში. თუმცა არ ვიცი ხა ჩანაწერი ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს თუ ამაზე ინვესტორებს პრობლემა აქვთ. მთავარია რამდენად გაქვს რწმენა, რომ მთავრობა ამ დადგენილებითი ხელმძღვანელობს და არ გადაუხავს რიგ შემთხვევებში და მე პირადად მგონია, რომ ეს კანონი იმისთვის მიიღეს, რომ ყველასთვის იყოს მისაღები და ჩემი აზრით ის გამონაკლისი მხოლოდ მსხვილ სადგურებს თუ შეეხება. იმედია იქნება ეს მსხვილი სადგურები და მე ვილაპარაკობ ამაზე, რომ მსხვილი სადგურების უმეტესობას დღესდღეობით ტარიფი აქვს უკვე ან PPA, მაგრამ იმედია, რომ კიდე იქნებიან ეს. რომ ახლებიც გვჭირდება ფაქტი და გვჭირდება განსაკუთრებით დიდები, რომლებიც მოახერხებენ მათ შორის დაგროვებას და ამ კრიზისულ პერიოდებში გამოყენებას და მინდა გკითხო ბოლოს მზისა და ქარის სადგურებზე ამ ხრივ რა გამოწვევები აქვს და რა ამოცანებია გადასაჭრელი იგივე დოკუმენტის, იგივე ტიპის დოკუმენტის შესაქმნელად მთავრობას და იმ ფონზე, როდესაც მთელ მსოფლიოში ასეთი ტიპის ენერგიაზე მოთხოვნა მზარდია და საინვესტიციო თქვათ პოტენციალიც იზრდება, ამ რეალობაში ჭირდება თუ არა საქართველოს თქვათ დამატებითი პირობების შეთავაზება იმის, რომ ინვესტიციების იყოს წახალისებული, ანუ ინვესტორისთვის საინტერესო გახდეს. ეგ კი ხო ჰესებისთვისაც რელევანტურია, ჭირდება თუ არა წახალისება. აქ გამარება იმაში არის, რომ საბაზრო ფასი როგორ იქნება და რამდენად მერყევი დღესდღეობით არ ვიცით. და ეს დაზღვევის მექანიზმი ფაქტიურად აძლევს ასე თუ ისე სტაბილურობის შეგრძნებას. ან შეიძლება ბაზარზე ფასმა ყოველ საათში იმერყეოს 4.5 ცენტიდან 5 ცენტამდე და შემოსავლის გათვლა ინვესტორს გაუჭირდეს და ეს 5.5 ზღვარი, რომელსაც მთავრობა გიწესებს, არის უკვე ასე ვთქვათ, აი ამ რყევების დასაზღვევი მექანიზმი. ამიტომ ეს მექანიზმი სანამ საბაზრო ფასის პროგნოზირებას, სანამ ჰეჯირების მექანიზმებს ბაზარი აითვისებს და შემოიღებს, იქამდე მთავრობას მოუწევს ამ დაზღვევის მექანიზმების ჩადება. და როგორც ეს არის საჭირო, ქარისთვის და მზისთვის შეიძლება უფრო მეტადაც იყოს საჭირო, იმიტომ რომ მათ პროგნოზის გაკეთება უფრო მეტად უჭირთ დღით ადრე, ანუ მათი პროგნოზირების პერიოდი უფრო ნაკლები არის. ალბათ იმიტომ გააკეთეს ცალკე, რომ ცოტა განსხვავებულ ტარიფს მისცემენ, შეიძლება 2 ცენტზე იყოს საუბარი, ან სხვა პერიოდზე, ვნახავთ წესით მალევე უნდა იყოს ის დოკუმენტი შემუშავებული. ბევრი დოკუმენტია ამ მიმართულებით მისაღები, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრებთ ამ დოკუმენტზე. და აუცილებლად მოვკითხავთ განახლებულ ეტაპებსაც და რა თქმა უნდა ანგარიშებსაც, რომელსაც ტრადიციულად კიდევ ერთი რაც აი ჩვენ სულ ვიძახით, რომ მსხვილი ჰესები უფრო მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ სისტემისთვის რეზერვს გვაძლევს და ასე შემდეგ და შემოაქვთ საბალანსო ელექტრო ელექტროენერგიის და სარეზერვო სინძლავრის ცნება, სადაც უკვე აი ეს რეზერვი იქნება ფასიანი და დამატებით მომსახურების საფასურს მიიღებენ ეს სადგურები და შეიძლება ამითი მოხდეს იმათთვის ცოტა შედარებით ძვირი ფასის მიცემა და ანუ ყველაფერს დაერქვას თავისი სახელი. არა ელექტროენერგიაში გადავხატული, არამედ იმ რეზერვში, რომელსაც ისინი გვაძლევენ. მათ შორის ეს არის ეს საჭიროება გვიდგას და რეალურად გვჭირდება, რომ ეს რეზერვები. ხო, რაც მეტად გვჭირდება რეზერვი, მეტად ფასეულია და ამ ფასეულობების თანხაში გადაყვანა თუ მოხდება, ძალიან კარგი იქნება. კარგი იქნება თუ მოახერხებთ და ჩვენი თვითკმარი ენერგიის გამომუშავება შევძლებთ და ასეთი რეზერვებიც გვექნება, ნუ რაღაცა წლების შემდეგ მაინც ახლა მალე ესე ვერ მოხდება. მადლობა მარიამ, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისთვის და ამ თემის გაშლისათვის. ჩვენ კი უკვე შენს კოლეგასთან და გუნდის წევრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. დავით ნიშნიანიძე უნდა შემოგვიერთდეს საქმიან თილას ეთერში. ძალიან საინტერესო კვირეული გვეუბნება წინ. მართალია შტატებში გაზრდილი ინფიცირების შემთხვევების გარდა ბიზნესები შედარებით დაპაუზებულია, მაგრამ სიახლეები ნამდვილად უნდა იყოს ახალი და საინტერესო. ამ კვირაში შტატებში ხაზინა კონგრესს ნახევარწრის ანგარიშს წარმოადგენს, რომელშიც ქვეყნის მთავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკური და საუდო პოლიტიკის კუთხით არსებული სიახლეები იქნება მიმოხილული. იქამდე როგორი იყო გასული კვირა საფონდო ბირჟებზე? დავით ნიშნიანიძე გაგვიზიარებს, რატო მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის, გისმენთ, როგორც ვნახე თქვენი ანგარიშიდან გასული ერთი კვირა მხოლოდ რამდენიმე ინდექსისთვის იყო წითელ ფერში, დანარჩენებმა პრინციპში ზრდა აჩვენეს. მოდი დავიწყოთ შეერთებული შტატებით. გამარჯობათ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს კოლეგას მარიამსაც. ჩვენი ხო, ანუ ანგარიშიდან გამომდინარე, რამოდენიმე ინდექსი იყო ეს, ვთქვათ, ეს ძირითადად იყო მაინც იაპონიის ნაწილში. რაც შეეხება ამერიკის კონტინენტიდან რომ დავიწყოთ, აქ მოგეხსენებათ სამი, ანუ მოკლე კვირა იყო, მოკლე სავაჭრო კვირა იყო, 3 ივლისის დასვენება იყო 4 ივლისის დამოუკიდებლობის დღიდან გამომდინარე, თუმცა ეს მოკლე კვირაც მაინც საკმარისი აღმოჩნდა ამერიკის ინდექსებისთვის, რომ დაიფიქსირებია საკმაოდ კარგი და სოლიდური ზრდა ინდექსებისთვის. ანუ Dow Jones-მა დააფიქსირა სადღაც 2%, 3%, S&P გაიზარდა 4%-ამდე, ნასდაკი გაიზარდა თითქმის 4.6%-ამდე, ასე რომ სამივე ინდექსმა ესე რომ ვთქვათ, კარგი ზრდა დააფიქსირეს. აქვე მინდა მცირე შედარება გავაკეთოთ, მოგესალმებით ოქროს ფასი აქციების ფასთან მიმართებაში, ესე რომ ვთქვათ, მეტნაკლებად სტაბილური არის, თუმცა მინდა ნასდაკის ინდექსთან მოკლე შედარების ნაწილში აღვნიშნო, რომ ოქროს ფასი ეს რომ წლის ჭრილში გაზრდილი არის თითქმის 17%-ით, თუმცა ნასდაკის ინდექსი, რომელმაც მოგეხსენებათ, ესე ვთქვათ, ბევრი დიდი ესე ვთქვათ, რეცესია გადაიტანა და საკმაოდ დაეცა წლის მანძილზე, წლის ჭრილში მაინც გაზრდილი არის სადღაც 14%-ამდე, ანუ სულ მცირე დარჩა, ესე რომ ვთქვათ, და გადაასწრებს კიდევაც ესე რომ ვთქვათ, წლიდან დღემდე ოქროს ფასსაც. თავდაპირველად კვირის ესე რომ ვთქვათ საწყისში ტრეიდერებმა მაინც და მაინც ვერ აღმოაჩინეს ის ნათელი ესე რომ ვთქვათ მიზეზი, რის გამოც აქციებმა დაიწყეს ზრდა, თუმცა კვირის განმავლობაში გამოიკვეთა ძირითადად ორი მიზეზი. ერთი იყო ვაქცინის შესახებ ინფორმაცია, მოგესალმებით Pfizer-მა და BioNTech-მა თანამშრომლობით ჩაატარეს ტესტირება, რომელიც შედეგებით საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა და მეორე გახდათ უმუშევრობის ესე რომ ვთქვათ ნაწილში საკმაოდ კარგი ესე ვთქვათ შედეგი, რამაც მოლოდინს გადააჭარბა. ივნისის მონაცემებით ამერიკაში უმუშევრობა დაიცა 11.1%-ამდე, ხოლო მაისში შეგახსენებთ კი იყო 13.3%. ანუ ეს საკმაოდ კარგი ცვლა არის. ნამდვილად შეელოდებიან კიდევ რომ 3 მილიონი სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას ისევ მომსახურების სფეროში. ყოველ შემთხვევაში ტრამპის განცხადებები ამ რიცხვის გარშემო ტრიალებდა. დიახ. ასევე AD კომპანია ADP, რომელიც ერთ-ერთი დიდი კერძო კომპანია არის და აკეთებს აუთსორსინგს, ასე ვთქვათ, ამ ხელფასების კალკულაციის თვალსაზრისით, განაცხადა, რომ კერძო სექტორში თითქმის 2.4 მილიონი სამუშაო ადგილი შეიქმნა ივნისის თვეში, ხოლო ასე ყველაზე უკეთესი ალბათ რაც უკეთესი რაც გააკეთა ის, რომ წინამდებარე განცხადება, ვთქვათ, მაისის თვესთან მიმართებაში, როდესაც განაცხადა, რომ 2.8 მილიონი ადგილით მოხდა შემცირება, ასე ვთქვათ, რეკალკულაცია გააკეთეს და განაცხადეს, რომ 3.1 მილიონი დამატებითი ადგილი შექმნილა მაისში. რა თქმა უნდა, ამ ორმა, ასე ვთქვათ, დადებითმა ახალმა ამბავმა კვირის განმავლობაში საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი მოტივაცია მისცეს საფონდო ბაზრებს, რომ გაზრდილიყვნენ. ასევე ფედერალური რეზერვის ბოლო შეხვედრის ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ ისინი ცდილობდნენ, იყო გარკვეული მოსაზრება წევრების მხრიდან, რომ შეენარჩუნებიათ, ესე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთის კონტროლი. რაც იმას გულისხმობს, რომ გრძელვადიან სახაზინო ობლიგაციებზე საპროცენტო განაკვეთის შენარჩუნება უნდა ყოფილიყო უფრო მაღალ ნიშნებზე, ვიდრე დაბალვადიან სახაზინოებზე, თუმცა აქვე აღნიშნეს, რომ ამის საჭიროება, ესე ვთქვათ, იმ დროს არ არსებობდა. ზოგადად თუ შევადარებთ თვითონ ამერიკის სახაზინო ობლიგაციების ბაზარს, მუნიციპალურ ობლიგაციების ბაზარს, ამ ნაწილში მუნიციპალური ობლიგაციების ბაზარი კვლავ, ესე ვთქვათ, ჯობს პერფორმანსის თვალსაზრისით და როგორც ვთქვათ, მოთხოვნის, ასევე მიწოდების ნაწილი ახალი ემისიების მხრივ საკმაოდ გაზრდილი არის ინტერესი და საკმაოდ გაჯანსაღებული არის, ესე ვთქვათ, განტოლების ორივე ნაწილი, ხო, მოთხოვნაც და მიწოდებაც. ევროპაში საინტერესო კურა იყო მათ შორის იმ სამედიცინო მიმართულებით, რომელიც ახსენე იგივე ვაქცინების თემა, რამაც იქონია მათ შორის ევროპულ ბაზრებზეც გარკვეული გავლენა და საუბარი იყო მათ შორის გერმანიის და საფრანგეთის მიმართულებით გარკვეული ინდექსების მნიშვნელოვან ზრდაზეც. ამერიკასთან შედარებით ევროპაში ეპიდსიტუაცია უფრო დასტაბილურებულია, თუმცა აქ საუბარი არის დახმარებების მიმართულებით მთავრობების გადაწყვეტილებებზე და ამ კვირაში იგივე ბრექსიტთან დაკავშირებით აქვს სამსჯელო ევროკავშირს და დიდ ბრიტანეთს. რა მოლოდინებს უქმნის ეს კომპანიებს და როგორ აისახება შესაბამისად მათ განვითარებაზე და ფასზე? ეს კვირა ნამდვილად საინტერესო კვირა იქნება ევროპისთვის განვითარების თვალსაზრისით, თუმცა წინა კვირას რომ შევხედოთ ამერიკის, ესე ვთქვათ, ამერიკის ასე ვთქვათ სენტიმენტებიც გადმოდინდა ამ ევროპის ბაზარზე და კონტინენტის თითქმის ყველა ინდექსი გაიზარდა, რა თქმა უნდა საფრანგეთის CAC და გერმანიის DAX-იც ესე ვთქვათ საკმაოდ გაზრდილები არიან წინა კვირის მანძილზე. ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა კრისტინ ლაგარდმაც ვებინარის დროს განაცხადა, რომ ის მოელის, ანუ მისი მოსაზრებით, ესე ვთქვათ, ამ კრიზისის უარესი პერიოდი უკვე ჩამოვიტოვეთ, ესე ვთქვათ, და მისი მოსაზრებით გაჯანსაღება ამ კრიზისიდან გამოსვლა იქნება არათანმიმდევრული, რაც გულისხმა იყო, რომ გარკვეულ კომპანიებს, გარკვეულ ინდუსტრიებს მოუწევს ესე ვთქვათ ადაპტაცია და ზოგი მეტნაკლებად უფრო ადრე გამოვა კრიზისიდან და ზოგ შეიძლება საერთოდ რამოდენიმე წელიც კი დააგვიანდეს ესე ვთქვათ კრიზისიდან გამოსვლისთვის. ასევე ევროპის ცენტრალური ბანკის სანატორო საბჭოს ერთ-ერთმა წევრმაც განაცხადა, რომ ევროზონის ეკონომიკა შესაძლოა 2022 წლამდე მაინც ვერ გამოვიდეს ამ კრიზისიდან, თუმცა არსებობს რამოდენიმე ინდიკატორი, რაც ესე ვთქვათ მეტყველებს, რომ ევროპის ეკონომიკა ზოგადად ერთობლივად, ანუ საკმაოდ თანმიმდევრულად მიდის გაჯანსაღებისკენ და ასევე ქვეყნების ჭრილშიც. მაგალითად გერმანიის მაგალითს თუ შევხედავთ, უმუშევართა რაოდენობა მხოლოდ 69,000-ით გაიზარდა და ის 2.9 მილიონს მიუახლოვდა, რაც ასე ვთქვათ მოლოდინებზე ნაკლები იყო. ასევე გაზრდილი არის, ესე ვთქვათ, შედეგად გაზრდილი არის უმუშევრობის პროცენტული მაჩვენებელი 6.3%-დან მაისის თვეში, 6.4%-მდე ივნისის თვეში. თუმცა ამ პოზიტიურად აღქმული რიცხვების მიღმა გერმანიის ეკონომიკურ გუნდში ამბობენ, რომ ისინი 2020 წელს შეძლებენ დაუბრუნდნენ იმ რეალობას, რაც იყო 2022 წელს დაუბრუნდებიან, რაც იყო 2020 წლის დასაწყისში და როცა წელს ვთქვათ 6%-იან ვარდნაზე არის საუბარი, მომავალ წელს მხოლოდ 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზე, ანუ გათანაბრება მაინც თუნდაც წლის დასაწყისში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით არ არის სწრაფად მათი მხრიდან აპროგნოზები და მაინც მიდიან სწორედ ორწლიან აღდგენის პერიოდზე პროგნოზებით და გეგმებით იმ ხედვით, რასაც ყოველ შემთხვევაში ვკითხულობდი იგივე გერმანულ გამოცემებში. მაშინ რა შეიძლება იყოს ამ სიტუაციაში უფრო სწრაფად ვთქვათ ეკონომიკების აღდგენისათვის ინდიკატორი და იმის იმედის მომცემი, რომ შეიძლება რომ 2022 წელზე ადრეც დაუბრუნდეს სტატუს კვოს? ანუ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მახასიათებელი რაც ამ პანდემიის არის ის, რომ პროგნოზის გაკეთება ძალიან რთული არის. შესაბამისად, ბევრჯერ უწევთ კომპანიებს და სხვადასხვა საინვესტიციო ბანკებსაც მათი პროგნოზების გადახედვა. მსოფლიო ბანკს თუ არ ვცდები რამოდენიმე დღის წინ გადახედა ესე ვთქვათ პროგნოზს და ესე ვთქვათ უფრო ხანგრძლივი გაუმჯობესებაზე მიანიშნა, ვიდრე მანამდე ქონდა საუბარი. ესე რომ ეს მოულოდნელობა შეთამდევი არის პანდემიის და ამ კრიზისის. შესაბამისად, ასე მგონია, რომ ცოტა ხანი მაინც მოგვიწევს ესეთ გაუგებრობაში ყოფნა, მიუხედავად მით უმეტეს, როდესაც შეახსენოთ, რომ ეს წელიწადი საარჩევნო წელიწადიც არის ამერიკისთვის და ამერიკის ბაზარი და თუ როგორ მოექცევა ამერიკის, ესე რომ ვთქვათ, სახელმწიფო საკმაოდ დიდი გავლენა აქვს ზოგადად ევროპის ეკონომიკაზეც, ხო? ასე რომ ამ წლის განმავლობაში შესაძლებელი არის კიდევ ესე რომ ვთქვათ, დავინახოთ მეტნაკლებად ყევები, თუმცა ის ინდიკატორები, რომელსაც ეკონომისტები უყურებენ, ანალიტიკოსები ხედავენ, ასე რომ ვთქვათ, დადებითისკენ მიდის. მაგალითად, ბრიტანეთის ცენტრალური ბანკის მთავარმა ეკონომისტმაც განაცხადა, რომ ბოლო ორი თვის მაჩვენებელი არის საკმაოდ თანმიმდევრული და საკმაოდ პოზიტიური. მისი განცხადებით შესაძლოა ეკონომიკა V ფორმის, ესე რომ ვთქვათ, გაუმჯობესებისკენაც კი წავიდეს, თუმცა აქვე დაასახელა ის გაუგებრობები, რაც შესაძლოა წინ დახვდეს ზოგადად ეკონომიკას, რამაც შესაძლოა შეაფერხოს კიდევაც ეკონომიკის ზრდა, თუმცა ის მისი განცხადებით თქვა, რომ ის აბსოლუტურად ოპტიმისტი რჩება და მოელის, ესე რომ ვთქვათ, ეკონომიკის გაჯანსაღებას. აქვე უნდა აღინიშნოს ის, რომ ფისკალურ ნაწილშიც, მაგალითად იტალიის სახელმწიფომ გამოვიდა, ესე რომ ვთქვათ, კულუარული ინფორმაცია, რომ 20 მილიონი ევროს მოცულობის დახმარების, 20 მილიარდი ევროს მოცულობის დახმარების პაკეტის შემოღება უნდათ ივლისის თვეში. ანუ ესეც რა თქმა უნდა, ეს რომ დამატებითი სტიმული იქნება ეკონომიკის, ესე რომ ვთქვათ, ზრდისთვის. ბრიტანეთში მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი დამატებით 5 მილიარდი ფუნტ სტერლინგის ინფრასტრუქტურული გეგმის უფრო ჩქარა ათვისებაზე საუბრობს, რადგანაც მისი განცხადებით ეს დაეხმარება, ესე რომ ვთქვათ, ეკონომიკის წინსვლას, ასე რომ ქვეყნები აბსოლუტურად ყველგან ცდილობენ, რომ როგორც ცენტრალურ ბანკები, ასე მონეტარულ ნაწილში და ფისკალურ ნაწილში ორივემ, ესე რომ ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, მიაწვეს, ესე რომ ვთქვათ, ეკონომიკას რაღაც მისცეს ბიძგი და ესე რომ ვთქვათ, წინ წაიყვანოს. ხო, ვახსენეთ კიდეც წეღან იაპონია და არც აზია უნდა გამოგრჩეს, სადაც ევროპისა და ამერიკის კონტინენტების განსხვავებით მაინც მინუსი ფიქსირდება, მოწყობობა უფრო მაღალი რჩება. მოდი მოკლედ მიმოვიხილოთ იაპონიის ნაწილი და გადავიდეთ მერე ჩინეთზეც. კი ბატონო, იაპონია იყო ერთ-ერთი ქვეყანა, იაპონიის ინდექსი ნიკეი 225, რომელმაც განიცადა შემცირება 1.6%-ით კვირის ჭრილში. აქ მოიხსენებათ საფონდო ბაზარზე ყველაზე მნიშვნელოვანი სენტიმენტები და მოლოდინები სწორად მართვა, ხო? ბოლო რამოდენიმე, ასე ვთქვათ, კვირის მანძილზე, თითქმის ერთი თვის მანძილზე იაპონიის სააქციო, ანუ საფონდო ბირჟებზე აქციების მხრივ შემცირებულიაც არის, დასტაბილურებული არის, ესე რომ ვთქვათ, მოთხოვნა და შემცირებულიც კი შეიძლება იყოს. ბოლო ერთ თვის განმავლობაში მაგალითად ინდექსი მთლიანად შემცირებულია დაახლოებით 4%-ით. რაც შეეხება ზოგადად, ესე რომ ვთქვათ, გამოკითხვებს, რომელიც იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა ჩაატარა, სენტიმენტების კუთხით საკმაოდ შემცირებული არის, მაგალითად წარმოების ნაწილში, როდესაც -8 იყო მარტში, ივნისის თვეში იგივე ინდიკატორმა აჩვენა -34. ეს მოგეხსენებათ, არც თუ ისე მაინც სახალისო უნდა იყოს ზოგადად იაპონიაში და ეკონომიკის წინსვლისთვის იაპონიაში. თუმცა მეორე მხრივ რო გადავხედოთ მის მეზობელ ჩინეთს, აქ თითქმის 1.6% გაიზარდა შანხაის კომპოზიტი, თუმცა აქ ჩინეთი, რა თქმა უნდა, ვიცით რომ იყო პირველი ქვეყანა, სადაც მოხდა ამ ვირუსის, ესე რომ ვთქვათ, გაჩენა, ასევე პირველი ქვეყანა არის, სადაც მოხდა, ესე რომ ვთქვათ, ჩაკეტვები, შეზღუდვები, სოციალური დისტანციის დაცვა და საკმაოდ დიდი ინტერესი არის ჩინეთის კუთხით. ბოლო 6 თვის განმავლობაში თუ შევხედავთ, წარმოების ნაწილში PMI ინდიკატორმა საკმაოდ კარგი მაჩვენებელი დადო, ესე რომ ვთქვა, და 51 ნიშნულზე გაჩერდა. შეგახსენებთ, რომ 50 ნიშნული არის ის წყალგამყოფი, ვთქვათ, რაზე ზემოთაც უკვე მიიჩნევა, რომ ეკონომიკა არის აღმავლობის ფაზაში, ხოლო 50-ზე ქვემოთ კიდევ მიიჩნევა, რომ ეკონომიკა სტაგნაციაში არის და ჩინეთის კუთხით ეს ესე რომ ვთქვათ, დადებითი მოვლენა არის, რომ 6 თვის განმავლობაში მან უმაღლეს ნიშნულს მიაღწია და ბოლო 3 თვის განმავლობაში ის თანმიმდევრულად იზრდებოდა. თუმცა აგრეთვე მინდა შეგახსენოთ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი ჩინეთში პირველი კვარტალში სადღაც 6.8%-ამდე შემცირდა. მადლობა დავით, ტრადიციულად საინტერესო ყოვლის მომცველი მიმოხილვისათვის დავით ნიშნიანიძე გალტენტაგარტის საბრიგადო მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიან დილას ეთერში. მე კი ვემზადებით შემდეგი სტუმრების მისაღებად. სტუდიაში ვერთ ნინი ერისთავს, აქსის თავორსის ბრენდის მენეჯერს და ოთარ მარგულაშვილს, პროექტის მართვის დეპარტამენტის დირექტორს. საქმიანებისათვის საინტერესო ამბები უნდა მოგიყვეთ და ტრადიციული მიმოხილვით შემოგვიერთდება ეკა ციმაკურიძეც, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სილქნეტის მობილური ქსელის აბონენტებისათვის. ლოკალურ ქსელზე სასაუბრო პაკეტების ყველაზე დიდი არჩევანი სილქნეტისგან. აირჩიე 4 შეთავაზებიდან ერთ-ერთი. 50 წუთი მხოლოდ 3 ლარად, 100 წუთი 5 ლარად, 300 წუთი 10 ლარად, ხოლო 500 წუთი 15 ლარად. აქტივაციისთვის აკრიფე ფიფკი 205 დიეზი და დარჩი ყოველთვის ხაზზე. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ გალფ სტორში და სულ რაღაც 1 ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. გალფი, თქვენი პატარებისთვის. სარემონტო მასალები ერთ სივრცეში. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები, კერამიკული ფილები, ჯაკუზები, აბაზანები, ზოდიში და გაარემონტეთ სიყვარულით. შეკითხვა: გინდა გქონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი. თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი სმარტერს და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების სმართ მოწყობილობებით. სმარტერი, მეტი, ვიდრე ჭკვიანი. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიე ბინა თეთრი კარკასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირავოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი დაზოგეთ დრო და თანხა. მოდი თბილისი ცენტრალში. ფორმულა კონსტრაქშენი, პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა, აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითსწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი, მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა, ანდრონიკაშვილის 29, 551 839 933. გარდაცვლილი პატარა ბიჭის უმძიმესი ფოტოები, დაზიანებები თავზე, ზურგზე, ხელზე, გემატომები და ბლაგვის საგნის კვალი. ასეთ მდგომარეობაში იპოვეს 19 წლის გიორგის ფეხშიშველი ცხედარი. დღეს გიყვებით კიდევ უფრო მეტ სამბავზე, რომელმაც საქართველო შეძრა. ისემივა და მაგრა უნდა ვიგულავ. რაღაცა მე ეკრანზე ავძვრებით. გამოძიების ბოლო იმედი ის მეგობრისგან ნატხოვარი შავი ჩანთა, სადაც 19 წლის ფეხბურთელს მხოლოდ სავარცხელი და თმის ჟელე ედო. ახლა გამოძიებამ ამ ბოლო მტკიცებულებით უნდა გვითხრას, ვისი დნმ ამოვა ამ ჩანთიდან. საბედისწერო დაბადების დღე, რომელიც კრამიტებით ცემით და ჯგუფური ჭყუბით დასრულდა. პირველივე წამიდან არ დაიწყეს გამოძიება, თუ ეს განზრახ არ იქნა გაკეთებული, წარმოუდგენელია, რომ იმ წამსვე არ მიემართა, მეორე დღესვე არ მიემართა შესაბამის ორგანო ეს კამერების ამოღების შესახებ. კითხვა პირველი, ვინ მოკლა შაქარა? კითხვა მეორე, როდის გვეტყვიან, ვინ არის მკვლელი? კითხვა მესამე, ვინ აფარებს ხელს მკვლელებს? ჩვენ ან უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა და მოვითხოვოთ პასუხები და გადაწყვეტები, ან უნდა ვიყოთ მოლოდინის რეჟიმში, ვისი შვილი იქნება შემდეგი. ის მოწმეები, რომლებიც ამ საქმეში ფიგურებენ, ან ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრია ასეთი და შესწავლილი აქვს ჩვენებები, არიან თუ არა ჩასმული მოწმეთა დაცვის პროგრამაში. შესაძლო დანაშაულის ადგილზე რატომ იყვნენ 10 გარდაცვლილი შაქარაშვილის მეგობრები დილის 4 საათამდე და რას აკეთებდნენ იქ? ბავშვებს რა უნდა მოვთხოვოთ იმ დროს, როდესაც ადამიანები ჩადიან, მოყავს მარტო თავისი შვილი, პოლიციას არ შეატყობინა და არც ბავშვები, ასე ვთქვათ, არ დააშოშმინა. როდესაც უკვე დღეები გადის და უკვე დანაშაულში არსებული პიროვნებები ერთმანეთს ხვდებიან, იქ უკვე ხდება მოლაპარაკება, ვინ როგორ უნდა თქვას და ვინ რა უნდა უარყოს და ვინ რა უნდა დაადასტუროს. ვინაიდან არანაირი ნდობა აღარ არსებობს ამ სამართლებრივი სისტემის მიმართ, მოახდინონ იდენტიფიცირება მოქალაქეებისა, იქ ვინც იყვნენ და უფრო მეტი გამჭვირვალეობა შესძინონ აი ამ საქმეს. სიცოცხლის მოსპობის ფაქტი არ არის სათანადოდ გამოძიებული. უკვე ჩატარებული გამოძიებიდან შეგვიძლია ამის თქმა. საღამოს 8-ზე საზოგადოების რეაქცია უკვე ახალი დეტალებით. რაც დრო გადის, უფრო მეტი კითხვა გვიჩნდება. რაც დრო გადის, უფრო ნაკლები პასუხი გვაქვს. სიმართლე უნდა გაირკვეს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გობა. მაშინ, როცა მსოფლიო მასშტაბით პანდემიიდან გამომდინარე უმსხვილესი კომპანიები დისტანციურ სამუშაო პირობებზე გადაეწყნენ, ისეთებიც კი, როგორც არის Google, Facebook, Twitter, Fujitsu, დილას საუბრობდით ამაზე და არაერთი სხვა, ყველა მაინც თანხმდება, რომ არსებობს გარემო, რომელსაც სახლში ვერ შეიქმნი და რომ ამ კომპანიებში დასაქმებულთა ნაწილიც სამუშაო სივრცედ მაინც ოფისებს ირჩევს და 100%-ით ვერ შორდება პრინციპში ასეთ სამუშაო გარემოს. ამ რეალობაში დამსაქმებლის მთავარი საზრუნი ყველა გარემოში არის ისეთი ადგილის შექმნა, რომელიც მისი გუნდის მუშაობისათვის უსაფრთხო პირობებს გაითვალისწინებს. რიტეილის ბაზარზე ცვლილებები აუცილებლად იქნება. ამას საკონსულტაციო კომპანიების წინასწარი გამოკითხვებიც მოწმობს და პრინციპში არსებული რეალობაც. მოკლე მოკვლევისას, რომელიც ცხადია მხოლოდ რამდენიმე კომპანიის გამოკითხვას გულისხმობდა და არანაირი სოციოლოგიური კვლევის პრეტენზია მას არ აქვს, ბიზნესების ხელმძღვანელები ძირითადად ფიქრობენ ჩვენთან საუბარში, როგორ და სად იპოვონ ისეთი სასურველი გარემო თანამშრომლებისათვის, რომ ამოცანის გადაწყვეტა კრიზისულ ვითარებაში იყოს მიღწეული, თუმცა ეს არც ისე მარტივი პროცესია. ვინც ეძებს, ის პოულობს კიდეც და ბაზარზე არსებული შეთავაზებებიდან დღეს Axis Towers-ის ბიზნეს ცენტრის სერვისზე უნდა მოგიყვეთ. საუკეთესო მთხრობელები კი ამისთვის ჩვენი სტუმრები არიან ნინი ერისთავი, Axis Towers-ის ბრენდ მენეჯერი და ოთარ მარგულაშვილი, პროექტის მართვის დეპარტამენტის დირექტორი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბიზნეს ცენტრი, რომელიც Axis Towers-ში არის განთავსებული, არც ისე ნაცნობი არის, იმიტომ რომ ჯერ მხოლოდ რამდენიმე კომპანია არის იქ და ჯერ მხოლოდ მოლოდინის რეჟიმი არსებობს, როდის და როგორ დაიტვირთება სრულად. თუმცა, აი მოკითხვა რო ვახსენეთ, ეს აღმოჩნდა ის ადგილი, სადაც ბუნებრივად სავენტილაციო სისტემებიდან და სხვა პირობებიდან გამომდინარე, დღეს რა მოთხოვნებიც დადგა პანდემიურ რეალობაში კომპანიებისათვის გათვალისწინებულია. მოგიწია თუ არა გადაწყობა ამ მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად და რას გულისხმობს რეალურად, იმიტომ რომ ერთის მხრივ როცა მეუბნებით, რომ კი ეს ასია, მეორე მხრივ მაინტერესებს რა იგულისხმება ამ ყველაფერში. მოგესალმებით ილონშთობისა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, პანდემიამ და პოსტპანდემიურმა მოვლენებმა, რა თქმა უნდა, მოახდინა ზეგავლენა და შესაბამისად ოფის აქციის ოფის ცენტრის ფართებზე მოთხოვნაზე ზეგავლენა იქონია. შეიცვალა თვითონ გეგმარებაზე მოთხოვნები. ძალიან ბევრმა კომპანიამ თავის თანამშრომლები გაუშვა დისტანციური მუშაობის რეჟიმზე, რამაც გამოიწვია თვითონ საოფისე ფართებში სამუშაო ადგილების, ასე ვთქვათ, შემცირება, თუმცა მეორე მხრივ გაიზარდა მოთხოვნა დამატებითი შეხვედრების ოთახებზე. ასევე გაჩნდა მოთხოვნა შედარებით უფრო პატარა, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობითი და მაღალი კატეგორიის ოფისებზე. აქციის ტაუერსის ოფის ცენტრში ამ მოთხოვნებზე მორგებული გეგმარება იდეალურად გამოდის. იდეალურად გეგმარდება ამ მოთხოვნების შესაბამისად. ეს ეხლა მოგიწიათ რომ გადაგეწყოთ, ისე აღმოჩნდა რომ დღეს არსებული მოთხოვნების შესაბამისი ინფრასტრუქტურა თქვენ გქონდათ გათვლილი. ფაქტურად ორივე ერთად ესე გამოდის, ანუ რეალურად შენობის გეომეტრია და სიღრმე, განაპირობა ის რომ უფრო შედარებით პატარა ფართში შესაძლებელია უფრო მეტი სამუშაო ოთახის განთავსება, რომელსაც უფრო მეტი განათების ფრონტი აქვს რა. ეს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, არქიტექტურას და უშუალოდ გეგმარების ნაწილს, ხოლო რაც შეეხება ზოგადად საინჟინრო სისტემებს, ეს ცალკე, ასე ვთქვათ, საუბრის თემაა. რა იგულისხმება ამაში? იგულისხმება ამაში ის, რომ კომპანიამ აქციის ტაუერში განახორციელა 20 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია საინჟინრო სისტემაში. და ეს გულისხმობს ცენტრალურ გათბობ-გაგრილების სისტემას, ასევე ვენტილაციის სისტემებს, ხანძარსაწინააღმდეგო სისტემებს და ყველა იმ აუცილებელ სისტემას, რაც აუცილებელია. შენობას რო ვენტილაცია, გათბობა, გაგრილება უნდა ქონდეს, ეს გასაგებია. 20 მილიონი იმ საერთო მასშტაბის ინვესტიცია, რაც პრინციპში ამ ორი ცათამბჯენში არის ჩადებული, ერთის მხრივ ადეკვატურია, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან საინტერესო რომ ჩავშალოთ რას მოიცავს და ვენტილაცია რადგან ახსენეთ, ანუ საკარანტინე სივრცეებში კი მთავარი ინდიკატორი სწორედ ამ პირობებში იყო შემოწმებისა, რომ მიეცათ ფუნქციონირების საშუალება, ეს ვენტილაციის გამართულობა, რომ მოხდეს ჰაერის ისეთი ცირკულირება, რომ მათ შორის ვირუსის გავრცელება არ ხდებოდეს და ეს ჩვეულებრივ რეალობაშიც რომ კარგად იწმინდებოდეს ჰაერი. რაში დაიხარჯა ეს 20 მილიონი და რა არის გაკეთებული ეს? მოდით სანამ სავენტილაციო სისტემაზე ვისაუბრებთ, ერთი ორი სიტყვით ვახსენებ მთავარ, ასე ვთქვათ, გულს, რაც აცოცხლებს, ვთქვათ, მთელს შენობას, ეს არის ჩვენი გათბობ-გაგრილების ოთხმილოვანი ცენტრალური სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენ გარდამავალ პერიოდებში ადრეულ გაზაფხულზე და გვიან შემოდგომაზე ერთ ოფისში, ერთ ოთახში ჩავრთოთ გაგრილების სისტემა, ხოლო მეორე ოთახში გათბობის სისტემა რა. ანუ რამდენ დასაქმებულს გაუხარდება? ხო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თუ ოფის ჩვენი შენობა იცით არის, ასე ვთქვათ, ფასადური, ძალიან ბევრი მინა გამოყენებული და თუ სამხრეთის ფასადი აქვს ოთახს, შესაბამისად იგივე ადრეულ გაზაფხულზე მარტში, აპრილში იქ შესაძლებელია სულაც ძალიან დიდი მოთხოვნა გაჩნდეს კონდიცირების, ხოლო თუ ფასადი ჩრდილოეთის არის, იქ ალბათ აუცილებლად დაგჭირდება გათბობის ჩართვა. ეს რაც შეეხება გათბობა-გაგრილების ცენტრალურ სისტემას. რაც შეეხება ვენტილაციას, რაც თქვენ ბრძანეთ, რაც ყველას ძალიან აინტერესებს, ფაქტიურად გამოვიდა ისე, რომ მის გადაწყვეტილებები, რომლებიც თავის დროზე დიზაინის პროცესში იქნა მიღებული, ეხა ძალიან, ასე ვთქვათ, გამოგვადგა და ზუსტად პასუხობს აი ამ პოსტპანდემიურ მოთხოვნებს. და რა იგულისხმება? ვენტილაციის სისტემა ეფუძნება ინდივიდუალური რეკუპერატორების განთავსებას. ანუ ეხლავე შევეცდები აგიხსნათ, თითოეულ ოფისში განთავსდება ჰაერის მიმწოდი დანადგარი, რომელიც მოემსახურება კონკრეტულად იმ ოფისს. ანუ არ არის საუბარი იმაზე, რომ განთავსდება საერთო სისტემა არ არის და ინდივიდუალურად ემსახურება რეალურად. დიახ, ანუ ფაქტიურად თითოეულ სართულზე განთავსდება კოშკში ეს დანადგარები, რომლებიც უშუალოდ ფასადიდან მოახდენენ ჰაერის მიღებას და მიწოდებას შემდეგ ოფისში. და რა შეეხება რეკუპერატორის სისტემას, ეს არის ენერგოდამზოგავი სისტემა, რომელიც გულისხმობს ოფისში უკვე ერთხელ შემოსულ ჰაერზე დახარჯული ენერგია, რომელიც გამოიყენება ამ ჰაერის გასათბობად და გასაგრილებლად, როდესაც ეს ჰაერი ისევ გაიტყორცნება გარეთ, ამ რეკუპერაციის სისტემის საშუალებით ხდება იმ ენერგიის შენარჩუნება და ახალი შემოსული ჰაერის ან გათბობა, ან გაგრილება წელიწადის დროის მიხედვით. ანუ ფაქტიურად ერთჯერადად ჩვენ ვათბობთ და ვაგრილებთ ჰაერს და შემდეგ ყოველ ჰაერცვლაზე იგივე ენერგიას ვიყენებთ სუფთა ჰაერის, ასე ვთქვათ, გასაგრილებლად და გასათბობად. ანუ ფაქტიურად ორი ერთშია რა, ჩვენ რაც მათ შორის იგივე ამ დღევანდელ არსებულ შეზღუდვებში რისკებს იმისა, რომ რა თქმა უნდა, ანუ ფაქტიურად ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთან ის კომპანიები, რომლებიც უკვე ფუნქციონირებენ და ეხლა აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ძალიან ბევრ კომპანიასთან გეგმარებით ნაწილზე, ისინი უკვე ისარგებლებენ ამ ბენეფიტებით, ამ ესე იგი დამატებითი სერვისებით. მათ ახალი საზრუნი არ გაუჩნდებათ პანდემიიდან. კი, ანუ ფაქტიურად საუბარია, რომ მათ ექნებათ თავისი ინდივიდუალური ჰაერის დანადგარი, რომელიც და ვალდებლობის წინაშე დადგებიან, რომ მათ თანამშრომლებს უბრალოდ გაგრილების სისტემა არ ქონდეთ, იმიტომ რომ იქნება დამოუკიდებელი ვენტილაციის სისტემა. კი, და ერთი ისეთი უმნიშვნელო, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი შეიძლება ფსიქოლოგიური მომენტიც არის, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ბევრი ფანჯარა გვაქვს ასევე ფასადზე განთავსებული ოფისში. ეს მითია თუ რეალობა, აი აქედან პასუხი უკვე მივიღე, რომ ასეთი ტიპის შენობებს ფანჯრები რეალურად არ ეხსნებათ საოფისე ნაწილში. ახლა ზედა სართულებზე გასაგები არის, რატომ შეიძლება ეს პრობლემა იყოს, მაგრამ საოფისე ნაწილში, რაც მათ შორის დასაქმებულებისათვის ხშირად დისკომფორტს ქმნის ხოლმე, რა რეალობას გვაძლევს? რეალურად სისტემები გათვალისწინებულია ისე, რომ ფანჯრის გახსნა არ არის საჭირო, მაგრამ ნუ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით მაინც ფსიქოლოგიური მომენტებია და თქვათ ჩვენ გქონია შემთხვევები, როდესაც ვიღაცას უკითხავს, რომ აი ფანჯრის საშუალება ხო მექნება ოთახში. ანუ ბევრს მაინც აი რაღაც სხვანაირად წარმოუდგენია ეს და ჩვენ ეს გვაქვს რა, ძალიან ბევრი თითოეულ ოთახში განთავსდება როგორც მინიმუმ ისეა დაგეგმარებული ფასადი, რომ როგორც მინიმუმ ერთი ფანჯარა. აი დაგეგმარების ნაწილზე კიდევ ერთ მითსა და რეალობაზე მინდა ვეკითხო, როცა ვსაუბრობთ, რომ დისტანცია იქნება დაცული, გაგრილება, ვენტილაციის სისტემები გამართული, საოფისე ფართები ადგილზე, რაც უზრუნველყოფს მათ შორის იმას, რომ ამ ვირუსიდან და მასთან ბრძოლის მეთოდებიდან გამომდინარე ყველაფერი იყოს გათვალისწინებული. მეორე არის, როცა მაღალ შენობაში ლიფტებზე მოქმედებს შეზღუდვა, როცა ერთ ლიფტში არ უნდა მოხვდნენ ადამიანები. რამდენად შეიძლება ეს გახდეს იმ ოფისის თანამშრომლისათვის პრობლემა, იგივე დროის თვალსაზრისით, როცა მოუწევს დადგეს რიგში? კი, ნამდვილად მე პატარა მონახაზს ესეთ ზოგად ინფორმაციას მოგაწვდით ზოგადად ჩვენს პროექტში ლიფტების და ესკალატორების მიმართულებით რა სიტუაციაა და შემდეგ უფრო კონკრეტულად ამ თქვენს კონკრეტულ პასუხზე უკვე ნინი გაგცემთ პასუხს. კი, და მოსა კიდე სხვა ბევრი კითხვა გვაქვს. კი, რა თქმა უნდა. ჩვენს პროექტში ესე განთავსებულია 33 ერთეული ლიფტი და ესკალატორი. ეს არის იაპონური კომპანია Mitsubishi Electric-ის ძალზედ ხარისხიანი და ასე ვთქვათ გამოცდილი სისტემები, როდესაც ჩვენ ვარჩევდით ამ მომწოდებელს და შესაბამისად პროდუქტს, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევდით თვითონ საქართველოს ბაზარზე მაღლივ შენობაში ვის რა ლიფტები ქონდა დაყენებული და ამ შემთხვევაში შეირჩა Mitsubishi, იმიტომ რომ აი ბილტმორის შენობაშიც Mitsubishi-ის Electric-ის ლიფტებია დაყენებული. თითოეული კოშკი აღჭურვილია ჯამში, ესე იგი როგორც გითხრათ 26 ლიფტია და 6 ესკალატორი, კოშკებში განთავსებულია 7-7 ლიფტი, აქედან 2-2 არის სახანძრო. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სახანძრო უსაფრთხოებაზე ალბათ მომეცემა საშუალება და მაგაზე კიდე ერთი ორი სიტყვით მოგახსენებთ, რა სისტემებია გამოყენებული, მაგრამ ლიფტების მიმართულებით ორ-ორი ლიფტი არის მეხანძრეებისთვის განსაზღვრული, რომელიც ჩერდება ყველა სართულზე. და ფორსმაჟორულ სიტუაციაში შესაძლოა გადაზღვეული არის. კი, ანუ ფაქტიურად მოთხოვნილი იყო მოთხოვნების მიხედვით ერთი ლიფტიც საკმარისი იყო, მაგრამ ჩვენ მაინც დავიზუეთ თავი და თითოეულ კოშკში ორ-ორი ლიფტი განვათავსეთ. კარგი, ნინი გვეტყვის ახლა უფრო მეც როგორც დამპირად რა სისტემა მუშაობს, როგორ ნაწილდება ნაკადები და რა მუშაობს და ესეც გადაწყობილია თუ თავიდანვე ასე იყო გათვალისწინებული. აი ეს 33 ლიფტი რომელიც ოთარმა ახსენა. აქ ის თავარში ისეა განაწილებული, რომ ნაკადები, ხალხის ნაკადები ერთმანეთს არ ხვდება. როგორც იცით, აქციის თაობაში განთავსებულია 5 სხვადასხვა მიმართულება. ყველა მიმართულებისთვის არის ცალკეული შესასვლელი და ცალკეული ლიფტები გამოყოფილი. ზოგადად, ეხლა ძალიან დიდი მოთხოვნა არის ფართო სივრცეებზე, გაშლილ სივრცეებზე, ღია სივრცეებზე. ეს ყველაფერი აქციის თაობაში გათვალისწინებულია. აქციის თაობაში არის ეზო 25 მეტრის სიმაღლეზე. არის ძალიან ფართე შესასვლელები. გვაქვს ღია ქუჩა, საფეხმავლო ქუჩა, სადაც განთავსდება კაფე, რესტორნები. არის ბოულინგი, არის ღია სივრცეები, არის სადაც არის ბიზნეს ლაუნჯი განთავსებული. არის შეხვედრებისთვის გამოყოფილი ოთახები საკუთარი ტერასით, არის აუზი, რომელსაც ასევე საკუთარი ტერასა აქვს. ანუ ძალიან ბევრი ღია სივრცეა ისეთი, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, ერთობიან, ცხოვრობენ ან საშოპინგოდ დადიან აქციის თაობაში, ერთმანეთს არ ხვდებიან და ისინი ისე შედიან შენობაში და ისე გამოდიან, რომ ნაკადები არის გადანაწილებული, ანუ ღია სივრცეების საშუალებით. ეს დისტანციის დაცვაც პრობლემას არ წარმოადგენს. შესაბამისად ლიფტებშიც თითოეულ მიმართულებას საკუთარი ლიფტები აქვს და ლიფტებშიც ის შეზღუდვებით ძალიან თავისუფლად შეიძლება დაიცვა. ესე აღმოჩნდა, რომ ესე გვაქვს გათვალისწინებული ყველაფერი. თქვენ ახსენეთ აუზი, ღია სივრცეები, თქვათ კაფეებს და შემდეგ. ეს სასტუმრო საცხოვრებელი ნაწილისთვის არის და შეუძლიათ გამოიყენონ თუ გადანაწილებულია ისე, რომ ნებისმიერ მიმართულებას აქვს თავისი წვდომი, თქვათ არეალი. მოგახსენებთ. ზოგადად მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ. აქციის თაუერსი შედგება 5 მიმართულებისგან. ერთი არის თეთრი კოშკი, ჩვენ ვეძახით ქვის კოშკს, რომელიც არის მთლიანად საცხოვრებელი კოშკი და ეს უკვე ფუნქციონირებს და უკვე მაცხოვრებლები არიან. მეორე არის გასართობი მიმართულება, როგორც ვთქვით, აუზი, ბოულინგი, საფეხმავლო ქუჩა, კაფე, რესტორნები, სკაი ბარი, სკაი რესტორანი. ეს ყველაფერი, ამის ნაწილი არის ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანის მენეჯმენტის ქვეშ, მაგრამ ყველა შეუძლია მათი სარგებლობა, როგორც ოფის ცენტრის წარმომადგენელს, ასევე მაცხოვრებელს და ეს ყველაფერი სპეციალური ბენეფიტების ხარჯზე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანი არის შემდეგი მიმართულება, რომლებიც სწორედ ბიზნეს ტურიზმზეა ორიენტირებული, რაც ასევე განთავსებული ბიზნესებისთვის აქციის თაობაში ძალიან მნიშვნელოვანია. შეუძლიათ მათი სტუმარი ამ ბიზნეს ცენტრში არსებულ პულმანში განათავსონ, ვინც ჩამოუვათ. შემდეგი მიმართულება გასართობზე უკვე ვისაუბრე, არის კაფე რესტორნების ქუჩა, საფეხმავლო ქუჩა, სადაც 20-მდე სხვადასხვა ბრენდის რესტორანი განთავსდება, რომელიც სხვადასხვა კულინარიულ გამოცდილებებს შეკრებს აუცილებლად და არის ასევე სავაჭრო სივრცე, რომელიც დიდი ხანია ფუნქციონირებს. რაც შეეხება ოფის ცენტრს, ჩვენი ოფის ცენტრი განთავსებული არის მინის შავი კოშკის კოშკში მე-19 სართულამდე და ასევე პედესტალში. ზოგადად მთლიანად საოფისე ფართი მოიცავს დაახლოებით 16,700 კვადრატულ მეტრს. აქედან 700 კვადრატული მეტრი უჭირავს შესასვლელს და რეცეპციის ზონას, სადაც ორი ნაწილი არის. ერთი არის უშუალოდ მიმღები, რეცეპცია, რომელიც 24 საათის განმავლობაში ემსახურება მთელი კვირის განმავლობაში და მეორე ზონა ეს არის, რომ სხვადასხვა შეხვედრების ოთახებისთვის არის გამოყოფილი და მიტინგ რუმებია და შეიძლება ნებისმიერი ფუნქციისთვის და ღონისძიებისთვის გამოიყენოს. ეხლა როგორც დაახმა გამიჭირდა ამ ყველაფრის ერთდროულად. მართლა ადგილზე სანახავი ამბავი არის, მაგრამ ძალიან შესაძლოა ბანალურად შეღადას კითხო, მაგრამ თქვენ რომ დამსაქმებელი რომ არჩევდეთ საოფისე ფართს, რა იქნებოდა უპირატესობა ამ ყველაფერში, რატომ შეიძლებოდა რომ გააკეთებინათ არჩევანი ამ სივრცეებზე? დიახ, მე სამ მომენტს გამოვყოფ. პირველი ეს არის ლოკაცია, ეს არის თბილისის ცენტრალური უბანი, რომელიც ჩამოყალიბდა ბოლო წლებში როგორც ბიზნეს უბანი და ამაში აქციის თავარმა თავისი ძალიან დიდი წვლილი შეიტანა. აქციის თავარში მდებარეობს იქვე არის გალაქტიონის სკვერი, რომელიც ასევე ძალიან მალე მოეწყობა, კეთილმოეწყობა და როგორც აქციის თავარის მაცხოვრებელი და მომშავე ადამიანისთვის იქნება ძალიან კარგი ადგილი მოსასვენებლად, ასევე ქალ თბილისელებისთვის. ახლოს არის ასევე ვაკის პარკი, თბილისის ცენტრალური პარკი და ფანტასტიკური ხედები არის კუსტპაზე და წყნეთის მიმართულებით. ნუ ლოკაცია არის, მე ვთვლი, რომ უპრეცედენტო და ალტერნატივა არ გააჩნია. მეორე ეს არის არქიტექტურა, აქციის თავარში უკვე გახდა თბილისის ლენდმარკი, ეს ორი კოშკი, რომელიც არის ერთი მინით მოპირკეთებული, ხოლო მეორე ქვით, მძიმე და მსუბუქი მასალები არის შერჩეული. თან მინის კოშკში აირეკლება თეთრი კოშკი და როდესაც აიხედავ ჭავჭავაძის გამზირიდან ულამაზესი ხედები გეშლება. ამასთან ერთად ისე არის დაგეგმარებული, რომ კოშკის თითოეული სართული 2 გრადუსით არის წანაცვლებული და ეს მოძრაობის ილუზიას ქმნის. სხვადასხვა კუთხით თუ შეხედავთ, გონიათ, რომ კოშკები ტრიალებს, არქიტექტურა და ნუ ყველაზე მთავარი დღევანდელ დღეს ეს არის ის სისტემები, რომელზეც ოთარმა ისაუბრა. ეს არის დღეს არავითარი შანსი არ არსებობს აქ სისთაუვერში, რომ გავრცელდეს ვირუსი. აქედან გამომდინარე, ეს იქნებოდა დღევანდელ დღეს ჩემთვის ეს სამი კომპონენტი, რის გამოც გავაკეთებდი არჩევანს და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს უკვე დასაქმებლის კუთხიდან, როდესაც თანამშრომლებზე ვსაუბრობთ, დღეს ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლების კმაყოფილება ყველა კომპანიისთვის. ამიტომ ის ბენეფიტები, უკაცრავად, რომელიც არის აქციის თაუერში და რომელსაც მიიღებენ როგორც თქვათ დამქირავებლები ბიზნეს ცენტრის, ასევე ის ადამიანები, ვინც თაუერში იმუშავებენ, თქვათ სპეციალური ფასები რესტორნებზე, რომლებიც იქნება საფეხმავლო ქუჩებზე განთავსებული, ასევე სპორტულ დარბაზზე, საცურაო, ეს ყველაფერი ძალიან გაზრდის თანამშრომლების კმაყოფილებას და ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან დადებითად აისახება თვითონ დამსაქმებელზე. და ჩემს ზოგადად ბევრს გაუჩნდა სურვილი ამ ყველაფერს ადგილზე გაეცნოს და დარწმუნებული რომ იქნება ძალიან ბევრი საინტერესო შეთავაზება, მე თვითონ ბევრი ეტაპი ჯერ კიდევ გასავლელი არის და მათ შორის იმ კომპანიების შემატებით, რომელიც ამ ბიზნეს ცენტრს უახლოეს მომავალში გამოვრცელდება. ძალიან დიდი მადლობა. დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი გვაქვს მოსაყოლი, მაგრამ დროშიც ვეღარ ვეტევით და ადგილზე ნახვის შემდეგ ყველაფერი ალბათ კიდევ უფრო ნათელი გახდება. ნინი ერისთავს აქს თავარსის ბრენდ მენეჯერს და ოთარ მარგველაშვილის პროექტების მართვის დეპარტამენტის დირექტორს მასმიზლობდით საქმიან დილას ეთერში. ახლა უკვე ეკატერინე ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელიმდე შემოგვიერთდა საქმიან დილას მაყურებლებისათვის ტრადიციული მიმოხილვით და დღეს დანაშაულის გამოძიებისათვის ხელი შეშლის მიზნით სამართლებრივი სისტემების დარღვევულ ჩადენილ საქმეებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. ეკა, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. მე მინდოდა დღეს საზოგადოებისთვის მეთქვა ამ სიტუაციაში, როდესაც მართლა ყველა შეძრულები ვართ შაქარაშვილის საქმის ირგვლივ განვითარებული მოვლენებით და მთელი ყურადღება საზოგადოების მართლაც აი გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ აქეთკენ არის მიმართული. მინდა რომ სწორად დავინახოთ პარლამენტის ადგილი და როლი ამ პროცესში. დღესდღეობით ამ დრომდე ისე ჩანს, რომ პარლამენტი აბსოლუტურად არ არის დაინტერესებული ან ჩართული რაიმე ფორმით ამ საქმედან გამომდინარე პრობლემებზე რეაგირებაში, მაგრამ ნამდვილად არ არის ესე, რომ პარლამენტს არავითარი როლი არ შეიძლება ჰქონდეს აქ. ეს ფაქტი თავისთავად დანაშაული არის მძიმე და ძალიან სასტიკი დანაშაული, რაც მოხდა და რა თქმა უნდა ყველა შეძრულები ვართ ამით, თუმცა ამის შემდეგ დანაშაულის გამოძიების და მართლმსაჯულების განხორციელების კუთხით რა პროცესებიც ვითარდება, ეს კიდევ უფრო შემზარავი არის. ჩვენ ვუყურებთ, ჩვენ თვალწინ ნადგურდება და იწვის მტკიცებულებები, მოწმეები ცვლიან ჩვენებებს, მოწმეები აძლევენ ცრუ ჩვენებებს და მე მგონი არავის აღარ გვეპარება ეჭვი იმაში, რომ ეს არ არის დაუშვათ გარედან, სისტემის გარედან მომხდარი რაღაცა დარღვევები, არამედ სისტემაში შიგნით ხელშეწყობის გარეშე ასეთი მძიმე ხელშეშლები გამოძიების პროცესისთვის უბრალოდ ვერ მოხდება. ასეთ ვითარებაში ჩვენ საკანონმდებლო კუთხით რა მოცემულობა გვაქვს? სისტემიდან გარეთ არ გამოდის დარღვევების შესახებ ინფორმაცია, გამოდის ძალიან იშვიათად ან გამოდის მხოლოდ ანონიმური გზით, რომელიც შემდეგ არ გადაითარგმნება მოწმის ჩვენებაში, ხო? ანუ უნდა არსებობდნენ სისტემის შიგნით ადამიანები, რომლებსაც ეგნებათ მოტივაცია და რომლებიც თავს იგრძნობენ დაცულად, როდესაც აი ესეთი მძიმე შემთხვევები ხდება, რომ ამაზე ისაუბრონ. მედიაში წყაროს მეშვეობით ჩვენ დავინახეთ, რომ გარკვეული ინფორმაციები გამოდის და ნუ რაც საქმის მასალებზეც მიუწვდება მედიას ხელი, ამის გაანალიზებაც ხდება, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია მოწმის ჩვენების გაჩენა, ხო, რომ შემდეგ რეაგირება მოხდეს იმაზე, თუ რატომ ხდება გამოძიებაში ასეთი უხეში ჩარევები. ეს არ არის პირველი ან ერთადერთი შემთხვევა, ჩვენ ძალიან ბევრი წელია ვუყურებთ სამართალდამცავ სისტემაში, როგორ ხდება ხელის დაფარება, შერჩევითი მიდგომები და როგორ ვერ ვაღწევთ მართლმსაჯულებას და ეს ძალიან კარგი მაგალითი იყო მათ შორის საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მიერ დადასტურებულიც ხორავას ქუჩის საქმეზე მაგალითად. ამიტომ მხილების სისტემა, ანუ სისტემის შიგნიდან, როდესაც თანამშრომელი საუბრობს სისტემაში არსებულ პრობლემებზე, მინდა გითხრათ, რომ არ არსებობს სამართალდამცავ სისტემაში. ჩვენ არ ვსაუბრობთ აქ შემთხვევაზე, როდესაც არის კანონმდებლობა, მაგრამ ის ცუდია ან არ მუშაობს ან ასე შემდეგ. სამართალდამცავი სისტემისთვის მხილების მექანიზმი და მამხილებლის დაცვის ინსტრუმენტები უბრალოდ არ არსებობს. ეს არის რითიც ახლა პარლამენტი უნდა ინტერესდებოდეს და რაზეც უნდა ბევრი წელია უკვე ამაზე უნდა ემუშავა, რა თქმა უნდა, მაგრამ თუნდაც აი ამ სიტუაციაში, როდესაც მართლაც აი ესეთი შეძრულები ვართ ყველა და მთელი ქვეყანა, მთელი საზოგადოების ყურადღება არის მიპყრობილი ამ დანაშაულის გამოძიებისკენ, პარლამენტის გზავნილი რა არის აღმასრულებელი სისტემის მიმართ და მათ შორის როგორიც არის გამოძიების სისტემა და პროკურატურის სისტემა, მათ მიმართ რა არის გზავნილი? გზავნილი უნდა იყოს ის, რომ პარლამენტი მუშაობს, რომ ესეთი ტიპის პრობლემები ადვილად გამოდიოდეს სააშკარაოზე. სხვანაირად, უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა დავინახეთ, როდესაც ეჭვები კი არა, დადასტურებულადაც იყო ხელშეშლები და ჩარევები საგამოძიებო პროცესებში, მაგრამ ამაზე არავინ არ საუბრობდა და ამას შედეგად რაიმე რეაგირება გამოძიების ან დამნაშავის პასუხისმგებლობაში მიცემის სახით არ მოყოლია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა რაც შეუძლია პარლამენტს გააკეთოს, ეს არის შექმნას სამუშაო ჯგუფი. მალე არასასესიო პერიოდი იწყება და ესეც არ არის ხელშემშლელი ფაქტორი, ამისთვის არ არის აუცილებელი პლენარული სასესიო პერიოდი პარლამენტში და პარლამენტმა სამუშაო ჯგუფის ფორმატში ახალ კანონზე უნდა დაიწყოს მუშაობა, რომელიც ერთის მხრივ სამართალდამცავ სისტემაში, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სისტემა თუ სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემა, შექმნის მხილების მექანიზმებს და მამხილებლებს დაიცავს. მე მინდა ერთი კონკრეტული ფაქტი გავიხსენო. სალომე ადეიშვილი, ახსოვს ალბათ საზოგადოებას, ყოფილი პროკურორი, რომელიც წავიდა პროკურატურის სისტემიდან და Facebook-ზე გამოაქვეყნა პროკურატურაში არსებული პრობლემების შესახებ პოსტი და ეს იყო ჩემთვის კონკრეტული მაგალითი იმისა, როგორი დაუცველი არის მამხილებელი, რომელსაც უნდა რომ რეაგირება მოახდინოს კონკრეტულ პრობლემებზე, მაგრამ სისტემა ამაში ხელს არაფრით არ უწყობს. ის წავიდა პროკურატურიდან, წავიდა საქართველოდან და მხოლოდ ამის შემდეგ გააჟღერა გარკვეული ინფორმაცია, მას არ მიუცია, როგორც ვიცით, ჩვენება და ჩვენ პერიოდულად ვითხოვთ ხოლმე ამ საქმესთან დაკავშირებითაც ინფორმაციას და ვიცი რომ არანაირი შედეგი კონკრეტული ამ მიმართულებით არ დამდგარა. ეს გასაკვირიც არ არის, მოწმე არ არსებობს, რთულია გამოძიება, იმიტომ რომ ადამიანები შიგნიდან არ საუბრობენ პრობლემებზე. ეს არის რაც ძალიან მნიშვნელოვანი შეუძლია ეხლა პარლამენტს გააკეთოს. 2009 წლიდან ჯერ კიდევ არსებობს მხილების გარკვეული მექანიზმები სხვა საჯარო დაწესებულებებისთვის საქართველოში, გარდა სამართალდამცავი სისტემისა. 2015 წელს გარკვეული ცვლილებები განიცადა ამ კანონმდებლობამ, მაგრამ იქაც კი, სადაც ეს არსებობს, აბსოლუტურად უმოქმედოა, მინდა გითხრათ. და სამწუხაროდ არ გვაკლდება მაგალითები, როცა ახალ-ახალი შემთხვევები აჩენს ამ პრობლემას ზედაპირზე, ისე რომ წინა შემთხვევიდან დღემდე მოგვარებული ეს საკითხი არ არის. დიახ, და პარლამენტი ვერ იქნება გულგრილი, არ შეიძლება რომ როდესაც მთელი ქვეყანა არის რაღაცა საკითხით შეძრული და მთელი ყურადღება საზოგადოების რაღაც კონკრეტული საკითხის მიმართ არის მიმართული, პარლამენტი უბრალოდ იქცეოდეს ისე, თითქოს ეს ამ ქვეყანაში არ ხდება. პოლიტიკის მიღმა რეალურად საჭიროებს უკვე ეს ყველაფერი დიდი ხანია სისტემის მოწესრიგებას და ამ მიმართულებით პარლამენტის როლიც მათ შორის საკანონმდებლო დონეზე მოსაწესრიგებელი. ერთი წინადადებით დავამატებ, რომ მხილების მექანიზმის შექმნა ხელს შეუწყობს, აი რაც არსებობს გამოძიებასთან თანამშრომლობის კუთხით პრობლემები, მაგალითად რომ აი მენტალური თუ კულტურის ნაწილი რომ არ თანამშრომლობენ როგორც წესი მოწმეები და განსაკუთრებით, როდესაც მოწმე არის თვითონ ამ სისტემის თანამშრომელი, მას კიდევ უფრო უჭირს თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეშინია სამსახურიდან განთავისუფლების, ეშინია შევიწროვების, ეშინია სხვა ტიპის ზემოქმედებების. ესეთი მხილების სისტემა ზუსტად იმას შეუწყობდა ხელს, რომ კულტურის დონეზე ჩამოყალიბდებოდა ეს მექანიზმი. იმედია, რომ იქნება ამ მიმართულებით შესაბამისად საკანონმდებლო რეაგირება დაწყებული. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმე ენდილას ეთერში. რამდენიმე წუთში უკვე მარია ადამიანს მიერ მომზადებულ თემებს და სტუმრებს გაეცნობით გადაცემის მესამე ბლოკში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სტრესი, არასწორი კვება, ანტიბიოტიკები ანადგურებენ მეგობარ ბაქტერიებს და ვითარდება შეკრულობა, შებერილობა, ფაღარათი. მიიღე ლაქტოჯი. ლაქტოჯი შეიცავს 10 მილიარდ მეგობარ ბაქტერიას. ლაქტოჯი აღადგენს და იცავს ნაწლავების მიკროფლორას და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჩვენს გარდა სად არის ასეთი სუპერ ამბავი, სანდომის ტკბილი ზღაპარი, უფრო ზღაპრული ნამსხვარი, ახარებს დიდს და პატარებს, ვერაფერს ვერ შეადარებ, სუფთა და გემრიელია, გემო რომელიც შენია. ჩვენს გარდა აბა სად არის ასეთი სუპერ ამბავი, სანდომის ტკბილი ზღაპარი და გემრიელი ნამსხვარი, ძალიან უყვარს პატარებს, ვერაფერს ვერ შეადარებს, სუფთა და გემრიელია, გემო რომელიც შენია. სად ნახავ ამ დროს ასე სანდოს, ვინ არის ამ დონის, ეს არის სანდომი, სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგე 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი ხორცპროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი სასმელები და ხილბოსტანი -20%, კვირა უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევა ჩანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე-რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა სახელმწიფოს მიერ სასოფლო-სამეურნეო საქონლის შესაძენად დარიცხული თანხა გაანახდოთ კარტლისის ნებისმიერ ფილიალში. აგრობარათით თქვენ მიიღებთ 7%-იან ფასდაკლებას. დამატებით კი საჩუქრად მთლიანი დახარჯული თანხის 5%-ის ღირებულების პროდუქციას, რომელსაც თავად შეარჩევთ. ხოლო მთლიანი დახარჯული თანხის 3.33% კი ქეშბექის ფულის სახით უკან ჩაგერიცხებათ აგრობარათზე და შეძლებთ კვლავ გამოიყენოთ პროდუქციის შესაძენად. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეპცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. მარჯვნივ, მარცხნივ, წინ და დარტყმა. ყველა მიმართულებით შეგიძლია წასვლა. შეუპოვრად გადალახავ ნებისმიერ დაცვას, მარტივი მოძრაობით შეძლებ ბურთის მართვას. ბარსვის პროცესის მართვა ზუსტად ისე შეგიძლიათ, როგორც ფეხბურთელი მართავს ბურთს მოედანზე. ახალი Gillette Max 3 Turbo 3D ტექნოლოგიით მჭიდროდ ეხება და მარტივად ერგება თქვენი სახის ნებისმიერ ნაწილს. უფრო კომფორტული და გლუვი ბარსვა, რომელსაც მუდამ იგრძნობთ. საუკეთესოა მამაკაცებისთვის. Gillette. მოდი, თბილისი ცენტრალში. ტურბომიკრონჯი, ჯანმრთელი ვენების აქცია ყველა სააფთიაქო ქსელში. შეიძინეთ ერთი კოლოფი ტურბომიკრონჯი და მიიღეთ მეორე საჩუქრად. ტურბომიკრონჯი, თქვენი ჯანმრთელი ვენებისთვის. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. მთავრობაში ჯერ ვერ ამბობენ, როდის აღდგება ევროკავშირთან მიმოსვლა. პრემიერის პრესპიკერის განცხადებით კი საქართველო მუშაობს ყველა სახელმწიფოსთან იმისათვის, რომ შემუშავდეს ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით. კვების 27 ობიექტზე მოთხოვნის დარღვევისთვის სანქციები გაიცა. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციის დეპარტამენტის უფროსის განცხადებით განთავსების 1818 ობიექტია შემოწმებული და დადებითი დასკვნა აქედან 736-ია გაცემული. კომუნიკაციების კომისიის სტატისტიკის მიხედვით საქართველოში COVID-19-ის პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ პიკურ მაჩვენებელს მიაღწია. საქართველოში პირველი დრაივინ კინოთეატრი 9 ივლისს ლისის ტბასთან გაიხსნება. დილამშვიდობის, თქვენ უყურებთ საქმიან დილას და გადაცემის ამ ბლოკს მე, მარიამ ადამია გაუძღვები, რომელიც დღეს სრულად ტურიზმს, ამ სექტორში დასაქმებული და თვითდასაქმებული ადამიანების, ასევე ბიზნესის მოლოდინებს, შეფასებებსა და გეგმებს დაეთმობა. შესწავლისთვის გეტყვით, რომ საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დასაბრუნებლად ივლისის განმავლობაში ავიარეისებს Wizz Air და MyWay Airlines-ი შეასრულებენ. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრეს-სამსახური ავრცელებს და მათივე თქმით, აღნიშნულ რეისებზე ბილეთების ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის არ იქნება 200 ევროზე მეტი, რაც თავის მხრივ ნიშნავს, რომ შესრულებულია გახარიას მოთხოვნა როგორც ბილეთის ფასებზე, ასევე მინიმალურ კონკურენციაზე ავიაკომპანიებს შორის. ეს ფაქტი ცხადია, პოზიტიურია, თუმცა იმ ფონზე, როცა უნგრული ავიაკომპანია Wizz Air დროებით ხურავს ბაზას ქუთაისში, ხოლო 30 მიმართულებიდან საქართველოსთვის მხოლოდ 8 ტოვებს, ბიზნესის სრულიად ბუნებრივი ინსტინქტია მხოლოდ თვითგადარჩენაზე იფიქროს. მათივე თქმით, Wizz Air-ის დროებით გადაწყვეტილებას სავარაუდოდ უკან მიჰყვება ქართული ტურიზმი თავის ამბიციებით, თუ კი ეს დროებით გაუქმება შედარებით გრძელვადიან პერიოდში გაგრძელდა. მოკლედ, ბიზნესის ხმა საქმიან დილაში შეჯამებულად და ინდუსტრიის შეფასებები ნახოთ ჩვენს სიუჟეტში. ბევრი ითქვა და დაიწერა განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ტურიზმზე, მთავრობის გადაწყვეტილებაზე ფრენების გადადებასთან დაკავშირებით, რომელსაც დაემატა ის, რომ დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია Wizz Air-მა ქუთაისში თავისი ბაზა დროებით გააუქმა. და მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ბაზის გაუქმების ოფიციალურ მიზეზად საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებები არ დაუსახელებია, მაინც ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ ქუთაისში ბაზის გაუქმების პარალელურად კომპანიამ უკრაინაში მეორე ბაზა დაამატა. რეალურად 30 ივნისს ავიაკომპანიამ რეისების უმეტესობა 2021 წლის მაისამდე გააუქმა, 2020 წლის აგვისტოსთვის კი მხოლოდ 8 რეისზე იძებნება ბილეთები. ესენი არის ვარშავის, დორტმუნდის, რიგის, ვილნიუსის, ათენის, ბუდაპეშტის, ვენის და ლარნაკას მიმართულებით. რას ელოდება ამ დროს სექტორი, რომელიც ისედაც სულ ზღაფავს ბიზნესის ხმას, ჩვენ ახლა თქვენთან ერთად გავარკვევთ. ტურიზმი რომ ქვეყანაში ტრანსპორტით იწყება და არა სასტუმროებით, ამაზე თანხმდება სექტორში ჩართული ნებისმიერი რგოლის წარმომადგენელი და ის ფაქტი, რომ უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Wizz Air ქუთაისის ბაზას დროებით აჩერებს, მათთვის არის უარყოფითი სიგნალი იმ კუთხით, რომ შესაძლოა ავიაკომპანიას მოქალაქეებზე მეტი ინფორმაცია აქვს იმის შესახებ, რომ ავიარეისები საკმაოდ დიდ ხანს არ აღდგება ძველებური სახით. პარალელურად ამ გადაწყვეტილების მიზეზად განიხილება ის ზარალი, რომელიც ავიაკომპანიას მიადგა საქართველოს მთავრობის მხრიდან ცრუ მოლოდინების შექმნის შედეგად. ამიტომაც ინდუსტრიის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ხელისუფლებას მეტი უნდა ემუშავა იმისათვის, რომ Wizz Air-ის ბაზა ქვეყნიდან არ გასულიყო თუნდაც დროებით. ხოლო თუ კი ეს დროებითი გასვლა გრძელვადიან პერიოდად გადაიქცა, მოსალოდნელ სცენარად ბიზნესი მხოლოდ გაკოტრებას განიხილავს. ამ ხელა კომპანია, რომელმაც გაიტანა ფაქტიურად ბაზა, არამც თუ შეწყვიტა ან შეამცირა, ბაზა გაიტანა. ის დებს იქ ახალ თანხებს, ახალ რეკლამებს აკეთებს, ხო სადაც გადავიდა, თუნდაც უკრაინაში. ვთქვათ, და მერე უცებ აპრილში, ნუ ძალიან საეჭვოდ მეჩვენება, იმიტომ რომ ძალიან არასტაბილურია. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ამ წუთში ევროკავშირი აღებს თითქოს და საზღვრებს ჩვენი მოქალაქეებისთვის, მაგრამ ძალიან უცნაურად ჟღერს, როდესაც ჩვენ არ ვაღებთ ამ ხალხისთვის არანაირ საზღვარს. არ ვუმარტივებთ მათ შემოსვლას არანაირად, ანუ ტურისტების ნაკადი ჩვენ ქვეყანაში არ არის. და ფაქტიურად გეუბნებია, რომ გაბრძანდი იმუშავე ევროპაში და ფული გადმოაგზავნე აქ. ამ ფაქტით ყველაზე მეტად იზარალა ქუთაისმა, იქ არსებულმა ბიზნესმა და მოსახლეობამ, რადგან იმის მაგივრად, რომ მეორე დედაქალაქად ვაქციოთ ის, დაიბრუნოს ძველი პოზიციები როგორც ეკონომიკური, ასევე სოციალური მიმართულებით და დავეხმაროთ გაძლიერებაში და ასევე პოპულარიზაციაში, ამ დროს ვიღებთ სრულიად საპირისპირო მდგომარეობას, დახურულ ბიზნესს, თავისუფალ სასტუმროებსა და რესტორნებს და უმუშევრობას. ხოლო ევროპელი ტურისტები ქვეყანაში იმაზე მეტად გვჭირდება, ვიდრე როგორც ჩანს ეს მთავრობას წარმოუდგენია. ჩვენი ობიექტისთვის, რომელიც ქუთაისში მდებარეობს, 90% ჩვენი სტუმრების იყვნენ ვიზე ერთ მოგზაური ტურისტები. ვფიქრობ, რომ შეუძლებელია, რომ ამის ეს ჩავანაცვლოთ შიდა ტურიზმის და იმ დატვირთულობით იმუშაოს ობიექტმა. ეხლა რეალურად ჩვენი და სხვა ობიექტების ამოცანა არის, რომ ხარჯები დავფაროთ და შევინარჩუნოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ობიექტი და მით უმეტეს კიდევ ართულებს ობიექტის შენარჩუნებას ის, რომ ჩვენაირი პატარა ობიექტებისთვის კიდევ უფრო მეტი ხარჯია ის ნებართვის აღება იმ რეგულაციების დაცვა, რაც დაგვემატა. მეორე დღეზე წავიდა, ასე ვთქვათ, სულ მოლოდინების ტალღა. ზუსტად იგივე სიტუაციაში ჩავარდა ვიზიარიც, იმიტომ რომ მოუწიათ ინგლისის ჯავშნების ბილეთების თანხის დაბრუნება, ასევე აგვისტოს ჯავშნების დიდი ნაწილი დააბრუნეს უკან, იმიტომ რომ ზუსტად იგივე ანალოგიურ მდგომარეობაში არიან თვითონაც და ესეთ არასანდო გარემოში და არასანდო ბიზნეს ასე ვთქვათ სიტუაციაში ცოტა რთულია ოპერირება, იმიტომ არ იცი რა იქნება ხვალ. ტურიზმის სექტორში ჩართულ ადამიანებს ისევე როგორც ჩვენ, ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა გვრჩება. კომუნიკაცია კი სახელისუფლებო უწყებებთან ისევ იგივე რჩება, ნულოვანი, ისევე როგორც იმედი იმის შესახებ, რომ ბაზა დროებით გაუქმდა და რეისები უახლოეს პერიოდში ნაწილობრივ მაინც აღდგება. სხვა შემთხვევაში 8 წლის წინ ამ გაჭირვებით და სუბსიდიებით შემოყვანილ კომპანიას, რომელმაც ქართველებს ევროპა იაფად აჩვენა და ევროპელი ტურისტები მასობრივად შემოიყვანა ქვეყანაში, უკან გაჰყვება მთელი საქართველოს ტურიზმი თავისი ამბიციებით. იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი სასტუმრო მდებარეობს თბილისში, ასევე არ არის აქტუალური ქართველებისთვის. მესმის, რომ ქართველებმა შეიძლება ანუ დედაქალაქიდან და სხვა ქალაქებიდან წავიდნენ დასასვენებლად ამა თუ იმ ადგილას, მაგრამ თბილისი ამ ხრივ არ არის მათი არჩევანი. შესაბამისად, ფაქტობრივად გაჩერებულები ვართ და არანაირი სტუმარი ჩვენ არ გვყავს. წარმოუდგენელია ასე გაგრძელება, როცა არ ვიცით როდიდან განახლდება ეს ყველაფერი და თუ აპირებენ თუნდაც აგვისტოდან ან სექტემბრიდან, ჩემი აზრით წინასწარ ხო უნდა იცოდეს თუნდაც კომპანიამ და ადამიანებმა, რომ მოლოდინი შევიქმნათ. ავიაკომპანია კი ვერ შეძლებს დიდხანს ჰქონდეს ბაზა იმ ქვეყანაში, სადაც რამდენიმე თვე არ განუხორციელებია რეისები და პერსპექტივაშიც არ ჩანს ფრენების სრულად აღდგენა. ხოლო როდესაც ფრენები განახლდება, სავარაუდოდ იქნება მხოლოდ შეზღუდული მიმართულებები და ფასები გაცილებით მაღალი, ვიდრე მანამდე იყო. ფაქტია ისიც, რომ პოსტპანდემიურ მდგომარეობაში რიგ სხვა პრობლემებთან ერთად უზარმაზარი დრო და შრომა უნდა ჩავდოთ ავიაკომპანიების დასარწმუნებლად, რომ ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, დაიწყონ ფრენები. ის ბაზის დახურვაც, როგორც ჩვენ შეგვეტყობინეთ, არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ფრენებს არ დაუშვებენ. ლვოვში რამდენად გონივრული გადაწყვეტილებაა, რომ თუნდაც ლვოვის ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე, ლვოვთან დაუშვან ფრენები ისეთი სიხშირით, რაც ქუთაისში იყო, ამასაც ვერ მოგახსენებთ, მაგრამ არ მგონია, იმიტომ რომ არ არის უკრაინაშიც კარგი მდგომარეობა. ასეა თუ ისე ბაზის თუნდაც დროებით დახურვა გამოიწვევს იმ საგრძნობლად გაზრდილი ტურისტული ნაკადების შემცირებას, რომლებიც წლების განმავლობაში სხვადასხვა რეკლამებითა თუ აქტივობებით შევძელით, მოვიზიდეთ და დავაინტერესეთ საქართველოთი. თუმცა ამ პესიმიზმის ფონზე ერთადერთი პოზიტივი, რაც შეგვიძლია გამოვკვეთოთ, არის ის, რომ საქართველოს მთავრობის განცხადებით საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების ქვეყანაში დასაბრუნებლად ჩარტერულ რეისებს ვიზიარი და MyWay Airlines-ი შეასრულებენ. სასტუმრო ბიზნესის თემატიკაზე ვაგრძელებთ საუბარს საქმიან დილაში, თუმცა ამჯერად რუბრიკის Forbes 30 Under 30-ის ფარგლებში. დღეს ირლანდიის სასტუმროების ქსელის MHL Hotels Collection-ის მარკეტინგული გუნდის მართველი უნდა გაგაცნოთ. ის ქართველია, რა თქმა უნდა, და მისი ინიციატივით საქართველოში სასტუმრო იოტასა და ჩინური მარკეტინგული გიგანტი კომპანიის Compass EG-ის ინტეგრაცია განხორციელდა, ხოლო თავად ქსელი აერთიანებს ისეთ ბრენდულ სასტუმროებს, როგორებიცაა Marriott-ი, Hilton-ი, Intercontinental Dublin და კიდევ ბევრი ძალიან სხვა. ამ ყველაფრის უკან კი 29 წლის ქეთევან გეგენავა დგას, რომელიც პარალელურად Forbes-ის 30 წლამდელთა სიის ერთადერთი გამარჯვებულია და ამიტომაც ახლა დუბლინიდან გვერდება ის პირდაპირ ეთერში. ქეთევან, დილომშვიდობისა. მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. გესმით ხო ჩემი ხმა? დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქეთი, დავიწყოთ ბიზნესის შეფასებებით. რა მდგომარეობა, როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ დღეს საქართველოში არსებულ ტურიზმის სექტორს, ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც შეიმუშავა მთავრობამ და ზოგადად რამდენად მოგწონთ ის მდგომარეობა, რომელიც საქართველოში განვითარდა ბოლო თვეების განმავლობაში? მეც როგორც ადამიანი თვალყურს ვადევნებდი მიმდინარე მოვლენებს, ძალიან ბევრი ქვეყნის დაგვიანებულმა რეაგირებამ, თუნდაც დიდი ბრიტანეთის ნათლად აჩვენა, რომ რა სისწრაფით მოხდა ვირუსის გავრცელება. ჩემი აზრით, საქართველომ ძალიან კარგად შეძლო მობილიზაცია, ამაში გულისხმობ როგორც სახელმწიფოს და ექიმებს, ასევე მოსახლეობას. ამ პერიოდში ძალიან ბევრი სასტუმრო ჩაერთო ქველმოქმედებაში, იმ ჯგუფის სასტუმროები არის ერთ-ერთი, რომელიც მახსენდება. ბოლო ერთ კვირაში ასევე უამრავი სტატია დაიდო ინტერნეტში, ძალიან ცნობილ და სანდო გამოცემებში, სადაც საქართველო მოწინავე ადგილზეა, როგორც ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა. ტურიზმის მხრივ ამის გამოყენება ნამდვილად კარგი იქნება, თუმცა ვფიქრობ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა დარწმუნებულები ვიქნებით, რომ საზღვარგარეთიდან ვირუსის გავრცელების რისკი არის მინიმუმამდე დაყვანილი. ქეთევან, რაც შეეხება თქვენ საქმიანობას, ვიცით, რომ ჩართულები იყავით იოტას შემოსვლაში საქართველოში, ასევე კიდევ ძალიან ბევრი პროექტი უკავშირდება თქვენს სახელს. რომ მოგვიყვეთ ძალიან მოკლედ, რას გულისხმობს თქვენი საქმიანობა და რა ბენეფიტების მიღება შეუძლია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას თქვენი ყოველდღიური საქმიანობით? დიახ, განსხვავებით გაყიდვების სფეროსგან, მარკეტინგის სფეროში ეკონომიკური სარგებელი საკმაოდ გვიან დგება, მით უმეტეს, როდესაც ისეთ ცვალებად ფენომენზეა საუბარი, როგორც არის ქვეყნის ტურიზმი. ჩემი ყოველდღიური საქმიანობა მოიცავს სტატისტიკური მონაცემების მოპოვებას, ბაზრის კვლევას და ამ ყველაფრის ანალიზს. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ პირველი სარგებელი არის თვითონ ინფორმაცია, რომელიც მოიცავს კონკურენტების კვლევას, ტურისტული სეგმენტების დაყოფას, ასევე რომელ სეზონებზე და რომელ ქვეყნებში არის უმჯობესი ამა თუ იმ მესიჯის რეკლამირება. ეს ინფორმაცია თავისთავად საშუალებას აძლევს ტურისტული სფეროს კომპანიებს, ასევე სახელმწიფოს უკეთ განსაზღვროს თუ სად არის უმჯობესი მარკეტინგული ძალისხმევის მობილიზება. ეს ასევე უზრუნველყოფს ბიუჯეტის სწორად დახარჯვას იქ, სადაც ამ ბიუჯეტის რეალიზების ყველაზე მაღალი შანსია. ქეთევან, რომელია თქვენი ყველაზე გამორჩეული პროექტი, რომელზეც მუშაობდით აი ამ პერიოდის განმავლობაში და რამ განაპირობა ის წარმატება, რა სტატუსითაც დღეს ხართ წარმოდგენილი ჩვენს გადაცემაში და ასევე Forbes Georgia-ს სიაში? ჩემი პროექტებიდან ალბათ ყველაზე საინტერესო დუბლინში და ლონდონში მარიოტის ეგრეთ წოდებული ფრენჩაიზინგის გახსნა იყო. ეს სასტუმროები არ გახლდათ მათი ძირითადი ხაზის ნაწილი, როგორიცაა Westin Four Seasons, შესაბამისად ბრენდირება, სეგმენტაცია, კრეატიული და ფინანსური გაფრთვა ნოლიდან იყო გასაკეთებელი, რაც ძალიან საინტერესო იყო. საქართველოს თუ გავითვალისწინებთ, ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც მე თვითონ დავწერე, ჯერ არ განხორციელებულა პანდემიის დაგამო, სწორედ კორონავირუსამდე მორჩა ამაზე მუშაობას და შემდეგ სამწუხაროდ ყველაფერი შეჩერდა. ეს პროექტი თავის თავში მოიაზრებს საქართველოს როგორც ტურისტული ადგილმდებარეობის პოპულარიზაციას დასავლეთ და ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში. იმ ტრენინგებს თუ გავითვალისწინებთ, რაც მე ჩამიტარები ან დავსწრები ვარ, ძალიან ნათლად ჩანდა, რომ ტურისტების უმეტესობა მეზობელი და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან მოდიოდა საქართველოში. ასევე ხშირად მიმოგზაურია მეზობელ ქვეყნებში, ბალტიისპირეთში, უნგრეთში და მინახავს პოსტერები საქართველოზე ინფორმაციით, რაც ძალიან მიხაროდა, იმიტომ რომ ნიშნავს, რომ საქართველო მათ ბაზარზე წარმოდგენილია. ბატონო, და თქვენ როგორ აპირებთ პოპულარიზაციას საქართველოს საერთაშორისო ბაზარზე? თუ გავითვალისწინებთ იმ უნიკალურ ადგილმდებარეობას და ეკლექტიკას, რომლის შეთავაზება საქართველოს შეუძლია უცხოელი სტუმრისთვის, იქნება ეს ზღვა, მთა, ღლამურებიანი ყველანაირი რესურსი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ვფიქრობ, დასავლეთ ჩრდილოეთ ევროპიდან ძალიან დიდი იქნება დაინტერესება. ამჯერად ეს პროექტი, ასე ვთქვათ, რიგში დგას და დიდი იმედი მაქვს უახლოეს მომავალში განხორციელდება. კი ბატონო, და როგორ შეიცვალა პანდემიაზე ჩამოვარდა საუბარი და აქვე გკითხავთ თქვენი საქმიანობა პოსტპანდემიურ ვითარებაში, როგორ აგრძელებთ და რა გამოწვევების წინაშე ხართ დღეს? მოგეხსენება ტურიზმი ყველაზე მეტად იზარალა სასტუმროებით მასშტაბით, თუმცა ჩემი და ჩემი გუნდის საქმიანობა გრძელდება, რადგან სწორედ ახლა დაგჭირდა ბაზრის გაორმაგებული კვლევა, სწორი პოზიციის და სტრატეგიის შესარჩევად. ამჟამად ჩვენ ჯგუფში 12 სასტუმროდან 6 გაიხსნა, შემდგომი 6 აგვისტოს ბოლოს გაიხსნება. სამწუხაროდ ზარალი ძალიან დიდი არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენი სასტუმროების უმეტესობისთვის ძირითადი ტურისტული სეგმენტი შემოდიოდა ამერიკიდან და კანადიდან. ამჯერად ფინანსების და მარკეტინგის მობილიზაცია შიდა სეგმენტზე ხდება და აგვისტოში დავიწყებთ ევროპის რამოდენიმე ქვეყნიდან. მოთხოვნა როგორია, ქეთი, მომხმარებლების მხრიდან, აი დაახლოებით წინა წლის ანალოგიურ პერიოდს რომ შევადაროთ, რამდენად არის შემცირებული და ძირითადად რომელ მიმართულებებს ანიჭებენ უპირატესობას? სამწუხაროდ მოთხოვნა თითქმის არ არის. რო დავუკვირდეთ რა ინფორმაციაც ჩვენთან შემოდის რეპორტების მიხედვით, წინა წელს ვთქვათ, მით უმეტეს ზაფხულის განმავლობაში თუ იყო 95% მოთხოვნა, ეხლა ალბათ დაახლოებით არის 6-დან 10-მდე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქეთევან საინტერესო საუბრისთვის. ქეთევან გეგენავა MHL Hotel Collection-ის ანალიტიკოსი გստუმრობდა პირდაპირ ეთერში. ჩარტერული რეისებით საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეები 14 დღიან სავალდებულო კარანტინში მოხვდებიან. კარანტინის წესებთან დაკავშირებით საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილება არ შეუცვლია. კი ბატონო, ეს გავიგეთ, მაგრამ ჯერ კვლავ უცნობია რა ხდება ტურიზმის შემთხვევაში ტურისტებზე. თუ კი გავხსნით საზღვრებს 1 აგვისტოს მოხვდებიან თუ არა ისინი კარანტინში, რა ტიპის გაიდლაინებსა და პროტოკოლს შეიმუშავებს საქართველოს ადმინისტრაცია და რას ვთავაზობთ ჩამოსულ ვიზიტორებს, მოხვდებიან თუ არა კარანტინში მოგზაურები და საერთოდ როდის იქნება ეს ინფორმაცია კერძო სექტორისთვის ხელმისაწვდომი დადასტურებული და სახელმძღვანელო, რათა თავის მხრივ დაიწყონ მათაც პარტნიორებთან ურთიერთობა. ამაზე პასუხი საქართველოს ხელისუფლებას ჯერ არ აქვს. არც ვადები და არც შესაბამისი ინსტრუქციებია გაწერილი, განსხვავებით მსოფლიოს რამდენიმე ქვეყნისგან, სადაც რთულად, მაგრამ კვიდრდება ახალი ტურისტული კოვიდ წესები. როგორ გამოიყურება პოსტკორონავირუსულ პერიოდში მოგზაურობა და რომელ ქვეყნებმა შეინარჩუნეს 14 დღიანი კარანტინი, ვნახოთ სიუჟეტი ამ თემაზეც. ლატვია, ლიეტუვა, საფრანგეთი, პოლონეთი ეს არასრული ჩამონათვალია იმ ქვეყნების, სადაც ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განმარტებით საქართველოს ქვეყნის მოქალაქეებს კარანტინი არ მოუწევთ. შესაბამისად, არც ჩვენ გავაჩერებთ ამ ქვეყნის მოქალაქეებს ორკვირიან კარანტინში, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც დაზუსტებული არაფერი არ არის თუ რა ბედი ეწევათ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც სამშობლოში ჩამოვლენ, ან ტურისტებს, რომლებიც სამოგზაუროდ ჩამოვლენ და შემდეგ მოუწევთ თავიანთ სამშობლოში დაბრუნება. სამაგიეროდ ზუსტად აქვთ გაწერილი წესები და რეგულაციები დიდ ბრიტანეთს და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა გადაწყვეტილება ორკვირიან კარანტინთან დაკავშირებით ზოგისთვის დავის საგანია, მაინც ადამიანებს აქვთ დაზუსტებული ინფორმაცია და შესაბამისად გაურკვეველი მდგომარეობა საქართველოსგან განსხვავებით არ არის. უფრო კონკრეტულად კი დიდი ბრიტანეთის მთავრობამ სამოგზაუროდ ერეფნების სია წარადგინა, რომელიც 59 ქვეყანას მოიცავს. ამ ქვეყნების მოქალაქეებს ინგლისში ჩასვლისას ორკვირიანი სავალდებულო კარანტინის გავლა აღარ მოუწევთ. სიაში საქართველო არ მოხვდა, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს ინგლისში გამგზავრების შემთხვევაში ორკვირიანი სავალდებულო კარანტინი მოუწევთ. ყველაფერი ასევე გარკვევით აქვთ გაწერილი მეზობელ თურქებსაც და უსაფრთხოების ზომები, რომლებიც ქვეყანამ საზღვრების გახსნის პარალელურად შეიმუშავა, ასე გამოიყურება. თურქეთის აეროპორტში ჩასული მგზავრებისთვის COVID-19-ზე ტესტის გავლა უფასო იქნება. ხოლო ქვეყნის დატოვებისას მგზავრის სურვილის შემთხვევაში ტესტის ჩატარება შესაძლებელია და მისი ღირებულება 15 ევრო იქნება. აღნიშნული ტესტი კი მგზავრისთვის მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რადგანაც ესა თუ ის ქვეყანა ჩასული მგზავრისგან სწორედ COVID პასპორტს ითხოვს. თურქეთში ჩასულ ყველა ტურისტს ჩაუტარდება თერმოსკრინინგი, თუმცა თუ კი მათი ტემპერატურა 37 გრადუსის დონეზე ან უფრო მაღლა დაფიქსირდება, ასეთ მგზავრს აეროპორტის ტერიტორიაზე განთავსებულ ტესტირების ცენტრებში COVID-19-ზე ტესტს გაუკეთებენ. იმავდროულად თურქეთი ტურისტებს COVID-19-ის რისკისგან დაასხვევს. უფრო კონკრეტულად კი ქვეყანა ტურისტებს დაზღვევის გაფორმებას შესთავაზებს, თუ კი მათი მოგზაურობის პერიოდში ვირუსი აღმოაჩნდათ. რაც შეეხება ევროკავშირს წევრ ქვეყნებს, ყოველგვარი კარანტინის გარეშე ეგრეთ წოდებული COVID პასპორტით შეუძლიათ გადაადგილება და ნელ-ნელა არაწევრი სახელმწიფოებისთვისაც ხსნიან შეზღუდვებს, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირმა საქართველო უსაფრთხო 15 ქვეყნის სიაში შეიყვანა, მაინც საქართველოსთვის და რამდენიმე მესამე ქვეყნისთვის საკუთარი საზღვრების გახსნის შესახებ განცხადება უკვე გააკეთა გერმანიამ, ნიდერლანდებმა, ესპანეთმა, საფრანგეთმა და ლატვიამ. ამასთანავე ცნობილი გახდა, რომ ავსტრია ქვეყანაში შესვლაზე შეზღუდვებს ევროკავშირის არაწევრი ქვეყნებისათვის, მათ შორის საქართველოსის მხოლოდ 30 სექტემბრიდან აუქმებს. ხოლო შვეიცარია საქართველოს მოქალაქეებისათვის ქვეყანაში შესვლაზე დაწესებულ შეზღუდვებს მხოლოდ 20 ივლისიდან გააუქმებს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. არნახული ჯეკპოტი ქართული გემბლინგის ისტორიაში. კრისტალბეტზე იჯიტის ჯეკპოტმა 4,800,000 ლარს გადააჭარბა. დაიჭირე იღბლიანი სპინი და აიწყე ცხოვრება ერთ წამში. კრისტალბეტი მუდამ ნომერი პირველი. მეტეორიზმი? ეს მხოლოდ მუცელს კი არ ეხება. ეს უამრავი შეგრძნებაა ერთად. შებერილი მუცელი თავდაჯერებულობას გაკარგვინებთ. მიიღეთ ეს მიზანი, რომელიც სწრაფად და ეფექტიანად შლის აირის ბუშტუკებს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Allstone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს, საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ გალფ სტორში და სულ რაღაც ერთ ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. გალფი, თქვენი პატარებისთვის. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.g. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირავოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი დაზოგეთ დრო და თანხა. კიდევ სამი მიზეზი, რატომ უნდა ჩამოტვირთო MyBeeline-ები. 1 გიგაბაიტი ინტერნეტი საჩუქრად რეგისტრაციისას, 500 მეგაბაიტი ინტერნეტი საჩუქრად ბალანსის ყოველ შევსებაზე და ყველაზე მთავარი, აპლიკაციით სარგებლობა. ინტერნეტის ხარჯვის გარეშეა შესაძლებელი. MyBeeline app, Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. მოდი, თბილისი ცენტრალში. ფორმულა კონსტრაქშენი, პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა, აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითსწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი, მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა, ანდრონიკაშვილის 29, 551 829 933. მწვავე ტკივილი შეიძლება მოულოდნელად დაგესხათ თავს. დექსალგინი გვეხმარება მწვავე ტკივილთან ბრძოლაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. რა ღირს დასვენება საქართველოში? ეს კითხვა წელს ყველაზე აქტუალურია, რადგან სანამ არ გვეცოდინება თუ როდის გაიხსნება საქართველოს საზღვრები, მანამდე ტურიზმი სრულიად ადგილობრივ დამსვენებლებზე და სტუმრებზეა დამოკიდებული. BMG-მ გადაწყვიტა გადავხედოთ ვითარებას რეგიონებში, მოვიკითხოთ ფასები, სერვისები და ინფრასტრუქტურული მზაობა მშობლიური ტურისტების მისაღებად. ნინი ლონგურაშვილი მუშაობდა თემაზე და არკვევდა საქმიანი მაყურებლისთვის შეკითხვებზე პასუხებს, ხოლო პარალელურად გასულ უქმეებზე აჭარას BMG-ს გუნდის ერთდროულად რამდენიმე წევრი სტუმრობდა, ხოლო ჩვენი თვალით დანახული საქართველოს კურორტები, მათი ფასები და სერვისების დონე სიუჟეტში მზად არის თქვენთვის სანახავად. ეს ძველი კადრებია. ეს ის პერიოდია, როდესაც ევროპელები ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე თბილისის ქუჩებში დასეირნობდნენ. დღეს სხვა რეალობაა და ამ რეალობაში ძირითადად ქართველები, ადგილობრივი დამსვენებლები ვფიგურირებთ. 2020 წლის შიდა ტურიზმის სტატისტიკური რიცხვები მხოლოდ ქვეყნის შიგნით დარჩენილების მხარჯველ უნარიანობაზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი არ არის საერთაშორისო ტურიზმის შემცვლელი. ის დროებით ამსუბუქებს სექტორს და ეხიდება შევსებაში. ვთქვათ ისიც, რომ საერთაშორისოსთან შედარებით შიდა ტურიზმის წილი საკმაოდ დაბალია. მაგრამ მარტივი არითმეტიკით ახლად შეგვიძლია დაახლოებით სურათის დანახვა თუ რამდენს დახარჯავს ქართველი ტურისტი საკუთარ ქვეყანაში. მაგალითად, 2019 წელს ქართველმა ტურისტებმა საზღვარგარეთ 2.1 მილიარდი ლარი დახარჯეს. წელს ეს თანხა ნაკლები, შესაძლოა მეტიც, მაგრამ საქართველოს ეკონომიკაში დარჩება. ქვეყნის შიგნით დაახლოებით 300 დოლარამდე არის დანახარჯები ერთი ტურისტის, ანუ ადგილობრივი ტურისტის ერთ ასე რომ ვთქვათ წლის განმავლობაში შიდა ტურიზმზე ერთ მოსახლეზე რომ ერთ დამსვენებელზე რომ გადავიან გარეშე. ესეთია ეს მაჩვენებელი. თუმცა ანუ როგორც მოგხსენებთ, ვფიქრობთ რომ ეს რიცხვი წელს ნაწილობრივ მცირედით გაიზრდება იმის გამო რომ ანუ ბევრი ფული დარჩება ასე რომ ვთქვათ საქართველოში. თუ გვინდა რომ ბევრი ფული დარჩეს, მაშინ უნდა ვიმოგზაუროთ, ვესტუმროთ მთაბარს და ასე შევავსოთ ნაწილობრივ ეკონომიკა. პრემიერის სიტყვებსაც მოვიშველიებ, ნათესავთან ჩავედი, ბებიასთან ჩავედი, ესეც ტურიზმია და ამასაც ეკონომიკური ძალა აქვს, თქვა პრემიერმა ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან გამართულ შეხვედრაზე. იმავე შეხვედრაზე ისიც თქვა გახარიამ, რომ ქართველებს საქართველოში დასვენება და ფულის გადახდა უნდა ვასწავლოთო. ფაქტია, სწავლა აღარ მოგვიწია და უსწავლელადაც დავრჩით ქვეყნის შიგნით, მაგრამ როგორ გვხვდება დასასვენებელი კურორტები ქართველ დამსვენებლებს, ახლა ზუსტად ეს მოვიკითხოთ. აშკარა და შესამჩნევია, რომ ფასები მნიშვნელოვნად შემცირდა განთავსების ობიექტებზე, იქნება ეს ბინები თუ სასტუმროები, იმიტომ რომ ანუ ადგილობრივი დამსვენებელი არ არის ისე მსყიდველობით უნარიანი, როგორც უცხოელი. მამუკა ღლონტმა კაპროვანის ქვიშის სანაპიროზე კოტეჟების ჩადგმა და ზღაპრულ ადგილად იქაურობის გადაქცევა რამდენიმე წლის წინ დაიწყო. სრულიად უნიკალური ადგილი არის როგორც თავისი მდებარეობით, ისე კონცეფციითა და ნამდვილად იმსახურებს მშვიდი დასვენების მოყვარულების ყურადღებას. ეს არის მთავარი განმაპირობებელიც, რომ სასტუმრო სესილი მუდმივად დაკავებულია და ჯავშნები იქ იანვრის თვიდან იწყება. ფასები ჩემთან ზუსტად იგივეა რაც შარშან. მოთხოვნა არის მომატებული ბევრად, მიუხედავად იმისა, რომ 2/3 ტურისტებისა მე ყოველთვის მყავდა ევროპიდან, ან მოდით ესე ვთქვათ, საზღვარგარეთიდან. მე ისეთ პროგნოზსაც გავაკეთებ, რომ წელს ქობულეთი უფრო ძვირი იქნება და მოთხოვნადი, ვიდრე ბათუმი. ეს Green Hill ანანურია, Airbnb-ის მასპინძელი ქალბატონის მაიკო ჩიტაიას საკუთრებაში არსებული სასტუმრო. დედაქალაქიდან 1 საათის გზაზე მდგარი მყუდრო დასასვენებელი ადგილი ამ ეტაპზე სრულად დაკავებულია. მაიკო ჩიტაია ამბობს, რომ მოთხოვნა გაზრდილია და ფასი ამ შემთხვევაში უკვე დაკლებული. ამ ეტაპზე ჩემი შეთავაზება იყო, რომ ყოველი პარასკევი შაბათი კვირა შემეთავაზებინა სამეგობრო წრეებისთვის და ოჯახური დასვენებებისთვის. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, გაცილებით უფრო მაღალი მოთხოვნა იყო უფრო გრძელვადიან დასვენებებზე. და ამ ეტაპზე ცხოვრობს ახალგაზრდა ოჯახი ბავშვებთან ერთად 3 კვირის განმავლობაში, რაც ჩემთვისაც და მათთვისაც ძალიან მომგებიანია. რა ვითარებაა ყველაზე ცხელ კურორტზე, ქალაქი, რომელიც ყოველწლიურად გვაყვარებს თავს. წელს საერთაშორისო ტურისტების გარეშე დარჩა. ამიტომ ბათუმის გამოცოცხლება ჩვენს ჯიბეზეა დამოკიდებული. BMG-ს გადაცემა ანალიტიკას წამყვანი და Forbes Georgia-ს აღმასრულებელი რედაქტორი ბათუმიდან 2 დღის წინ ჩამოვიდა. ის ზუსტად გვეტყვის ახლა რა დაუჯდა ორდღიანი ბათუმური ვოიაჟი. ბევრი წელია ზაფხულში ვარ ხოლმე ბათუმში, მათ შორის ივლისშიც დამისვენია და ფასების კუთხით გაძვირება არ შეიმჩნევა ნამდვილად. თუმცა არც შემცირება არ შეიმჩნევა. ერთადერთი რაც არის, რომ აი რიგ სასტუმროებში, მაგალითად, პირველი შესვლა სასტუმროში არის გადაწეული 5 საათამდე, რაც რა თქმა უნდა თუ ჩემსავით რაღაც 2 დღით იპარები ბათუმში, ანუ ძალიან მოუხერხებელია. რომ გითხრა, რომ დაუშვათ ხდება რაიმეს დამუშავება, შეზლონგების და ასე შემდეგ, აქაც ანუ ჩვენი სანიტაიზერებით ვიყავით და მთლიანად ჩვენ თავზე იყო ეს რისკი. ერთი შეხედვით, რაც მრჩება და შთაბეჭდილება შიდა ტურიზმის კვალობაზე, ხალხი იყო. ანალოგიური პოზიცია დააფიქსირა ჩემმა კოლეგამ. თათი ამბობს, რომ განსაკუთრებული ცვლილება ფასების კუთხით ბათუმს არ დატყობია. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ბათუმის ქუჩებში მხოლოდ ქართველების ხმა ისმის. ბინების შემთხვევაში ძალიან ბევრი არჩევანი იყო, რაც ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ ცხოველი ტურისტები არ გვყავს და მხოლოდ ადგილობრივზე ვართ დამოკიდებული, ამიტომ ძალიან ბევრი სახლი იყო ასათვისებელი, ამიტომ ფასები იყო ნაკლები. ერთადერთი რაც თვალშისაცემი არის ის, რომ ქართველების არის წელს ბათუმი, მხოლოდ ქართველები ვისვენებდით. დღეს ეს ვითარებაა ინგლისურის, იტალიურის, ფრანგულის თუ რუსული ენის გაგონების გარეშე დარჩენილი, რომელიც ასე ძალიან გვიყვარს და თან გვჭირდება. კურორტები დღეს მხოლოდ ქართველების მოლოდინშია. გალტენს თაგარტის საბაზისო სცენარით საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა საქართველოში 65%-ით შემცირდება და დაახლოებით ზუსტად იგივე მოცულობით შემცირდება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლებიც. ყველაზე დიდი ზიანი ტურისტული ზონებიდან მიადგება აჭარას, მცხეთა-მთიანეთს და თბილისს. თემაზე საუბარს კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. დასვენების სეზონი მალე აქტიურ და პიკურ ფაზაში შევა. დამსვენებელთა დიდი ნაწილი კი არსებული რეალობიდან გამომდინარე ადგილობრივ კურორტებს შეარჩევს და გადანაწილდება. სხვა არჩევანი და გამოსავალი ხო ფაქტობრივად არც გვაქვს. დღევანდელი სტუმარიც იმ პრინციპით შევარჩიეთ, რომ კომპეტენტური ადამიანი გვირჩევს ამ დროს, სად შეიძლება ხარისხიანად დასვენება, რომელი სასტუმროებია და ადგილებია ყველაზე მოთხოვნადი და როგორია მათი ფასები, სად შეიძლება დაზოგოს მომხმარებელმა და სად ელის შედარებით მაღალი ფასები. თუ კი ჯერ არ დაგიგეგმავთ შვებულება, Hotel G-ს დირექტორი თათული ზაკალაშვილი დაგეხმარებათ არჩევანის გაკეთებაში, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. თათული, დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. თათული, მოდი დავიწყოთ ბიზნესის აქტიურობით. რამდენად არის მოთხოვნე მზაობა ბიზნესის მხრიდან, რომ განათავსონ საკუთარი ობიექტები თქვენ საიტზე და შემდეგ გადავიდეთ უკვე მომხმარებლების რაოდენობაზე და სტატისტიკაზე წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. კეთილი, ძალიან საინტერესო კითხვა. ეს წელი რადიკალურად განსხვავებულია ყველა სხვა წელთან მიმართებაში, რაც არა მარტო ბიზნესის კუთხით, არამედ მომხმარებლის აქტივობის ნაწილშიც. რაც შეეხება, მოდი ბიზნესიდან დავიწყოთ. ბიზნესის აქტივობა გაორმაგებულია ჩვენ საიტზე 400-ზე მეტი სასტუმრო შეთავაზება შეგიძლიათ იხილოთ. ეს არის რეკორდული მაჩვენებელი, მე ასეთი ციფრი ჰოტელზე არასოდეს არ მახსოვს. ხოლო რაც შეეხება მომხმარებლის ნაკადს თუ შევეხებით, ერთ კვირაში გავყიდეთ 2000 ჯავშანი. ესეთი მაჩვენებელი არასდროს არ მახსენდება. ანუ ქართველებმა გადავწყვიტეთ, რომ დავისვენოთ საქართველოში და კარგად შევისწავლოთ ჩვენი ადგილობრივი კულტურა და ჩავიდეთ როგორც აჭარაში, ასევე სხვადასხვა რეგიონებში. რაც შეეხება აქტიურ სეზონს, ეხლა აჭარის აქტიური სეზონი იწყება და ძირითადი დატვირთვა მაინც ამ მიმართულებით მოდის. ანუ აჭარის მიმართულებით იხრება მოსახლეობა და არა მთიანი რეგიონებისკენ. იცით რა არის, აჭარა თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ აჭარის სეზონი 15 ივლისის მერე დგება და მომხმარებელი უკვე ორიენტირებულია გაირუჯოს, დაისვენოს და ჩვენ საიტზე იხილოს მაგალითად 5 ვარსკვლავიანი და 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები, რომლის ფართო არჩევანი დევს, მაგალითად 50 ცალი პრემიუმ კლასის შეთავაზება დევს, რომელსაც ვფიქრობ, რომ არ არის რაოდენობაში ცოტა. ასევე ნებისმიერი რეგიონი შეუძლია აირჩიოს, როგორც არის ბორჯომ-ბაკურიანი, რომლის სეზონიც აქტიური სეზონი იწყება 20 ივლისის შემდეგ, წაიყვანონ მაგალითად ბავშვები. ამ კუთხით მინიმუმ 80 შეთავაზება იქნება წარმოდგენილი რამდენიმე დღეში ჰოტელზე, ახლა აქტიური 50 კომპანიის შეთავაზებაა და როცა ამხელა არჩევანი გაქვს, ასეთი მრავალფეროვანი არჩევანი გაქვს, ჯავშნის გაკეთება საკმაოდ მარტივია. თათული, რაც შეეხება ფასებს, ჩვენ ვნახეთ სიუჟეტში, რომ აჭარის მიმართულებით, ანუ კონკრეტულად ბათუმში ასე თუ ისე ფასები არ გაზრდილა და არც შემცირებულა. თქვენი დაკვირვებით როგორი არის დინამიკა, სად მოიმატა, სად შემცირდა და ზოგადად როგორია წელს საფასო პოლიტიკა? კეთილი, თუმცა ჩვენც ველოდით, რომ ფასები გაიზრდებოდა ნამდვილად, იმიტომ რომ რეგულაციებმა განაპირობა, რომ კომპანიებს ხარჯი გაეზარდა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა საბედნიეროდ, ფასები შეინარჩუნეს ბიზნესმა, აქვს მინიმალური კლებაც, დაახლოებით 10%, რომელიც რეალურად ღირებულებაშიც კი არ ითვლება. აქ უფრო ის არის მნიშვნელოვანი, რამდენ პროცენტიანი დანაზოგით თავაზობს ჰოტელი მომხმარებელს გარკვეულ შეთავაზებებს. ჩვენ საიტზე შეგიძლიათ იხილოთ 40-დან 80%-ამდე დანაზოგით გარკვეული კომპანიის შეთავაზებები. დღეს ფულის დაზოგვა ყველა სჭირდება და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია გონივრული დანაზოგის გაკეთება. შემოხვიდე პლატფორმაზე, თუ ფიქრობ, რომ დაისვენო მით უმეტეს ხარისხიანა და ასევე დაზოგო თანხა, ჰოტელი ამის საშუალებას ცალსახად იძლევა. თათული, ვისაც არ დაუგეგმავს შებულება, მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა იქნება მიღმა ფასისა. კიდევ რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება, ანუ შერჩევის დროს ძირითადად რა კრიტერიუმები არის გასათვალისწინებელი მათთვის? კეთილი, ყოველთვის მე როცა პირადად ვარჩევ ხოლმე სასტუმროს, რასაც პირველ რიგში ვანიჭებ უპირატესობას და რასაც ვუყურებ, ეს არის შეფასების სისტემა, რომელიც ჩვენ საიტზე უკვე დანერგილია ბოლო 2 წლის მანძილზე, ამიტომ თუ გადაწყვეტ დასვენებას, პირველ რიგში რომ ჯერ ჰოტელზე უნდა ნახო და აუცილებლად უნდა შეხედო შეფასების სისტემით და მომხმარებელი როგორ აფასებს კონკრეტულ კომპანიას. შემდგომ უკვე შეგიძლია გაეცნო კომენტარებს, თუ კონკრეტული კომპანიის ქვეშ რა კომენტარებია განთავსებული და ძალიან დიდი ბენეფიტი რაც აქვს ჩვენს ბიზნეს ჰოტელს, ეს არის გვყავს ცხელი ხაზი, სადაც შეგიძლია დარეკო, იკითხო რეკომენდაცია კონკრეტულ კომპანიაზე, გამოითხოვო კვლევა, რომელსაც ჩვენი კომპანია მუდმივად აწარმოებს და აკეთებს, ჩვენ მუდმივად ვიკვლევთ კომპანიის და მომხმარებლის განყოფილებას და კითხოს კონკრეტულ კომპანიაზე თუ რა გამოკითხვები აქვს და მომხმარებელი როგორ აფასებს კონკრეტულ კომპანიას. შემდგომ უკვე მიიღოს გადაწყვეტილება ჯავშნის შესახებ. ასე სიღრმისეულად ინტერესდებიან. ასე სიღრმისეულად ვინტერესდებით. მე წეღან უშუალოდ მომხმარებელზე მაინტერესებს, ანუ რამდენად რეკავენ ცხელ ხაზზე იმის გასარკვევად თუ რას თავაზობენ. თუ თქვენ შეიძენთ ჰოტელზე ნებისმიერ სერვისს, ეს არ იქნება სასტუმრო, ხოლო ნებისმიერი სერვისი, ჩვენ უკვე გვყავს 10 კაციანი გუნდი, რომელიც კვირაში დაახლოებით 1000 მომხმარებელს იკითხავს, ანუ 1000 მომხმარებელს უკავშირი გვაქვს. კომპანიებს მივყვებით ნამდვილად კვალდაკვალ ნამდვილად ასია, იქიდან გამომდინარე, რომ სერვისი საქართველოში ყველას მოგვეხსენება, რომ არც თუ ისე მაღალ საფეხურზეა, შესაბამისად ჩვენ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს კვლევის რომ ეს კომპანია დაგვეარსებინა და თითოეულ მომხმარებელის კვლევა და მისი აზრი ჩვენთვის არის ყველაზე ღირებული. სანამ დავასრულებთ საუბარს, აუზებზეც მინდა კითხოთ, ალბათ განსხვავდება ტენდენცია გასულ წელთან შედარებით, გამომდინარე იქიდან, რომ წელს ან დახურულია, ან აუზში ჩასვლის უფლება არ აქვთ. ამ მიმართულებით რა ხდება და დავასრულოთ საუბარი. კი ბატონო, მოკლედ ამ მიმართულებით სამწუხაროდ ბიზნესებს არ უხინთ, ჯერ შემიძლია ვთქვა, რომ არ გახსნილა აუზები, ანუ კომპანიები, რომლებიც გაიხსნა, იქ ჩასვლის უფლება არ აქვთ, რაც ძალიან სერიოზულ დისკომფორტს ქმნის მომხმარებლის კუთხით, თუმცა სასიამოვნო სიახლე მინდა დავანონსო თქვენს ეთერში. გუშინ მქონდა უკვე ინფორმაცია, რომ დღეიდან აუზები იხსნება და ექსკლუზიურად ჰოტელზე იქნება თითქმის ყველა აუზი წარმოდგენილი. ანუ დღეიდან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეიძინოს, ან თავისი ნებით წავიდეს აუზზე და შიგნით ჩასვლის უფლება ექნება. დიახ, და ეს ყველაფერი იქნება ჰოტელზე წარმოდგენილი. ძალიან დიდი მადლობა თათული, როგორც ყველაზე საინტერესო საუბრისთვის. თათული ზაკალაშვილი ჰოტელ ჯის დირექტორი გստუმრობდა პირდაპირ ეთერში. მე კი მარიამ ადამია ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემას საქმიან დილას. ამის ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩვენ ხოლამდე გემშვიდობებით დროებით. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.